დილამშვიდობის საქმიან დილას ვიწყებთ 3 აპრილს პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საკურიერო და საფოსტო მომსახურება ნებადართული საქმიანობის სიაშია. საუბარია საქმიანობის იმ სფეროებზე, რომლებიც 30 მარტს დამტკიცებულ დადგენილობაში გამონაკლისად არ იყო აღიარებული. ამასთანავე განახლებულ დოკუმენტში დაზუსტებულია ტექსტი საკურიერო და საფოსტო მომსახურების შესახებ. ბიზნესის ნაწილს მუშაობის უფლება სპეციალური ნებართვის შემდეგ ექნება. ეკონომიკის მინისტრმა ბიზნესს, რომელთა საქმიანობაც არ არის შეზღუდული, მოუწოდა მოემზადონ შესამოწმებლად. ნათია თურნაომ გაიდლაინების შესაბამისობის მომხმარებელთა და კლიენტთა დაცულობის მექანიზმის მკაცრად გაკონტროლებაზე ისაუბრა და თქვა, რომ გეგმაზომიერად მოხდება ყველა ბიზნესისთვის ნებართვების მიცემა. როგორ დაეხმარება მთავრობა უმუშევრად დარჩენილებს, ამაზე კონკრეტული პასუხი ჯერ არ გვაქვს. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ სქემაზე მუშაობა მიდის. მისივე თქმით, ბევრი კომპანია იჩენს პასუხისმგებლობას და ცდილობს დასაქმებულები შეინარჩუნონ, თუმცა ამას ყველა ვერ იზამს და ეს გასაგებიც არის. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, კორონას გამაფრთხილებელი აპლიკაციის ტესტირება სრულდება, რომლითაც მოქალაქეთათვის იდენტიფიცირების წყაროზე დაავადებულთა გადაადგილებაზე მეტი ინფორმაცია იქნება ხელმისაწვდომი. მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის და სტრატეგიის მთავარი აქცენტების გამოკვლევასთან ერთად, როგორც დაგკვირდით, ყველა ძალით და მცდელობით ვცდილობთ, რომ შევაგროვოთ ინფორმაცია და ხედვები კრიზისიდან გამოსვლის გზებზე. ელენე კვანჭილაშვილმა მთელი სერია ჩაწერა რესპონდენტებთან, რომლებიც საკუთარ იდეებს და წინადადებებს მთავრობას გამოსავლად თავაზობენ. რესპონდენტი რომან გოცირიძეა დღეს რეალურია თუ არა მისი გუნდის გეგმა და არის თუ არა მათი გათვლები კონკრეტული ამაზე შეფასება მაყურებელმა უნდა გააკეთოს. გეგმები და ხედვები კიდევ უფრო საინტერესოა საპენსიო სააგენტოში, სადაც კვლავ საკადრო ცვლილებებია. სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრმა დავით ციკლაურმა თანამდებობა დატოვა. სიახლეა ის, რომ სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცრის თანამდებობაზე გალტენ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე დაინიშნა. წარმატებები მას და ველით მის ჩართვას უკვე საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ახალი ამპლუით და ახალ გამოწვევებთან დაკავშირებით მის ხედვებზე. საინტერესო არის თუ არა მისთვის წლების განმავლობაში თანაგუნდელების გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსების მიერ მომზადებული რეკომენდაციები დღესაც გასათვალისწინებელი, რომელიც საპენსიო შენატანების დროებით შეჩერებას უკავშირდება. ამასობაში კომერციულ ბანკებს კაპიტალის მოთხოვნები შეუმსუბუქდებათ. ეროვნულმა ბანკმა დროებითი საზედამხედველო გეგმა შეიმუშავა. საბანკო სექტორს 1,6 მილიონი ლარის ოდენობის კაპიტალი გამოუთავისუფლდებათ, რაც შეიძლება მიმართული იყოს პოტენციური ზარალების გასანეიტრალებლად ან ეკონომიკის 1,6 მილიონი ლარი დასაკრედიტებლად. რა შედეგს ელოდება ეროვნული ბანკი საზედამხედველო გეგმისაგან პაპუნა ლეჟავა. სების ვიცე-პრეზიდენტი იქნება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მეტი განმარტებით სტუმრად. როგორ შეიძლება კერძო სექტორს ჰქონდეს წვდომა ფინანსებზე, თუ მათ კარანტინის პირობებში ნაპოვნი ალტერნატიული მუშაობის გზა შეუზღუდავენ. მთავრობამ ადგილზე მიტანის სერვისის დაშვებულ ჩამონათვალს გადახედა, თუმცა ბიზნესი კვლავ გაურკვევლობაშია. უსაფრთხოება და ბიზნესი როგორ შეიძლება იყოს ეს ორი ერთმანეთთან თავსებადი და რა პასუხს იღებენ კერძო სექტორის წარმომადგენლები ხელისუფლებისაგან. მეჰმედ მელექი, ბეკოს გენერალური დირექტორი და ნიკა ჩილინდრიშვილი, მაი მარკეტის პროექტის ხელმძღვანელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. დილამშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ. დღეს 3 აპრილია, არასკევი დღე და მე მგონი უქმეებისთვის სამზადისის დაწყებაა. მუდმივად უქმეები იყო ძალიან ბევრისთვის, განსაკუთრებით ჩვენი მაყურებლებისთვის ამ დღეების განმავლობაში. მადლობა ყველას, ვინც დარჩა სახლში, იზიარებს ამ მოწოდებას და გმადლობთ, რომ გვიყურებთ, გმადლობთ, რომ აკეთებთ და იცავთ ყველა იმ წესს, რომელიც ახლავს იმ ძალიან მძიმე დროებას, რაც უკავშირდება კარანტინს, საგანგებო ვითარებას, რაც უკავშირდება ეპიდემიას, რომელიც გადაიზარდა პანდემიაში. და ამ საგიჟეთში მაინც მნიშვნელოვანი გზავნილი დილა ადრიან, ცხადია საქმიანი. ეს ყველას ძალიან გვჭირდება. ეს არის მაქსიმალურად ახალი პროექტები და დაფინანსებები იმ სრულიად გლობალურად, პლანეტარულად მოჭარბებულ რისკებზე, რომელიც შედარებით საშუალებადიან პერსპექტივაში, სხვა შორის არანაკლებ საფრთხედ გამოიყურება, ვიდრე თავად SARS-CoV-2 და მისგან მომდინარე დაავადება. და მაინც გუშინ საღამოს გაგვახარა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის გზავნილმა EBRD-მა საქართველოში ენერგოეფექტიანობის ხელშეწყობის მიზნით დაამტკიცა 40 მილიონი ევროს სასესხო ხელშეკრულება, რომელთაც საქართველოში 250 საჯარო დაწესებულების რეაბილიტაცია
და მათი ენერგოეფექტიანობის ამაღლება მოხდება. პროექტის მიზანს საქართველოში მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობა წარმოადგენს და მის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებული საჯარო დაწესებულებების ენერგოეფექტიანობის სრული რენოვაცია მოხდება. ეს არის ნათქვამი EBRD-ის ვებგვერდზე. გუშინ საღამოს პროექტის სრული ღირებულება 50 მილიონი ევროა, საიდანაც 40 მილიონი евро სასესხო დაფინანსებას წარმოადგენს. საქართველოს სახელით EBRD-თან ხელშეკრულებას ფინანსთა სამინისტრო მოაწერს ხელს. პროექტის იმპლემენტაციაზე პასუხისმგებელი მუნიციპალური განვითარების ფონდი იქნება. მე არ მაქვს უფლება ვისაუბრო მეტი, მაგრამ ჩვენ უნდა ველოდოთ კიდევ ერთ მერცხალს EBRD-ისგან. ერთზე დადასტურებულად შემიძლია ვთქვა, ქართულ საწარმოზე, რომელიც ევროპის მასშტაბით გახდა საჩვენებელი, თავისი სტანდარტით, მიწოდებით, მოცულობებით, 20 მარტს ამ საწარმოს რიგით მესამე საქმიანი ბლოკის, ახლა კლასტერია მოდაში, როგორც ტერმინი, მოკლედ რიგით მესამე საქმიანი ბლოკის გახსნა უნდა მომხდარიყო. EBRD-მა ეს საწარმო თავის დროზე გამოარჩია, დააჯილდოვა, აღიარა და დაფინანსებაც გამოხო. მე ველი ინფორმაციას და მორიგ რელის EBRD-ისგან ამ საწარმოზე ველი ყოველდღე, ისევე როგორც ველი საგანგებო ვითარების დასრულების და ეპიდემიისგან მომდინარე ზომების მოხსნისთანავე, რომ სატელევიზიოდ კიდევ ერთხელ გამოგზაუროთ ამ საწარმოში. კიდევ ერთხელ, რადგან მიუხედავად იმისა, რომ მის დამფუძნებელსაც და გუნდს კარგად იცნობთ, ეს ახალი პროექტი და საქართველოს შესაძლებლობების სრულიად აღაფრთოვანებს. ცოტა მეურნეობის თავმჯდომარესავით გამომივიდა ახლა, მაგრამ ასეა. ველი თუ სტარს EBRD-ისგან და მერე შევბერავთ. მანამდე სოფლიო ეკონომიკას გადავხედოთ ტრადიციულად და ვაგლახრო არც თუ გამორჩეულად პოზიტიური ამბებით. აგერ კი იცით კორონავირუსის პანდემიის გამო სოფლიოში უამრავი რამ გადაიდო, მათ შორის ტელესერიალების და ფილმების გადაღებების და ახალი სეზონების გამოშვებაც. ამ მხრივ გამონაკლისი არის ტელესერიალები Billions და Black Monday არის. Black Monday-ის მეორე სეზონი ახლა მიმდინარეობს, როგორც ცნობილია 6 ეპიზოდი 12 აპრილამდე გავა, ხოლო შემდეგ იქნება გარკვეული შეფერხება. აი Billions მეხუთე სეზონი კი შუა გადაღების პროცესში შეწყდა. Billions ახალი სერიების პრემიერა 3 მაისს არის დაგეგმილი, გაუშვებენ 7 ეპიზოდს, თუმცა აი შემდგომ გაურკვეველი ვადით ტელესერიალის გაშვება შეწყდება. ესეთი ამბავია, მოკლედ ოკეი, გადავიდეთ შემდეგ თემებზე. ჩვენ შევქმნით ეკონომიკა, რომელიც ძალიან მყიფე სისტემაა, პასუხობს და აკმაყოფილებს მხოლოდ მიმდინარე მოთხოვნის ამოცანებს და ის სრულიად დაცლილია რაიმე ტიპის მარაგებისგან მოჭარბებული უთანასწორობა და სისტემური სისუსტეები დაგვანახებს აუცილებლობას, რომ კაპიტალიზმის სრულიად განსხვავებულ სახეობაზე უნდა გადავიდეთ, ისევე როგორც ეკონომიკის მოდელირების. ეს სიტყვები ცნობილ ეკონომისტ ჯოზეფ სტიგლიცს ეკუთვნის და იქვე ისეთი მაგალითიც მოხავს. წარმოიდგინეთ, ყავთ მანქანა. მანქანა, ავტომობილი სათადარიგო საბურავის გარეშე. ხო და მუდმივად ავადებთ, გადადებთ, ან სულაც ეკონომიას აკეთებთ ამ სათადარიგო საბურავზე. არადა საკმარისი არსებული მოქმედი საბურავი გაგისხდეთ, ან დაგიზიარდეთ, ხოლო შემდეგ ხვდებით, რომ ეკონომია და სათადარიგოზე ფიქრის გადადება უმძიმესი შეცდომა იყო. დღეს სოფლიო ეკონომიკა საკმაოდ მძიმე ფასი ხდის შეცდომებისთვის და არავინ იცის, რამდენად განჭრედადი იყო ის სრულიად საომარი ვითარება, რომელიც შეიქმნა კორონავირუსიდან გამომდინარე. ჯერ არავის ცალია გაერკვიოს, იყო თუ არა რაიმე ტიპის გაფრთხილებები, პრევენციები ამ თემაზე, რადგან ყველა გარდართულია ბრძოლაში, რომელსაც სახელმწიფოები სამწუხაროდ გათითოკაცებული სახელმწიფოები და მსოფლიოს ქვეყნები მიმართავენ. რაიმე ტიპის ერთობლივ ღონისძიებაზე საუბარი არ მიდის, თუ არ ჩავთვლით სოფლიოს 20 ქვეყნის ზუმით ან რაიმე სხვა საშუალებით კონტაქტს, შეთანხმებას ტრილიონებზე და შედარებით გაურკვეველი მიმართულებით მის მიმართვაზე. მიზეზი მარტივია, სამწუხაროდ დღევანდელი მსოფლიო და მისი პოლიტიკური წრეები არ არიან წარმოდგენილნი ავტორიტეტებით და სისტემური პიროვნებებით, რომელთა ძალუც არა მხოლოდ ლოკალური, არამედ გლობალური პრობლემების დანახვა, მოძიება და სწრაფი გადაჭრა. რესურსების არასწორად განაწილებამ, მეტმა კონკურენციამ, ნაკლებმა სოლიდარობამ დღევანდელი მსოფლიო მიიყვანა ვითარებამდე, როცა 4 მილიარდი ადამიანი სავალდებულო და თვით იზოლაციაშია დედამიწაზე, რაც მისი მოსახლეობის თითქმის ნახევარია, 80 ქვეყანაზე მეტია პლანეტაზე იმ სახელმწიფოების რიცხვი, რომელთაც გამოაცხადეს სავალდებულო კარანტინა. იმავდროულად განგაში ზარები შემოჰკრა გაეროს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი
განშტოების ხელმძღვანელმა, ნუ დაუშვებთ, რომ COVID-19 გახდეს შიმშილის თამაში. FAO-ს ხელმძღვანელი კუ დონჟუ მთავრობებს მოუწოდებს, რომ ეპიდემიის შემზღუდავი ნორმების გატარების დროს თავიდან აიცილონ ისეთი ზომების გატარება, რომელიც მოქალაქეთა სურსათით მომარაგებას, აი ამ ჯაჭვს უბრალოდ დააყენებს საფრთხის ქვეშ. COVID-19 გვახსენებს, რომ სოლიდარობა არ არის ქველმოქმედება, არამედ სახი აზრია. მსოფლიოს მასშტაბით უკვე გვყავს 113 მილიონი ადამიანი, რომელიც მწვავე შიმშილს განიცდის აფრიკის კონტინენტზე. საჰარიდან სამხრეთ ცხოვრების მოსახლეობის მეოთხედი არასრულფასოვნად იკვებება. სურსათის მიწოდების ჯაჭვის ნებისმიერი წვედა კიდევ უფრო გაამძაფრებს ადამიანების ტანჯვას და მსოფლიოში შიმშილის აღმოფხრის გამოწვევას. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს არ დაუშვათ. პრევენციის უფრო ნაკლები ფასი აქვს გლობალურ ბაზებს, კრიტიკული როლი აკისრიათ მიწოდება მოთხოვნის შოკის შერბილების კუთხით ქვეყნებსა და რეგიონებში და ჩვენ ერთად უნდა ვიშრომოთ, რათა სურსათის მომარაგების ჯაჭვის წვედა მინიმუმამდე დავიყვანოთ. ნებისმიერი კრიზისი არის არა მხოლოდ უბედურება, არამედ საუკეთესო მასწავლებელი, რომელიც გვასწავლის საუკეთესო გამორჩეულ და ყველაზე დასამახსოვრებელ გაკვეთილებს და გვაიძულებს წახვიდე იმ ცვლილებებზე, რომელიც ყოველთვის გადადებული გაქვს უკეთესი, კარგი და მშვიდი დროებისთვის. ან საერთოდაც მათი განხორციელება არარეალისტურად მიგაჩნია. კიდევ ერთი ნობელიანტი მილტონ ფრიდმანი თავის წიგნში კაპიტალიზმი და თავისუფლება წერს, რომ როცა ხდება კრიზისი, მოქმედება უკვე დამოკიდებულია იმ იდეებზე, რომელთაც აქვთ მოქმედების ძალა კონკრეტულ მომენტში. ჩვენ თავარი ამოცანაა შევიმუშაოთ და შევინარჩუნოთ ცვლილებები არსებულ პოლიტიკაში, მანამ ვიდრე პოლიტიკური თვალსაზრისითვე შეუძლებელი არ გახდება გარდაუვალი. რამდენად შეძლებს სოფლიო აი ამ შანსის გამოყენებას, ალბათ დამოკიდებულია რა გახდება განხილვადი იდეებიდან რეალურად პრიორიტეტული. სოფლიო ბანკი მაგალითად პროტექციონიზმის მოსალოდნელ მოჭარბებაზე წერს, როგორც საფრთხეზე, რომელიც გაზრდის ისედაც მოჭარბებულ გაურკვევლობას, რადგან სახეზეა ქალბატონებო და ბატონებო სრული დისკოორდინაცია და საერთო პოლიტიკური შეხედულებების არ ქონა. ერთ მაგალითსაც მოგიყვანთ. გაგანია პანდემიის პირობებშიც კი ვერ მოხერხდა დასრულებულიყო სანავთობო ომი, რომელიც საუდის არაბეთმა წამოიწყო რუსეთის მიერ OPEC+-ის ფორმატის ჩაშლის შემდეგ. ჯერ კიდევ წინა თვეში. და იცით სადამდეც მივიდა ეს ყველაფერი, რაც ალბათ ამერიკულ ფენტეზიში, ფილმებშიც არ მინახავს, მგონი. რუსული ნავთობის ურალსის საექსპორტო პასი უარყოფითი გახდა ბოლო 2 დღის მანძილზე. რუსული ნავთობის ევროპულ პორტებში ტრანსპორტირების გადასახადის და სხვა დანახარჯების ჯამურმა ფასმა ნავთობის გასაყიდფას გადააჭარბა. ამაზე ინფორმაცია დაადასტურა რუსულმა სააგენტო RBK-მ და ეს არ არის ბოლო ინფორმაცია, ცხადია ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისგან, რომელსაც უღრმავდება ეკონომიკური პრობლემები შედარებით დასტაბილურებული რუსული რუბლის კურსის ფონზე. მაგრამ ნავთობის ბაზარზე მიმდინარე საგიჟეთი არ არის მხოლოდ რუსეთის პრობლემა. ეს მსოფლიო ეკონომიკის პრობლემაა და ამის დასტურია ერთ-ერთი მსხვილი ამერიკული კომპანიის Whiting Petroleum-ის გუშინდელი განაცხადი გაბანკროტებაზე. დიახ, გაკოტრდა ასეთი ფასების პირობებში, როცა ნავთობზე ფასი იყო მაღალი 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარის კრედიტებიც აიღო. შემდეგ ფასი დავარდა და ამ კომპანიის კაპიტალიზაცია სულ 34 მილიონი დოლარია. მოუტრიალდა ბანკებს და თავის აქციებს თავაზობს. ეს არ იქნება ერთადერთი შემთხვევა, რომელზეც ჩვენ მომავალშიც მოგახსენებთ. ეს უბრალოდ პირველი მერცხალი იყო, ეს არის ამერიკული კომპანია, რომელიც თხევადი გაზის წარმოებით არის დაკავებული. რუსეთი კი, რომელიც ოქროს ყველაზე მსხვილი შემსყიდველი იყო მსოფლიოში, ეხლა აი ამ შესყიდვებს წყვეტს. Bloomberg-ის ინფორმაციით, რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა ღიად გამოაცხადა, რომ 1 აპრილიდან აღარ იყიდის ოქროს. თუმცა არ დაუკონკრეტებია ამ გადაწყვეტილების მიზეზი. ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ რუსეთს უკვე დიდი რეზერვები აქვს და შესაძლოა მეტი აღარც უნდოდესო. მე მაინც გონია, რომ რუსეთის სანავთობო შოკის ფონზე, პანდემიის ფონზე და რა ვიცი, მეტი რაღაც ჯანდაბა უნდა მოხდეს, უბრალოდ ზოგავს რესურსს და ამ შემთხვევაში ფულს აკვირდება. ის აკვირდება კი არა, უпростоრად ზოგავს ფულს და აკვირდება ვითარებას და საიმისოდ, რომ შეძლონ ადეკვატური
იმუნიტეტის გამომუშავებამდე თუ ესეთი რამე მოხდა, რაიმე გადაწყვეტილების ჩამოყალიბება. ამასთან აღსანიშნავია, რომ ოქროს ფასები 7 წლიან უმაღლეს ნიშნულზეა და ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ოქროს ზოდები განსაკუთრებით პოპულარული გახდა ინვესტირების კუთხით. ორშაბათის მონაცემებით ოქროს ფასი უნციაზე $1,622 იყო ლონდონის ფასებით და აღსანიშნავია, რომ ოქრო რუსული საერთაშორისო რეზერვების 20%-ს მოიცავს. ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია თუ შევადარებთ მას სხვა ცენტრალურ ბანკებს. 2019 წლის სექტემბრის მონაცემებით კი მსოფლიოს 10 ქვეყანას შორის, რომელთაც ყველაზე დიდი ოდენობის ოქროს რეზერვები აქვს, რუსეთი მეხუთე ადგილზეა, მას 2219 ტონის რეზერვები აქვს და ოქროს რეზერვების სახით, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, აი ეს რეიტინგი ოქროს რეზერვებისა ესე გამოიყურება, რომელსაც ახლა ნახავთ. ამერიკის შეერთებული შტატები წარმოდგენილია 8134 ტონით, ის მთლიანი შიდა რეზერვების 76% სწორედ ოქროზე მოდის. მეორე ადგილზე გერმანია 3367, რეზერვების 72%-ით, იტალია 2452 ტონა, საფრანგეთი 2436 ტონა, რუსეთი 2219, ჩინეთი 1937, შვეიცარია 1000 ტონით მოცულობით, იაპონია 765, ინდოეთი და ნიდერლანდები 618 და 613 ტონა ოქროს მარაგით. და მაინც რა პაკეტები დადეს მსოფლიოს ქვეყნებმა ანტიკრიზისული გეგმების სახით, ვინ არის ყველაზე ხელგაშლილი, რაც არჩევ შემთხვევაში დღევანდელ ვითარებაში არ ნიშნავს, რომ ეს ხელგაშლილობა ყველაზე გონიერი ნაბიჯია, მაგრამ საინტერესოა და მოდი გადავხედოთ, როგორ მოქმედებენ შედარებით მდიდარი ქვეყნები ჩვენი მოგრძალებული და მოჭიმული მასტიმულირებელი გეგმების ფონზე, რომელიც გუშინ წინ საქართველოს მთავრობამ დააზუსტა და ცხადია ეს არ არის ბოლო და საბოლოო ღონისძიებები და ბევრი სიახლე გველის წინ ასევე ვითარების და მოქმედების შესაბამისად. მოკლედ, Forbes-მა შეისწავლა 15 უმსხვილესი ეკონომიკები მსოფლიოში, აღებულია ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი 2019 წლის სავალუტო ფონდის სტატისტიკურ გათვლებებზე და მონაცემებზე დაყრდნობით და ეს შეფასებები არ ითვალისწინებს. ეს მათ გასაგონად ვამბობ, ვისაც არეული აქვს რამსებით და კორელაციებით მეთოდიკებზე დათვლისა, ის არ ითვალისწინებს ამ ქვეყნების ეროვნული ბანკების მხარდაჭერ ღონისძიებებს, იგულისხმება მონეტარული, ფულად საკრედიტო ღონისძიებები, ასევე აქ არ არის გათვალისწინებული არც ევროპის ცენტრალური ბანკის და სავალუტო ფონდის დახმარებები. ყველაზე ხელგაშლილი ქვეყანა, მაინც ჯერჯერობით არის გერმანია, საერთო ჯამში საუბარია მხოლოდ ფისკალურ ღონისძიებებზე, რომელზეც ის დახარჯავს $1,400 მილიარდს. ეს არის $1,300 მილიარდი ევრო, რაც გერმანიის მთლიანი შიდა პროდუქტის 36%-ია. ნუ დაგაბნებ თანხა. ამერიკაზე მალე მივალ და ახსნი, რატომ არის ამერიკა ამ სიაში მე-6 მსოფლიოში, თუმცა თანხობრივად პირველი კონტრიბუციით. და მაინც გერმანიის მაგალითზე მინდა მოვყვე დილიდან ცოტა მეტი, თან Forbes-ია და თან გერმანიაც მიყვარს. გერმანიის ხელისუფლებამ ოფიციალურად დაადასტურეს, რომ მზად არის 9 ტრილიონით დააკრედიტოს ბიზნესი და ამისთვის კიდევ 100 მილიარდი ევროთი გაუზარდეს დაკრედიტების ლიმიტი სახელმწიფო ბანკს KfW-ზეა საუბარი, ჩვენში KFS სახელით ცნობილი, მისი, ანუ ბანკის პირველი კრედიტორიც არის ცნობილი, $1,800 მილიონს სასწრაფო წესით შუალედური დაკრედიტების სახით მიიღებს TUI გრუპი, რომელიც ევროპის უმსხვილესი ტუროპერატორია. საბოლოო ჯამში ბიზნესის მხარდაჭერის ეს პაკეტი შედგება 750 მილიარდი ევროსგან, რომელთაც გერმანია აპირებს კონკრეტული ბიზნესების ამ ფორმით დახმარებას. გარდა ამისა, გერმანელებმა შექმნეს დახმარების სტაბილიზაციის ფონდი, საერთო თანხაზე 600 მილიარდი ევრო, საიდანაც 100 მილიარდი პირდაპირი წესით მიემართება გერმანული კომპანიების წილების გამოსყიდვაზე. ეს ხდება იმის გამო, რომ მათი გადაზღვევა მოხდეს უცხოური კომპანიების მხრიდან შესაძლო ნასყიდობის. ანუ მარტივად გეტყვით, რომ უცხოურმა კომპანიებმა არ გადაყლაპონ გერმანული კომპანიები, ამისთვის აზღვევს გერმანია თავის კომპანიებს. კიდევ 100 მილიარდი ევრო ეძლევა სახელმწიფოს KfW-ს, ანუ ბანკს, ხოლო 400 მილიარდი ევრო დეფოლტის დასაზღვევად იდება საკრედიტო გარანტიების სახით. გარდა ამისა, 156 მილიარდი ევრო შეივსო ფედერალური მთავრობის ბიუჯეტი, ცხადია სესხის ხარჯზე კომპანიების პირდაპირი დახმარების გასაწევად, მაგალითად, აი თანხის მესამედი წავა მცირე ბიზნესის და თვითდასაქმებულების დასახმარებლად, რომლებიც ფაქტიურად გაკოტრების პირას არიან და მიიღებენ დაახლოებით დახმარებას 15,000 ევროს სახით. ნუ გააჩნიათ, აი
ვთქვათ, კომპანიის სიდიდეს. აი ამაზე არის ჩამოყალიბებული გერმანია. თავისი ეკონომიკის მოცულობის, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტის 20%-ის დახარჯვას აპირებს იტალია. ადგილობრივი ეკონომიკის დასახმარებლად დიდი ბრიტანეთი 16%, ესპანეთი 16%, საფრანგეთი 14%-ს გადაიხდის თავისი ეკონომიკის მთლიანი ღირებულების საფასურიდან. აღნიშნოთ ღირს, რომ ამ გაცხადებული საოცარი თანხების მიღმა არის ძირითადში გადაზღვა სახელმწიფო გარანტიებით საკრედიტო ვალდებულებებისა. ეხლა კი თემა, რატომ არის შეერთებული შტატებში შეერთებული შტატები ამ რეიტინგში მე-6-ე, მაშინ როცა ის ყველაზე დიდ და რეკორდულ თითქმის 2 ტრილიონ 700 მილიარდს ხარჯავს ეკონომიკის დასახმარებლად. მიზეზი მარტივია. შტატების ეკონომიკა იმდენად დიდია, რომ ეს თანხა მისი მთლიანი შიდა პროდუქტის სულ რაღაც 12.5%-ია. კი მოგიყევით ადრე და გეტყვით კიდევ ერთხელ შტატების სტიმულირების პაკეტს. პირველი პაკეტი იყო 8 მილიარდ 300 მილიონზე და ეს ეპიდემიის წინააღმდეგ საბრძოლველად იყო მიქცეული. მეორე პაკეტი 100 მილიარდიანი პაკეტი გახდათ და ის წარმომადგენლობითმა პალატამ გაუკეთა ინიცირებაც და ეს თანხა ფოკუსირდებოდა ასევე დახმარებებზე დაინფიცირებულთა, უმუშევართა და იმავდროულად აფინანსებდა ორკვირიან შვებულებებსაც მათზეც, ვისაც უწევდა გასვლა შვებულებაში დაინფიცირების გამო. აი მესამე იყო რეკორდული პაკეტი 2 ტრილიონ 200 მილიარდიანი, რომელიც მსხვილი და მცირე ბიზნესის მხარდაჭერას ითვალისწინებს, ცხადია დაზარალებულებს კორონავირუსისგან. აქ იგულისხმებოდა ის ცნობილი $1200 გაცემა ყველაზე და ნებისმიერზე, ვისაც წელიწადში $75,000 ნაკლები შემოსავალი აქვს. ამას ემატებოდა ასევე ერთჯერადი დახმარება $500 თითო ბავშვზე. იგაურმა ვანო მაჭავარიანმა, ამერიკელმა, ანუ ფინანსთა მინისტრმა, სტივენ მნუჩინმა სამთვიანი გადავადებაც გაუკეთა გადასახადებს და ზემოდან 50 მილიარდის დახარჯვის უფლებაც მიიღო შტატების მთავრობამ მას შემდეგ, რაც დონალდ ტრამპმა საგანგებო ვითარება გამოაცხადა. აი რუსეთში პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა $1.4 ტრილიონ რუბლზე ანტიკრიზისული გეგმა, ოღონდ არავინ იცის რაში იხარჯება ეს. გადავამოწმე ჩემს კოლეგებთან, მათ შორის რუსულ Forbes-ში და ისინი აზზე არ არიან, ნამდვილად არ იციან, არის რა მიმართულებით წავა კონკრეტულად, იციან რომ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის არის შენატანები განახევრებული სოცფონდში 30-დან 15%-მდე. მიიმართება დახმარება ავიაციაზე, ტურიზმზე და სამშენებლო სექტორზე და სოციალური სახდელები, ცხადია აქაც უმუშევრებზე, დაინფიცირებულებზე იქნება გარკვეული დახმარებები. ჯამში თვლიან, რომ ეს იქნება სადღაც რუსეთის ეკონომიკის მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ო. წყარო რუსეთში ხარჯების ტოტალური გადახედვა იქნება ბიუჯეტისა. ის ამ 2%-ის მთავარი მდგენელია, დანარჩენს ელიან, რომ დაახლოებით 0.5% მთლიანი შიდა პროდუქტისა დაზოგილი თანხებიდან გამომდინარე მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერისკენ მიემართება, რომელიც არ არის სხვათა შორის დიდად კმაყოფილი იმ პაკეტით, რაც ვლადიმერ პუტინმა და მისმა ახალმა უკვე პრემიერ-მინისტრმა მიშუსტინმა გამოიტანეს სამსჯავროზე საზოგადოების წინაშე. აი ეს არის მოკლედ ის მიმოხილვა, რაც 3 აპრილისთვის შევძელით თქვენთვის მოგვემზადებინა. მთლად მოკლე არ გამოვიდა, მაგრამ შევეცადეთ, რომ აი ესეთი ყოფილიყო და ეხლა კი შეგვიძლია უკვე დავაანონსოთ შემდეგი რუბრიკა, რომელსაც დასაბამი მივეცით. ეს კითხვა მაქვს, ვიდრე პატარა ყაზახაშვილის მოსაზრებებს გაგიზებთ. შენი აზრით, რა შეიძლებოდა მას გაეგო აქედან? პატარა ყაზახაშვილს თუ დიდს? პატარას რა თქმა უნდა. ის გაცილებით მეც გაიგებდა, ვიდრე უფროსი ყაზახაშვილი იყავით ამაში დარწმუნებული. და გამოგონებებიც აუცილებელია. ყველაზე მაგარი, ყველაზე ხარტი და ყველაზე გონიერი და ეხლა დარწმუნებით BMG 4Kids-ის კიდევ ერთ გმირთან დაკავშირებით, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. ხო, ძალიან საინტერესო ვიდეო არის, რომელსაც არაცადა სამწუხაროდ მამამისმა, რომ გამოგონებებზე ისაუბრა. არადა. შენს გიგვირს? ამბობს, რომ ძალიან ბევრი გამოგონება აქვს, მაგრამ ამისთვისაც გვექნება აუცილებლად დრო და საშუალება, რომ გამოგონებებზე ვისაუბროთ, იქამდე როგორი არის მისი აღქმა კორონავირუსთან დაკავშირებით და როგორ ხედავს გამოსავალს აქედან. ნახოთ ძალიან საინტერესო შეფასებები და მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირებით. ყაზახაშვილი 5 წლის. მე დავდივარ ბაღში. კიდევ? და აზროვნების აკადემიაში ძურვაზე და ყველაფერი გადაიდო. თუ შევეხებით რომ ეს
ისიც გადადის მაგას კორონავირუსი და როცა ისინი შეეხებიან მაგათაც გადაავალთ კორონავირუსი. დაპნით უნდა დავიბანოთ ხელები თუ არა გვაქვს სასწავლება ხელების დაბმანის მასში უნდა დავესპირტოთ ხელები. ეკონომიკაზე დოლარი უკვე გადაიდო, მაგრამ განსხვავდა. ისიც კორონიანია. კორონავირუსი ფულებსაც ეხებათ, დოლარებსაც. უნდა შეკერდეს ხალხი მრავალ ადგილებში შეავოს. ბარცი სახლში ერთ-ერთ ავამარცხებთ კორონავირუსს. მოყურებლებო, დადეთ ლაიკები. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობა, სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას, სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო, მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი ქართული საქმის შუაგულში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე
სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა საქართველოში ენერგოეფექტიანობის ხელშეწყობისათვის 40 მილიონი ევროს სასისხო ხელშეკრულება დაამტკიცა, რომელთაც საქართველოში 250 საჯარო დაწესებულების რეაბილიტაცია და მათი ენერგოეფექტიანობის ამაღლება მოხდება. მთავრობა საგამონაკლისო წესით მუშაობის გაგრძელების უფლებას მისცემს იმ სამშენებლო კომპანიებს, რომლებიც დაამტკიცებენ, რომ ისინი უსაფრთხოების ნორმებს იცავენ. შესაბამისი ნორმა მთავრობის მიერ 2011 დადგენილებაში არის განსაზღვრული. ეკონომიკის მინისტრის თქმით, კომპანიები, რომლებიც დაამტკიცებენ, რომ იცავენ ჯადესვის სამინისტროს მიერ განსაზღვრულ მითითებებს, მუშაობას გააგრძელებენ და ეს არ ეხება მხოლოდ სამშენებლო სექტორს. რა გზით იქნება მობილიზებული 2 მილიარდი ლარი, რომელსაც მთავრობა ეკონომიკის სტიმულირებისათვის გავაყოფს, კითხვაზე, რომელიც ეკონომიკის მინისტრთან დაისვა, ნათია თურნავა ამბობს, რომ მთავრობას აქვს დონორების იმედი, მაგრამ მთავარი დატვირთვა მაინც ბიუჯეტზე მოდის. რუსული ნავთობის ურალის საექსპორტო ფასი უარყოფითი გახდა. ბოლო 2 დღის მანძილზე რუსული ნავთობის ევროპულ პორტებში ტრანსპორტირების გადასახადების და სხვა დანახარჯების ჯამბურმა ფასმა ნავთობის გასაყიდ ფასს გადააჭარბა. წერს რუსული მედია, დასავლეთ ციმბირის ფასი 30 მარტს იყო 1007 რუბლი ტონაზე და 31 მარტს კი 1200 რუბლი. ჩინეთის სტრატეგიული რეზერვებისათვის CIP ნავთობის შესყიდვა იწყება. ამის შესახებ ინფორმაცია Bloomberg-მა წყაროზე დაყრდნობით გაავრცელა. ჩინეთმა, რომელიც ნავთობის უმსხვილესი იმპორტიორია, გადაწყვიტა ისარგებლოს საწვავის ფასის 60%-იანი შემცირებით და სახელმწიფო სტრატეგიული რეზერვების შევსებას იწყებს, წერს გამოცემა წყაროზე დაყრდნობით. ბოლო 3 კვირის განმავლობაში ბიტკოინის ღირებულება 76%-ით გაიზარდა. ამ დროისათვის მსოფლიოს მთავარი ციფრული ვალუტა $6700 ღირს, მაშინ, როდესაც მარტის შუა რიცხვებში მისი ფასი მხოლოდ $3800 ფარგლებში იყო. ამავე დროს მისი სავაჭრო მოცულობა გასული თვის შუა რიცხვებიდან 117%-ით არის გაზრდილი და $78 მილიარდ აღწევს. ქებამ გვაწყინა აშკარად, სამართალდამცველებმა მონიტორინგის შედეგად 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვის დარღვევის 706 ახალი ფაქტი გამოავლინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 1 აპრილის 21 საათიდან 2 აპრილის დილის 6 საათამდე კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით არის 204 მოქალაქე დაჯარიმებული. გარდა ამისა, პოლიციამ საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრების და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო 75 მოქალაქე დააჯარიმა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 1 ფიზიკური და 1 იურიდიული პირია დაჯარიმებული ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვის დარღვევის ფაქტზე. ასევე სამართალდამცველებმა მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე 415 პირი დააჯარიმეს. აი რატომ შვებით ამას ხალხო, რატომ უბრალოდ მართლა რთული ამოსახსნელია? წესები იმისთვის არ არის, რომ ის მოგწონდეს. მეც ბევრი წესის მიმართ მიჩნდება კითხვები, მაგრამ სანამ კითხვები საკმარისი არგუმენტით იქნება მის შესაცვლელად წარმოდგენილი, იქამდე წესები უნდა დავიცვათ. ბოლოს და ბოლოს არ მგონია, რომ ვინმესთვის გამოწერილი ჯარიმის მიღება თვითმიზანი ყოფილიყო. ფინანსური მხარდაჭერა კი სჭირდება ბიუჯეტს, მაგრამ ეს 3000 ლარი მაინც და მაინც ვერ უშველის და კიდევ უფრო რთული იქნება მერე ამ თანხებს რო გადაიხდით დახმარება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს თანხები მოაკლდება. თან არც ცოტა არ არის ბოლოს და ბოლოს ამ ჯარიმების მოცულობა.
საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა კი ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას ფიზიკური პირების შემთხვევაში იწვევს 3000 ლარი და იურიდიული პირის შემთხვევაში 15000 ლარი. ნუ გადაიხდით, უბრალოდ გაიხდით თავს დასაჯარიმებელს და გადასახდელ თორემ დაწერილი ჯარიმების არ გადახდა, მე მგონი მაინც არ იქნება გამოსავალი და მაინც მოგიწევთ ამ ჯარიმების გადახდა, სხვა გზა არ იქნება, ამიტომ უკეთესი იქნება თუ საერთოდ არ დავარღვევთ ამ წესებსაც კი. თუ წესებს არ დავიცავთ, როგორც ჩანს, კიდევ უფრო მეტი დრო და კიდევ უფრო გამკაცრებულ პირობებში მოგვიწევს ყოფნა და არავინ იცის ამის საკმარისი ფინანსები გვექნება თუ არა. უმნიშვნელოვანესია სწრაფად შევძლოთ ვირუსის დამარცხება ან სრულად მოთვინიერება, ისე რომ პირველი რიგის ამოცანა ეკონომიკის ჩვეულტებში დაბრუნება იყოს იმ მასშტაბზე მაინც სადამდეც შეზღუდული ფრენების მოგზაურობის თუ კომუნიკაციით პირობებში ვიყავით. იქამდე რა ვიცით რა მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ უნდა შევირგოთ სახლში ყოფნა, ვიდრე ეს შესაძლებელია, ცოტა ხანში აუცილებლად მოგვენატრება ეს მდგომარეობაც, თან ბევრი თავშესაქცევია გაჩენილი, აი მაგალითად ონლაინ ლიტერატურაზე წვდომა ნებისმიერ ენაზე ძალიან ბევრ პლატფორმაზე გახდა შესაძლებელი. რამდენიმე თვე ველოდებოდით ხოლმე მარჯანიშვილის თეატრში, მაგალითად თვალ ალუბალზე დასასწრები ბილეთის რიგს და 2 დღის წინ თლად ონლაინ ყურების უფლება ჰქონდა ყველას. ვისაც ნერვები შერჩა და ხალისი, პრაგმატულობაც სუპერ ონლაინ კურსები ამ სოფლის წამყვანი უნივერსიტეტებისგან ხელმისაწვდომი, ესეც სრულიად უფასოდ. აი ისეთები ძალიან ბევრი ხანი ფული რომ უნდა გვეგროვებინა მათზე დასწრების უფლება რომ მიგვეღო. ბოლოს რამე ახალი ენის სწავლის დაწყება შეიძლება, ან უბრალოდ კარგად გამოძინება. კინო პრემიერები ასევე უფასოდ თქვენს კომპიუტერებში და ესეც საინტერესო შეიძლება იყოს. სხვათა შორის ამერიკულმა კინო ინსტიტუტმა ონლაინ კინოკლუბიც აამუშავა და პირველი ფილმი რეჟისორმა და ამ კლუბის თანადამფუძნებელმა სტივენ სპილბერგმა წარადგინა. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება AFI კინოკლუბში. მე სტივენ სპილბერგი ვარ და პატივი მაქვს წარმოგიდგინოთ ჩვენი პროგრამის პირველი ფილმი. ვიცი რომ ნანახი გაქვთ, მაგრამ ამ ფილმში გაჟღერებული ფრაზა სახლს არაფერი სჯობს დღევანდელ სიტუაციას ძალიან კარგად შეესაბამება. ნახეთ, გადაიმეორეთ ოზის ჯადოქარი, ამბობს ვიდეოში სპილბერგი. ამერიკული კინო ინსტიტუტი ყოველ დღე სპეციალურ საიტზე ერთ ფილმს განათავსებს. მოკლედ, ეს არხით შეგიძლიათ გამოიწეროთ და ნახოთ ნებისმიერი ფილმი, რომელსაც ისეთი ადამიანები გირჩევენ, მაგალითად როგორც სპილბერგია. არჩევანის შესაძლებლობა რომ იყოს, მეც მეგობრების ნახვას, აქეთ-იქით სიარულს, მოგზაურობას და ახალ ადგილებისა თუ შეგრძნებების მიღების გამოსაყენებელ შესაძლებლობებს ავერჩევდი, მაგრამ კორონავირუსმა შექმნა რეალობა, როცა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირფასი ჩვენი არჩევანი დღეს, რაც კონკრეტულ ჩარჩოებშია მოქცეული, უკავშირდება ჯანმრთელობის გაფრთხილებას. ჩვენი და იმ ადამიანების, ვინც ჩვენს გარშემო არიან. ამ ჩარჩოს ფორმალურად სხვადასხვა მთავრობები აწესებენ სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ მისი შემქმნელი მაინც ინფექცია, რომელმაც მსოფლიო პანდემიასთან ბრძოლის რეჟიმში გადაიყვანა ყველა და ყველაფერი. ყველანი უხილავ მტერს ვებრძვით, არ არსებულს, არ საიდან მოსულს და იმედი ასევე არ საით გაქრება მალე. ამ ბრძოლაში კი ერთიანობა და არის მთავარი გასაღები, რამაც ფინიშამდე შეიძლება მიგვიყვანოს და ეს ფინიში კიდევ უნდა ვიცადოთ, რომ რაც შეიძლება მალე დადგეს. ამ ბრძოლაში წინახაში კი არიან ის ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად თქვენი ახლობლების სიცოცხლის გადასარჩენად მუშაობენ და ბევრისთვის დღეა თუ კვირაა თუ თვე ეს შეგრძნებაც კი არ არსებობს. მუშაობა გრძელდება ჯერ ბოლო რომ არ უჩას ისეთ ტემპში და ყოველდღიურად კიდევ უფრო დაძაბული და აჩქარებული ტემპი ელოდებათ მედიკოსებს. მსოფლიო კი ამასობაში გამოსავლის ძებნაშია, თუმცა ვირუსთან დაკავშირებით ბევრი მაინც არაფერი ვიცით. ჯერ ისიც კი გაურკვეველი არის თუ არა სიმართლე, რაც წესით დანარჩენი სამყაროსათვის გზამკვლევი შეიძლებოდა გამხდარიყო. ვსაუბრობ ჩინეთზე, როცა ჩინეთის გამოცდილებას და იქაური ბრძოლის მეთოდებსა თუ გზებს კორონას წინააღმდეგ სხვა დანარჩენი ქვეყნები შეიძლება ერთგვარ გაიდლაინათაც კი იყენებდნენ. თუმცა მსოფლიო სამედიცინო ასოციაციის ინფორმაციით ჩინეთის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები კორონავირუსთან დაკავშირებით სანდო არ არის. მათი ინფორმაციით ასევე არ არის სანდო ის ინფორმაცია, რომელსაც რიგი ქვეყნები ავრცელებენ. ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს მონაცემები სრული აბსურდი არის. ჩინეთი გამიზნულად მალავდა რეალურ ინფორმაციას და ყალბ მონაცემებს აწვდიდა დანარჩენ სამყაროს, ზოგიერთი ქვეყნის მონაცემით ასევე გაუგებარია და ხშირ შემთხვევაში რეალობა ვერ დგინდება. ასეთი ქვეყნები პრინციპში ჩვენთვის აგერ მეზობლებში ადულად დასანახი არის. ჩინეთის მიერ ინფორმაციის დამალვაზე თეთრ სახლში საუბრობენ და ბლუმბერგისათვის დაზვერვის საიდუმლო დოკუმენტის ნაწილი გახდა ცნობილი, სადაც იმაზეა საუბარი, რომ ოფიციალურმა პეკინმა გამიზნულად დამალა ინფორმაცია ქვეყნებში არსებული ვითარების შესახებ. მოკლედ, ცდილობები რამე კონკრეტული პასუხი არსებობდეს, ჯერ დროს საჭიროებს.
მათ შორის არის ვაქცინაც და კონკრეტული წამალიც. სულ ცოტა ხნის წინ ითქვა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან, რომ ვირუსი ჰაერით არ გადადის და მისი გავრცელების გზა ჰაერწვეთოვანია. არა და ამასთან დაკავშირებითაც ბევრი ხანი იყო კითხვა. გადადის თუ არა სისხლით, ამაზე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე საქართველოში პაატა იმნაძე ამბობს, რომ ჯერ ასეთი მსოფლიოში არ დაფიქსირებულა. ჯერ მხოლოდ ჰიპოთეზაა გადადის თუ არა მათ შორის ფულიდან ვირუსი, თუმცა აქაც მეტი სიფრთხილე რომ გჭირდება, ეგეც ფაქტია და ეს კითხვა კიდევ უფრო აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ითქვა, რომ ეროვნული ბანკის საკასო ცენტრის თანამშრომლებს კორონავირუსთან დაკავშირებული ტესტის პასუხები დადებითი დაუფიქსირდათ. თავად ეროვნულ ბანკში ამაზე არ საუბრობენ, არ აზუსტებენ ყოველ შემთხვევაში რა პოზიციაზე მუშაობენ პირები, რომლებსაც კორონავირუსი დაუდასტურდათ. უწყების მიერ გავრცელებული განცხადებიდან მხოლოდ ის ირკვევა, რომ ამ ადამიანების ინფიცირების წყარო არის ერთი თანამშრომელი, რომელსაც კორონავირუსი ერთი კვირის წინ დაუდგინდა. ეროვნულ ბანკში ასევე აცხადებენ, რომ პირები, რომელთაც ვირუსი დაუფიქსირდათ, თვით იზოლაციაში იმყოფებოდნენ. ბანკის საცავის თანამშრომლები ყველანი იმყოფებოდნენ სწორედ იმ რეჟიმზე, რომელიც ჩვენ გვაქვს მოწოდებული დაწესებულებებისათვის, ანუ ფაქტიურად ისინი იყვნენ, ასე ვთქვათ, ყაზარმულ რეჟიმზე გადაყვანილი, ცხოვრობდნენ, ასე ვთქვათ, ყაზარმულ პირობებში და მორიგეობით ასრულებდნენ თავიანთ სამუშაოს. ეს არის ერთი კლასტერი. ამ კლასტერთან არის დაკავშირებული ის ადამიანი, თქვათ, რუსთავში, რომელიც არ იყო ყაზარმულ პირობებში, მაგრამ ამათთან ერთად მუშაობდა. აქედან გამომდინარე, იქ ყველაფერი ცნობილია, ყველა კონტაქტი დადგენილია, ყველა ღონისძიება ტარდება. წესების დაცვა კი ყველგან საჭირო და მნიშვნელოვანია. მათ შორის მედიკოსებისათვის, რომლებიც პაციენტებს ემსახურებიან განურჩევლად იმისა, რა დიაგნოზით იქნებიან ისინი სამკურნალო დაწესებულებაში მისულები. ახლა ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში შეიძლება მოხვდეს კორონავირუსით დაინფიცირებული პაციენტი, თუმცა მისივე თქმით, ამის გამო კლინიკები არ უნდა დაიხუროს. ეს პაატა იმნაძის სიტყვებია. ისიც თქვა, რომ სამედიცინო პერსონალის კონტაქტი ინფიცირებულ პაციენტთან ჩვეულებრივ კონტაქტად არ ითვლება და მნიშვნელოვანია რომ იყოს მეტი სიფრთხილე გამოჩენილი. ეხლა ყველა დაწესებულებაში შეიძლება მოხდეს კოვიდიანი პაციენტი. ეს ხო აღნიშნავს იმას, რომ მე ყველა სამედიცინო დაწესებულება უნდა დაიხუროს. პირიქით, ეხლა არის ჩვენი კოლეგების მუშაობის დრო და არც ერთ გაიდლაინში, პროტოკოლში სამედიცინო პერსონალი, რომელიც უნდა იყოს ჩვეულებრივად დაცული, მისი კონტაქტი ინფიცირებულ დადასტურებულ შემთხვევასთან არ ითვლება ჩვეულებრივ კონტაქტად. ეს არის სამედიცინო პერსონალი, ის აგრძელებს ჩვეულებრივად მუშაობას. ახლა ნერვების ომი იწყება ყველასი, მათ შორის ექიმებისთვის განსაკუთრებით მომდევნო თვენახევარი მინიმუმ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი უნდა იყოს საიმისოდ, რომ საბოლოო გამარჯვების დადგომისას, როგორ ფორმაში ვიქნებით ფინიშის ხაზთან, ეს განისაზღვროს. ბევრი მეთოდი შეიძლება გამოვიყენოთ ამ პროცესში და მათ შორის ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით შეიძლება ეს იყოს აპლიკაციაც, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში კორონავირუსთან ბრძოლის ერთ-ერთ კომპონენტად დაინერგა, იტესტება ის საქართველოშიც და როგორც მან აღნიშნა, აპლიკაციის ამოქმედების შემთხვევაში მოქალაქეები მიიღებენ ინფორმაციას თუ სად იმყოფებოდა ვირუსით ინფიცირებული ადამიანი, ან ჰქონდა თუ არა თავად შეხება პოტენციურ ინფიცირებულთან. აპლიკაციასთან დაკავშირებით ჩვენ გეგმავთ დამატებითი ინფორმაციის მიწოდებას მოსახლეობისთვის. ის ამ ეტაპზე არის მხოლოდ სატესტო რეჟიმში და ჩვენ ვწმუნდებით ახლა იმაში, რომ აპლიკაცია ნამდვილად იქნება ეფექტური და ასევე მიმდინარეობს აპლიკაციის შესაბამისობაში მოყვანა ქართული რეალობისთვის და ასევე სხვადასხვა საინფორმაციო ბაზებით მისი გამყარება. მას შემდეგ რაც ყოველივე იქნება მზად, ჩვენ შეგვეძლება უკვე მოქალაქეებს გავაცნოთ ამ აპლიკაციის დეტალები იმისათვის, რომ უკვე თითოეულმა მოქალაქემ შეძლოს საკუთარ უსაფრთხოებაზე ზრუნვა.
ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, პიკურ სტადიას ვირუსის გავრცელებისა შესაძლოა აპრილის მეორე ნახევრიდან ველოდოთ. იმის მიხედვით, თუ რამდენად ეფექტური იქნება მენეჯმენტი, როგორც სახელმწიფოს, ასევე მოქალაქეების მხრიდან და არა მხოლოდ. იქამდე სახელმწიფო არც დისტანციური მკურნალობის მეთოდის და სისტემის ამუშავებას გამორიცხავს, ეს სისტემა კი გამართულად მუშაობისათვის ერთგვარი ტესტის გასავლელად ემზადება. მით უმეტეს, რომ თანამედროვე სამყაროში ექიმთან ვიზიტი ონლაინ სივრცეში ისეთივე მარტივი ხდება, როგორც მაგალითად საკვების ონლაინ გამოძახება და ეს მოდელი ამცირებს დაავადების გავრცელების რისკებს. ადამიანებს აღარ უწევთ საავადმყოფოში ხალხმრავალ რიგში დგომა და საჭირო სამედიცინო დახმარებას ისინი სახრიდან გაუსვლელად იღებენ ნებისმიერი დარგის სპეციალისტის მხრიდან. სად არის ეს მოდელი აპრობირებული, როგორ მუშაობს და რა იგეგმება საქართველოში? მარიამ ადამია მიმუშავა თემაზე და სწორედ ის გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში მარიამ დილამშვიდობის. საქართველოში დავიწყოთ და როგორც შენ აღნიშნე 15 ეგრეთ წოდებული ონლაინ კლინიკა არის თბილისში განთავსებული, დანარჩენი რეგიონებში, მათ შორის 2 ასეთი კლინიკა არის ბათუმში, ქუთაისში მუშაობს 2, ასევე მცხეთაში, გურჯაანში, რომელიც მომსახურება კახეთის რეგიონს და მიმდინარე სოფლებს, ასევე რუსთავში იქნება ონლაინ კლინიკა და ყველა ეს დაწესებულება დაფარავს როგორც ქალაქის მოსახლეობას, ასევე სოფელს. ონლაინ კლინიკაში ზარის გადამისამართება 112-ის მიერ საოჯახო მედიცინის ცენტრში მოხდება, სადაც მოქალაქეს დაელაპარაკება მაღალკვალიფიციური ოჯახის ექიმი და შედგება სრული სატელეფონო კომუნიკაცია, რომელიც მოიცავს ყველა ელემენტს, რაც შეიძლება შესრულდეს პირადი კონსულტაციის პირობებში, გარდა ფიზიკური გასინჯვის ნაწილისა, რა თქმა უნდა. თბილისში უკვე ჩართული არის 4 კლინიკა და ისინი წარმატებით მუშაობენ. დამატებული არის კიდევ 21 კლინიკა, როგორც დიდ ქალაქებში, ასევე რეგიონებში, რაც საშუალებას მოგცემს უზრუნველყოთ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა შემომავალი ზარი. დღეს მიმდინარეობს საბოლოო ტესტირება უკვე ამ ზარების განხორციელების და კვირის ბოლოდან ჩვენს პაციენტებს ყველა შეეძლებათ და მიეცემათ საშუალება მიმართონ 112-ს, გაიარონ კონსულტაციები და შესაბამისად დაგეგმონ უკვე მათი შემდგომი ვიზიტი როგორც ექიმთან, ასევე სტაციონარშიც. პროცესში ჩართულია ოჯახის ექიმები, კერძოდ 24 კლინიკა საქართველოს მასშტაბით. რეალურად ეს იქნება გარკვეულწილად ძალიან დიდი გადაწყვეტა, ასევე კულტურული ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რომ პირველივე სიმპტომის დაფიქსირების შემთხვევაში პაციენტს ეცოდინება, რომ მათი სოციალური და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა არის ის, რომ არ შეიქმნან რისკი, არც სხვას შეუქმნან, არც მოქალაქეებს და არც ექიმს, რა თქმა უნდა. პირველი სატელეფონო კონსულტაცია უნდა გაიარონ ოჯახის ექიმთან და უკვე დეტალური ანამნეზის აკრეფის შემდეგ დაიგეგმება ყველა ის ღონისძიება, რომელიც ამ პაციენტს ესაჭიროება. ოჯახის ექიმი მიიღებს გადაწყვეტილებას ამ პაციენტის სტაციონარში გადაყვანის საჭიროებაზე თუ ბინაზე მომსახურების საჭიროებაზე და ასევე შემდგომი ტესტირებისა და კვლევების მიმართულებით. ყველა კლინიკა დაფარავს როგორც ქალაქის მოსახლეობას, ასევე სოფლის მოსახლეობას. ონლაინ კლინიკაში ზარი გადამისამართება 112-ის მიერ, როდესაც მოქალაქე მაღალი ტემპერატურის ან საეჭვო რესპირაციული სიმპტომების გამო მიმართავს 112-ს. ზარი გადამისამართება საოჯახო მედიცინის ცენტრში, სადაც მოქალაქეს დაელაპარაკება მაღალკვალიფიციური ოჯახის ექიმი და შედგება სრული სატელეფონო კონსულტაცია, რომელიც მოიცავს ყველა ელემენტს ის, რაც შეიძლება შესრულდეს პირადი კონსულტაციის პროცესში, გარდა რა თქმა უნდა ფიზიკალური გასინჯვის ნაწილისა. 112-ში დარეკვა და დისტანციური კონსულტაციის სერვისის მიღება მოქალაქეებს კვირის ბოლოდან შეეძლებათ. ჯანდაცვის მინისტრის შეფასებით ეს მოქალაქეების ექიმთან მიმართვენებას გაცილებით ეფექტურს გახდის. აქვე გეტყვით, რომ სახლში მკურნალობის მეთოდი უკვე აპრობირებული და დანერგილია ყველა განვითარებულ ქვეყანაში და მსგავსი ტიპის მომსახურება, ანუ ექიმთან ვიზიტი ონლაინ სივრცეში დღითიდღე უფრო აქტუალური და მოთხოვნადი ხდება. ასე ადამიანები გაცილებით დასრულები არიან და ნაკლებია ინფექციის გადადების რისკიც. ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენ სიუჟეტში მოგიყვებით. ექიმები მთელი მსოფლიოს ირგვლივ პაციენტებს კორონავირუსამდე უწევდნენ კონსულტაციებს დისტანციურად, თუმცა ეს პრაქტიკა დღითიდღე უფრო აქტუალური ხდება, რადგან ადამიანები სამედიცინო დახმარების გაწევას სახლიდან გაუსვლელად ითხოვენ, იმისათვის რომ კორონავირუსით ინფიცირება აირიდონ თავიდან. ამიტომაც რამდენიმე სამედიცინო დაწესებულება გადავიდა ონლაინ რეჟიმზე, რაც გულისხმობს, რომ ექიმები
პაციენტებს ვირტუალურად ამოწმებენ და ეს ინიციატივა ეხება იმ ადამიანებსაც, რომლებიც თავს ცუდად გრძნობენ, თუმცა არა კორონავირუსის მიზეზით. პრაქტიკა უკვე აპრობირებულია და მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ ამერიკა, სადაც ერთ-ერთი კომპანია ჰილი 150-ზე მეტ ექიმს აერთიანებს 7 სხვადასხვა შტატში, მათ შორის ვაშინგტონში და ისინი მუშაობენ პაციენტებთან დისტანციურად, ხოლო მსგავსი დისტანციური კლინიკებისა და ექიმების რაოდენობის ზრდა დღეს მათი მთავარი გამოწვევაა. პლატფორმის ფარგლებში თუ კი ექიმი მიხვდება, რომ პაციენტის მდგომარეობა უფრო მეტ ჩართულობას მოითხოვს, ის ახორციელებს ვიზიტს სახლში. მას უერთდება ასისტენტიც და უსაფრთხოების ზომების მაქსიმალურად დაცვით სამედიცინო დახმარებას უწევენ პაციენტს. ანუ მათ, ვისაც ქრონიკული დაავადებები აქვთ და სჭირდებათ მუდმივი მონიტორინგი და ასევე ვისაც გრიპი და გაცივების სიმპტომები აღენიშნებათ. რეალურად ამერიკაში ექიმთან ონლაინ ვიზიტი ისეთივე მარტივი პროცედურა გახდა, როგორც მაგალითად საკვების ონლაინ გამოძახება. მიზნად კი დაავადებათა მყისიერ დიაგნოსტიკასა და მკურნალობას ისახავს, თუმცა ისე, რომ პაციენტს არ მოუწიოს საავადმყოფოში მისვლა და ხალხ მრავალ რიგში ექიმის კაბინეტთან დგომა, რომელიც ასევე ზრდის ინფიცირების რისკს. პლატფორმის საშუალებით ადამიანებს შესაძლებლობა აქვთ ასევე კონკრეტული მათთვის საჭირო მიმართულების ექიმი მოითხოვონ. იქნება ეს პედიატრი, ოფთალმოლოგი თუ პულმოლოგი. რაც შეეხება ფასებს, ონლაინ მკურნალობის ღირებულება ამერიკაში $79, ხოლო სახლში ვიზიტი საშუალოდ $159 უჯდებათ. ეს ტენდენცია მთელს მსოფლიოში მზარდია და შესაბამისად იზრდება კლინიკებს შორის კონკურენციაც, რადგან მსგავსი მომსახურება კომფორტულია პაციენტებისთვისაც და მომგებიანია კლინიკებისთვის. ამ ფერხულში ერთვება ასევე საქართველოს და პირველადი ჯანდაცვის 24 დაწესებულების ბაზაზე ეგრეთ წოდებული ონლაინ კლინიკები მოეწყო. როგორ მიხვდეთ, რომ კორონავირუსით ვართ ინფიცირებული, განსხვავდება COVID-19 გაციებისგან, გრიპისგან ან თუნდაც ალერგიისგან? ანუ როდის უნდა მივმართოთ თუნდაც ონლაინ კლინიკას? როდის უნდა მივმართოთ ექიმს და როგორ ავირიდოთ თავი ინფექციისგან? CNN-ის ინფორმაციაზე დაყრდნობით მომზადებული პატარა გრაფიკული სიუჟეტი მოამზადა მარიამმა და მინდა რომ ესეც შემოგთავაზოთ, ვიდრე დანარჩენი იმ ინფორმაციას მოგასვიდეთ, რომელსაც BMG მოუყარა თავი. როგორ მიხვდეთ, რომ კორონავირუსით ვართ ინფიცირებული? კორონავირუსს ორი მთავარი სიმპტომი ახასიათებს. ესენია მშრალი ხველა ან და ცხელება. ზოგიერთ შემთხვევაში ყნოსვისა და გემოს დაკარგვა. ეს სიმპტომები სხვა ტიპის ვირუსსაც ახასიათებს. თუმცა თუ კი საათზე მეტი გაგრძელდა მშრალი ხველა, ეს ნიშნავს, რომ კორონავირუსით ხართ ინფიცირებული. ტემპერატურა უნდა აღემატებოდეს 37 გრადუსს. ასევე სავარაუდოდ იგრძნობთ ცხელებას გულმკერდის არეში, კუნთების ტკივილს, დაღლილობას, სისუსტეს. ეს სიმპტომები ხან ვლინდება, ხან არა. ინკუბაციის პერიოდი 14 დღე გრძელდება. ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი თქვენ გაქვთ რაიმე ეჭვი, უნდა მიმართოთ ექიმს, რომელიც სინჯს ლაბორატორიაში გააგზავნის, მიღებული შედეგი კი ყველაფერს ნათელს მოხდენს. ეკონომიკის სამინისტრო დეფიციტურ პირბადებთან დაკავშირებით განმარტავს, რომ გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე მცდელობაა პირველ რიგში ვირუსთან ბრძოლაში აქტიურად ჩართული პირების დაკმაყოფილება მოხდეს. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ორგანიზებულ პირველ ონლაინ ჰაკათონზე რეკორდული რაოდენობის განაცხადები დაფიქსირდა. ჯიტას ხელმძღვანელის ავთანდილ კასრაძის ინფორმაციით 325 განაცხადი ერთად არც ერთ ეტაპზე, არც ერთი ინოვაციების თემაზე გამოცხადებულ საგრანტო კონკურსი არ ყოფილა დაფიქსირებული, მათ შორის არც 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამაზე. ტერაბანკი მომხმარებელს პლასტიკური ბარათის სახლიდან გაუსროლა. დისტანციურად შეუკვეთის სასურველ მისამართზე მიტანის სერვისს თავაზობს. სადაზღვევო კომპანია Benefits 5,000 PCR ტესტის ჩასატარებელ ნაკრებს ყიდულობს, რომელთან დაკავშირებით ეს გადაწყვეტილება ლუგარის ცენტრთან შეთანხმდა და კომპანიის ინფორმაციით შეკვეთა ევროპელ მომწოდებლებთან იყო, რომელიც ხელმისაწვდომი უახლოეს დღეებში დაჩქარებული წესით იქნება და ეს მოთხოვნა უკვე გადაგზავნილია. ევროკავშირი წევრი სახელმწიფოების ქვეყნებს დასაქმებულთათვის სამუშაო ადგილების შესანარჩუნებლად ფინანსურ დახმარებას 100 მილიარდი ევროს ოდენობით გამოუყოფს. ცეცხლების დახმარება წევრ სახელმწიფოებს ექნებათ იმისთვის, რომ დაფარონ ხარჯები, რომლებიც მოკლევადიანი სამუშაოების შექმნას შეუწყობს ხელს. Aviakompania British Airways 36,000 თანამშრომლის დროებით გათავისუფლების შესაძლებლობას განიხილავს. BBC-ის ინფორმაციით, კომპანია პროფკავშირი იუნიტთან მოლაპარაკებებზე უკვე კვირაზე მეტია, რაც აწარმოებს. მხარეებმა შეთანხმებას მიაღწიეს, თუმცა გარკვეული დეტალები დასაზუსტებელი დარჩათ. შეთანხმების მიხედვით კომპანიის არც ერთი თანამშრომელი სამსახურს არ დაკარგავს და კრიზისის დასრულების შემდეგ მოვალეობის შესრულებას დაუბრუნდებიან.
მოვიდრე დღის წესრიგით გათვალისწინებულ ბიზნეს ამბებს გაგაცნობთ. აქვე კიდე ერთი ამბავი, ნოვა პანდემიის გამოწვევის დასაძლებლად 65,000 ლარის გამოყოფაზე მიიღო გადაწყვეტილება და კომპანია უერთდება ბრძოლას, რომელიც გამოცხადებული არის მთელი ქვეყნის მასშტაბით. სხვადასხვა ფორმით ცდილობენ კერძო სექტორის წარმომადგენლები აქტივობების განხორციელებას. შესაბამისად, კომპანია ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკურ საავადმყოფოს 50,000 ლარის ღირებულების სამედიცინო აპარატურას შეუძენს და თბილისის კათარზის, რომელიც დღეში 340 ხანდაზმულს ემსახურება, საკვები პროდუქტებით უზრუნველყოფს 10,000 ლარით. მოკლედ, ასეთი ამბები გვაქვს. მაქსიმალურად ვცდილობთ შექმნილი გლობალური გამოწვევის ეფექტის შეერთებას ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისა და ეკონომიკაზე. ეს ითქვა გუშინ კიდეც ეკონომიკის მინისტრისგან ნათია თურნავასაგან, რომელმაც საკოორდინაციო საბჭოს დასხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა კომენტარი და მედიის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ თქვა, რომ ეკონომიკურ პროექტებზე კურსთაშორისი სხვაობის ზეგავლენას დააფინანსებს მთავრობა, თუმცა კონკრეტული რიცხვების დასახელება ჯერჯერობით შეუძლებელია. მისი თქმით, ეს არის ძალიან რთული ამოცანა, რადგან გლობალური ეკონომიკური კრიზისის პირობებში და კიდევ უფრო მძიმე ეკონომიკური კრიზისის წინაშეა ქვეყანა, რაც ცალსახადაა მთავრობის ყველა გადაწყვეტილება და მცდელობა მიმართული იქნება იქითკენ, რომ მაქსიმალურად შეარბილოს ამ კრიზისის ზემოქმედება. აქცენტს კლავინდებურად ვაკეთებთ და მომავალშიც გავაკეთებთ გაიდლაინების და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ეპიდემიოლოგების და ინფექციონისტების მიერ შემუშავებული წესების დანერგვაზე და დაცვაზე. ყველამ უნდა ვისწავლოთ, ყველა ბიზნეს მიმართავ ცხოვრება ამ წესების დაცვით. ეს არის, რა თქმა უნდა, გარკვეულ ძალისხმევასთან დაკავშირებული, მაგრამ ეს იქნება ბიზნესების შემდგომი ფუნქციონირების აბსოლუტური წინაპირობა. და ჩვენ ამას რა თქმა უნდა გავაკონტროლებთ. ჩვენი ანტიკრიზისული ეკონომიკური პაკეტი მიმართულია ორი ობიექტისაკენ: დაზარალებული ბიზნეს სექტორები და რამდენად ტევადი ღონისძიებია შეთავაზებული ეს იცით, დაწყებული გადასახადების გადავალდებით და პროცენტის სუბსიდირებით დასრულებული და მეორე მთავარი ობიექტი ჩვენი დახმარების არის მოსახლეობა, ვინც მიუხედავად ყველა ჩვენი მცდელობისა მაინც დაკარგავს ალბათ სამსახურს. ესეც ნათია თურნავას კომენტარი არის გუშინდელი საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ. მინისტრი ამბობს, რომ კონკრეტული გეგმა და სქემა როგორ მოხდება 2 მილიარდის განაწილება ბიზნესებისათვის თუ სამსახურო დარჩენილი მოქალაქეებისათვის, ეს მთავრობას ჯერ არ აქვს, თუმცა ასევე განმარტავს, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენ ხანს გაგრძელდება კრიზისი, რაც კორონავირუსს უკავშირდება. მეორე და მთავარი ობიექტი ჩვენი დახმარების, რა თქმა უნდა, არის მოსახლეობა, არიან ადამიანები, ვინც მიუხედავად ყველა ჩვენი მცდელობისა, ალბათ დაკარგავენ სამსახურს, იმიტომ რომ ესეა თვალი უნდა გაუსწოროთ რეალობას. ჩვენ შევდივართ კრიზისში და ყოველ შემთხვევაში მანამ სანამ ეკონომიკა არ ამოიქოქება იგივე დონეზე, რაც იყო კრიზისამდე, რა თქმა უნდა, იქნება დროებითი სირთულეები და ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს დაარტყამს დასაქმებულებსაც. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი კომპანია იჩენს მაქსიმალურ პასუხისმგებლობას და ცდილობს, რომ დასაქმება შეინარჩუნოს, მაგრამ კარგად გვესმის, რომ ეს ყოველთვის ვერ მოხერხდება. ის რომ ბიზნესს გაუჭირდება და ის რომ ეკონომიკის სრულად გაჩერების შემთხვევაში სერიოზული პრობლემები შეიქმნება ქვეყანაში, ამას პრემიერიც ამბობს და ეკონომიკის მინისტრიც ადასტურებს. რთული ამასობაში მთავრობის მიერ გამოცემულ დადგენილებაში იმის ერთმნიშვნელოვანი პასუხის მიღება დასაშვებია თუ არა ონლაინ ვაჭრობამ და შეძლებენ თუ არა კომპანიები რამდენიმე დღეში შეცვლილი და გადაწყობილი სისტემით, თუნდაც მინიმალური სამუშაო პროცესი დაუფიქსირდეთ. გიორგი გახარიას განმარტების შემდეგ ნათია თურნავამ გუშინ თქვა ის, რომ არასასურსათო პროდუქტის ონლაინ გაყიდვები პრაქტიკულად აკრძალულია. ამ ეტაპზე გამომდინარე ამ ამოცანიდან ონლაინ გაყიდვები არასასურსათო პროდუქციის პრაქტიკულად არის აკრძალული, ამაში არ შედის რა თქმა უნდა ფარმაცევტული ნაწარმი, რაც შეეხება სასურსათოსი ის გრძელდება, იმიტომ რომ ეს არის სასურსათო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული სფერო, მაგრამ აქაც ჩვენ გადავამოწმებთ და მოვითხოვთ ყველა წესების დაცვას. მე კლავინდებურად მინდა ვთქვა, რომ ეს არის დროებითი, იძულებითი ზომა, რადგან საკმაოდ დიდი სფეროა, საკმაოდ დიდი სისტემაა, საკმაოდ დიდი ურთიერთობათა ჯაჭვია. იქ არის საწყობები, იქ არის მიტანის სერვისები ჩართული, იქ არის ოფისები ჩართული. მე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ კომპანიას, ვინც ძალიან მოკლე ხანში ააწყო ეს ონლაინ გაყიდვები, იმიტომ რომ ესეც არ იყო მარტივი, მე ძალიან კარგად ვიცი რა რესურსთანაც იყო ეს დაკავშირებული. ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, თუ როგორი ასე ვთქვათ მოდელით და ფორმატით ჩვენ შევძლებთ, რომ ასე ვთქვათ შევთავაზოთ ამ ბიზნესს გადაწყობა.
ამავე დროს ამავე პასუხისას და ამავე ბრიფინგზე ეკონომიკის მინისტრმა დამატებით განმარტა, რომ ყველა ბიზნესი, რომელიც მთავრობას მოქალაქეთა უსაფრთხოების შესაბამის გარანტიებს მისცემს, მოხდება მთავრობის მიერ დაშვებულ საქმიანობათა ჩამონათვალში. ის ბიზნესები, ვისი საქმიანობაც დღეს დროებით არის შეჩერებული ისევ და ისევ გამომდინარე მთავარი ამოცანიდან და მთავარი პრიორიტეტიდან, რასაც ქვია ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და ვირუსის გავრცელების პრევენცია, მინდა უთხრათ, რომ ყველა ვინც ეტაპობრივად დაგვანახებს იმ გარანტიებს, რომ შეასრულებს ამ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებულ წესებს და უზრუნველყოს საკუთარი თანამშრომლების, საკუთარი კლიენტების უსაფრთხო ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, ამ ბიზნესების საქმიანობაც შემდგომში იქნება დასაშვები. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, კლინიკებმა ჯანდაცვის სამინისტროს მედპერსონალის სია უნდა გადაუგზავნონ შესაბამისად სახელმწიფოს, რათა მათ გადაადგილების პრობლემა არ შეექმნათ. ეკატერინა ტიკარაძე ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო მზად არის კერძო კლინიკებს დაეხმაროს, რათა ისინი ტრანსპორტით იყვნენ უზრუნველყოფილები. სამინისტროს პორტალზე განვათავსეთ კითხვარი და ასევე მოთხოვნა სამედიცინო დაწესებულებების მიმართ, რათა მათ მოახდინონ სამედიცინო პერსონალის ნუსხის ჩამონათვალის მოწოდება სამინისტროსთვის, ვინაიდან ამით ჩვენ შეგვეძლება განსაზღვროთ, თუ რა ნაწილს პერსონალისას ესაჭიროება საშვი იმისათვის, რომ გადაადგილება მოახდინონ და შეუყოვნებლად საკუთარი ავტომობილით და ასევე დაიგეგმოს, თუ რა ნაწილი არის პერსონალის, რომელსაც ესაჭიროება გარკვეული ჩართულობა მუნიციპალიტეტის და ასევე ჩვენ მზადა ვართ დავეხმაროთ კერძო კლინიკებს იმ კომუნიკაციაში, რათა მათ შეძლონ საკუთარი პერსონალისთვის უზრუნველყოფა ტრანსპორტით. საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე, საერთაშორისო ჯგუფ ვიონის წევრი ბილაინი ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის და აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის სამედიცინო პერსონალის სამსახურში და სამსახურიდან ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. იმ ფონზე, რომ საქართველოში ამოქმედებული საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურება გაუქმდა, კომპანიამ კლინიკების პერსონალის გადაადგილების უზრუნველყოფა გადაწყვიტა და ყოველი მგზავრობის შემდეგ ავტომანქანების დეზინფექცირება ჩატარდება. ქვეყნის მასშტაბით ბილაინის ყველა მაღაზია დაკეტილია, თუმცა მომხმარებელს შეუფერხებლად შეუძლია ნებისმიერი მომსახურების მიღება ციფრული არხების მეშვეობით, აპლიკაციით, ვებგვერდითა და ონლაინ ჩატით, ასევე სატელეფონო ცენტრით. ასევე ვიზრუნეთ საზღვარგარეთის ჩაკეტვის გამო საზღვარგარეთ დარჩენილ ჩვენს 2500-მდე აბონენტზე და მათთვის შეუფერხებელი კავშირის უზრუნველყოფისათვის როუმინგში მობილურ ინტერნეტს საჩუქრად ვრიცხავთ. ეს ბილაინის ინიციატივების მცირე ჩამონათვალია, ამბობს ბილაინის გენერალური დირექტორი ანჯეი მალინოვსკი. საპენსიო სააგენტოს 5-წევრიანი შემადგენლობა, რომელიც პარლამენტის მიერ 2019 წლის 5 წლის ვადით არის დამტკიცებული, რომელშიც ერთადერთი ქართველი წევრი იყო დავით ციკლაური, თანამდებობიდან წავიდა. ამ საბჭოს საპენსიო აქტივების საინვესტიციო პოლიტიკა უნდა შეემუშავებინა, თუმცა ციკლაური გუნდს ისე გამოაკლდა, გრძელვადიანი გეგმა არ დაუტოვებია. სად და როგორ უნდა მოხდეს საპენსიო დანაზოგების განთავსება, ამას ერთ დოკუმენტში დღეს ჯერჯერობით ვერ ნახავთ. წლის დასაწყისში ფონდიდან 500 მილიონ ლარზე მეტი გადავიდა სადეპოზიტო სერტიფიკატებში, თუმცა ესეც დროებითი შეთანხმების საფუძველზე ერთი თვის ვადით ციკლაურისათვის საინვესტიციო ოფიცრის უფლებამოსილების მინიჭებით და ამ ამბიდან რამდენიმე კვირაში მან ფონდიდან წასვლა კერძო სექტორის სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილების არგუმენტით მიიღო. მარტივად განგიმართებთ რა, მე იქ სადაც მივდივარ, არ მეგრძალება პარალელურად საინვესტიციო ბორდში ყოფნა კანონით. არანაირად არ მეგრძალება და მაგას მოგაიგეთ, სად მივდივართ, მერე თქვენ თვითონ მივხვდებით. მაგრამ იმის გამო, რომ აი ესეთი აუზაური ხდება ხოლმე თუნდაც იგივე დეპოზიტებზე რაც მოხდა, არიქათა დაიკარგა ჩვენი ფული და ეგეთი ისინი რო ზავიდა განცხადებები მათ შორის თქვენი არხიდან, რო არ მოხდეს ეგეთი რაღაცები საომავლო, ანუ მაგას ქვია ინტერესთა კონფლიქტი, პოტენციური ინტერესთა კონფლიქტიდან თავის არიცება. ზუსტად მაგიტომაც მივდივარ. და არჩევანი გააკეთეთ კერძო სექტორზე ამის გამო? არა, არჩევანი არ გავაკეთე, ნახეთ, არჩევანი გავაკეთე იმაზე, რომ ინტერესთა კონფლიქტიზე ვიღაცა მკითხვა არ დასვას. ხო, არ ყოფილა უსაფუძვლო
ისტერიკა ალბათ უბრალოდ არსებობს ინტერესი, რომელიც ყოველთვის დარჩება ინტერესად და რომლის დასაკმაყოფილებათაც ჩვენ ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს გამოვიყენებთ, მათ შორის იმისათვის, რომ მივიღოთ მეტი ინფორმაცია და ადამიანებს, რომლებიც ამ დროისათვის საპენსიო სააგენტოში აგროვებენ დანაზოგს იმ გადაწყვეტილებით, რომელიც მთავრობამ აამოქმედა, მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია მათი ფულის განკარგვის ამ მდებარეობის შესახებ. გზად კერძო სექტორში გადასვლამდე სხვათა შორის დავით ციკლაური გაწეულ სამუშაოს და მთლიანად სააგენტოს მუშაობას დადებითად აფასებს. ამ ფონზე მასთან მაინც დაისვა კითხვა, როგორ ფიქრობს, არის თუ არა გასაზიარებელი რეკომენდაციები, რომლებიც მთავრობის მისამართით გაიცა და რაც კრიზისულ პერიოდში საპენსიო შენატანების შეჩერებას გულისხმობს და ზოგ შემთხვევაში რეფორმის შეჩერებაზეც იყო საუბარი. განსაკუთრებას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ამ საპენსიო ნახეთ როგორი ვარიანტია. ახალგაზრდა, რომელიც შეუერთდება ამ საპენსიო ფონდს, ხო? მისი ცხოვრების განმავლობაში შეიძლება ესეთი კრიზისი მოხდეს 3, 4, 5 და ყოველ კრიზისზე თუ ეს საპენსიო უკან ვაბრუნებთ, მაშინ არის კარგავს თვითონ საპენსიო ფონდის ცნება. და შეჩერებას? შეჩერება არ ვიცი, ანუ შეჩერებაზე ხა მაგრო პარამეტრები და ასე შემდეგ მე ხელთ არ მაქვს. იმიტომ პროგნოზს ამ თუთას მე ვერ გავაკეთებ. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო ოფიცრის თანამდებობაზე გოგა მელიქიძე დაინიშნა და კიდევ ერთხელ მინდა რომ მას წარმატებები უსურვა ამ ეთერიდანაც. გოგა, ჩვენი სამშაბათების გამოცდილი თანაწამყვანია და გალტენ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. მას ფინანსურ სექტორში მუშაობის 16 წლიანი გამოცდილება აქვს და საპენსიო სააგენტოს იმ ეტაპზე შეუერთდა, როცა ეროვნულ ბანკში საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, როგორც ვიცით, გადაგზავნილი არის. გოგასთან მეტის მოსმენის შესაძლებლობა ცოტა მოგვიანებით ელენე კვანჭელაშვილთან ერთად საქმიანობის ანალიტიკას ბლოგში შექმნება ჩვენ მაყურებელს. კორონავირუსის გავლენაზე ბოლო თვეების განმავლობაში ბევრი გვისაუბრია. გაგაცანითის ბიზნესებიც, რომლებიც COVID-19 შესაძლოა ყველაზე მეტად დაზარალდნენ, გაკეთდა პროგნოზებიც, რომ ამ პროცესში განსაკუთრებულ ზარალს მცირე ბიზნესები ნახავენ, რადგან მათ მსხვილი კომპანიებისგან განსხვავებით შედარებით შეზღუდული რესურსი აქვთ. ახლა ჯერ უკვე სტარტაპებზია, რა პროგნოზს აკეთებენ საერთაშორისო ორგანიზაციები, როგორი ეფექტი ექნება COVID-19 პანდემიას გლობალურ სტარტაპ სისტემაზე. ამის შესახებ წინასწარი პროგნოზები სტარტაპ ნომა გააკეთა და მათმა ანალიტიკოსებმა ანუკა ჯოხაძემ კი თქვენთვის მოამზადა შესაბამისად და ამ ინფორმაციაზე დაყნობით პატარა მიმოხილვა. ალბათ 2019 წლის მიწურულს ბევრი ჩვენგანი ვერც კი წარმოიდგენდა, რომ 2020 წელი სრულიად განსხვავებული დრამატული სცენარით განვითარდებოდა და ის გეგმები, რომელიც წლის დასაწყისში ჰქონდა, რადიკალურად შეიცვლებოდა. მაგრამ სანამ მთელი მსოფლიო კორონავირუსის ენაზე დაიწყებდა საუბარს, არც ისტორიულად მოვისაკლისებდით დრამატულ სცენარებს. ყველას გვახსოვს 1987 წლის შავი ორშაბათი, 2001 წლის .com აფეთქება და 2007 წლის მსოფლიო ფინანსური კრიზისიც. კრიზისის დაძლევის მიზნით არაერთმა სტარტაპ კომპანიამ უკვე დაიწყო ფიქრი ინოვაციურ გადაწყვეტაზე, მაგრამ ამის პარალელურად სანამ ისინი უხილავ მტერთან საბრძოლო იარაღებზე მუშაობენ, უნდა დავსვათ კითხვა, რა გავლენა ექნება COVID-19 გლობალურ სტარტაპ ეკოსისტემაზე. დავიწყოთ ჩინეთის მაგალითით, სადაც კორონავირუსმა სტარტაპებისთვის თავისი წილი ზიანის მიყენება უკვე შეძლო. ჩინეთში იანვარსა და თებერვალში წარმოება 13.5%-ით შემცირდა, რასაც გაყიდვების 20.5%-იანი შემცირებაც მოჰყვა. კრიზისის დაწყების შემდეგ საგრძნობლად შემცირდა ვენჩურული ინვესტიციების წილიც. უფრო კონკრეტულად კი შემცირება 50-დან 57%-მდეა. მოლოდინებზე თუ ვილაპარაკებთ, 2020 წლის ბოლოსთვის შესაძლოა სტარტაპებმა ინვესტიციის სახით 28 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგონ. იმ შემთხვევაში კი თუ ეს დინამიკა ინვესტიციების მიმართულებით ორ თვეზე მეტხანს გასტანს, ანალიტიკოსები პროგნოზებს უკვე ამის შემდეგ სხვა ეკონომიკური კრიზისებიდან გამომდინარე აკეთებენ. 2008 წლის მსოფლიო კრიზისის შემთხვევაში, რომ გადავხედოთ რიცხვებს, 12 თვეში გლობალურად ვენჩურული კაპიტალის ინვესტიციები 21%-დან 29%-მდე შემცირდა, რაც თანხობრივად 86 მილიარდ 400 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. კრიზისული მდგომარეობიდან გამოსვლას კი სტარტაპებმა 3 წელი მოანდომეს. ისევ ისტორიას რომ გავყვეთ და პარალელების გავლება განვაგრძოთ, მიუხედავად იმისა, რომ 2008 წლის გლობალური კრიზისის დროს ინვესტიციების რაოდენობა შემცირდა, მაინც გაიზარდა დაფინანსებული კომპანიების რაოდენობა. კომპანიების მხრიდან ფულადი სახსრების მიზნობრივი განაწილება დაიწყო. ამის მაგალითია Fortune 500-ის სია, რომლის შემადგენლობაში არსებული სტარტაპ კომპანიების უმეტესობა რეცესიის დროს შეიქმნა. ამავე პერიოდს უკავშირდება მსოფლიოს ერთ-ერთი ცნობილი ონლაინ პლატფორმა Airbnb-ის შექმნაც.
შესაძლებლობა შეგვიძლია ჩავთვალოთ ისიც, რომ რეცესიის დროს, როცა კომპანიები კადრების შემცირებას იწყებენ, სტარტაპები ეკონომიკაში სამუშაო ადგილებს ქმნიან. მხოლოდ ამერიკაში ბოლო ერთ კვირაში უმუშევართა რაოდენობამ 3.300.000-ს კი მიაღწია. შესაბამისად, იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში უმუშევართა რაოდენობა მთელ მსოფლიოში იზრდება, სტარტაპები ახლა იმაზე მეტად გვჭირდება, როგორც არასდროს. სტარტაპები თანამედროვეობას ყველაზე ადვილად ერგებიან და მათი რესურსის გამოყენება კორონავირუსთან მებრძოლ ქვეყნებში და მსოფლიოში ყველაზე ოპტიმალური შეიძლება იყოს უსაფრთხოების წესების დაცვასთან შეთავსებით. საგანგებო მდგომარეობის პერიოდში მთავრობა ონლაინ ვაჭრობას რიგი კომპანიებისათვის აღარ შეზღუდავს. ეკონომიკური საქმიანობის ჩამონათვალი ახალი დადგენილებით არის განსაზღვრული. დოკუმენტის მიხედვით დასაშვებია ნებისმიერი ეკონომიკური საქმიანობა დისტანციურად მხოლოდ სახლიდან გაუსვლელად. ნახევრად შეცვლილი და გადახედილი შეზღუდვები, ბიზნესის შანსი და პრობლემა, რაც ჯანმრთელობის დაცვის სახელით მიღებულმა დადგენილებამ შესაძლოა კერძო სექტორს გადარჩენისთვის ბრძოლაში პრობლემები გაუმძაფროს. მეჰმედ მელექი, ბეკოს გენერალური დირექტორი და ნიკა ჩელინდრიშვილი მაიმარკეტის და მაიშოპის პროექტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში. ითამაშე მინი თამაშები ბეთლაივზე და დაიჭირე მოგება წამში. მოხდი ლიდერბორდში და მოიგე პრიზები ყოველდღე. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. სიახლე სილკნეტის ოპტიკური ინტერნეტის აბონენტებს. როცა ოჯახის ყველა წევრი სახლშია, ინტერნეტის სიჩქარე ისე გჭირდება, როგორც არასდროს. გაზარდე შენი ინტერნეტის სიჩქარე 20 მეგაბიტით წამით, 1 თვის განმავლობაში, სრულიად უფასო. დარეგისტრირდი 24 აპრილამდე და მიიღე კიდევ უფრო სწრაფი ინტერნეტი დამატებითი გადასახადის გარეშე. გაიაქტიურე ბუსტი პორტალიდან mysilknet.com ან დარეგე 200-100. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს, საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიშე გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. როგორ ვრცელდება COVID-19 და როგორ დავიცვათ თავი მისგან. COVID-19 არის ახალი კორონავირუსის მიერ გამოწვეული ინფექციური დაავადება.
ადამიანებს შორის ეს დაავადება ვრცელდება ძირითადად წვეთების მეშვეობით, რომლებსაც ინფიცირებული პირი გამოყოფს ლაპარაკის, ხველის თუ ცემინების დროს. ეს წვეთები შეიძლება მოხვდეს ახლოს მყოფთა პირზე ან ცხვირზე. წვეთები ჰაერში შორს არ ვრცელდება. დაახლოებით 1 მეტრის შემდეგ ისინი სწრაფად ეშვებიან სხვადასხვა ზედაპირზე. სწორედ ამიტომაა, რომ დაავადება ადამიანებს შორის ვრცელდება, ძირითადად ახლო კონტაქტის დროს. ზედაპირზე ვირუსის სიცოცხლის ზუსტი ხანგრძლივობა დღემდე დაუდგენელია. შესაბამისად, მიზანშეწონილია ზედაპირის რეგულარულად დეზინფექცია, განსაკუთრებით COVID-19-ით ინფიცირებულთა სიახლოვეს. ჩვენ ხელებით ვეხებით ბევრ ზედაპირს, რომლებიც შეიძლება იყოს ვირუსით ინფიცირებული. შესაბამისად, უნდა მოვერიდოთ ხელით შეხებას თვალებზე, ცხვირსა თუ პირზე, რათა თავიდან ავიცილოთ ვირუსის გადატანა ჩვენს ორგანიზმში. ხველისა თუ ცემინების დროს სახეზე აიფარეთ მოხრილი იდაღვი და გამოიყენეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი. გამოყენებული ერთჯერადი ცხვირსახოცი დაუყოვნებლივ მოათავსეთ თავსახურიან სანაგვეყუთში. ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ყველაზე ეფექტიანია ხელების ხშირად დაბანა წყლითა და საბნით, ან ალკოჰოლის შემცველის სადეზინფექციო საშუალებით. ამ გზით თქვენ გამორიცხავთ ვირუსით ინფიცირებას, თუ კი იგი თქვენს ხელზე მოხვდა. გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. საქართველოს მთავრობა. მთელი დღე ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. საკურიერო და საფოსტო მომსახურება ნებადართული საქმიანობის სიაში შევიდა. საუბარია საქმიანობის იმ სფეროებზე, რომლებიც 30 მარტს დამტკიცებულ დადგენილებაში გამონაკლისებად არ იყო აღიარებული. ამასთანავე განახლებულ დოკუმენტში დაზუსტდა ტექსტი საკურიერო და საფოსტო მომსახურების შესახებ. თუმცა, რაც შეეხება უშუალოდ მიტანის სერვისის დადგენილების მიხედვით ეგრეთ წოდებული delivery service დასაშვებია მხოლოდ მაშინ, როდესაც საკვების ან ფარმაცევტული საქონლის მიტანა ხდება. ელენე გოგბერაშვილი ცდილობდა გაერკვია გუშინ ვისთვის არის შესაძლებელი მუშაობა ნებადართული ონლაინ რეჟიმში და ვისთვის ჯერ კიდევ არ. მთავრობის 30 მარტის გადაწყვეტილებით აქამდე დაშვებული იყო მხოლოდ საკვები პროდუქტების ეგრეთ წოდებული delivery სერვისი. თუმცა დღეს გამოქვეყნებული მორიგი 211 დადგენილებით ნებადართულ ეკონომიკურ საქმიანობის ჩამონათვალში ეს მუხლი კიდევ უფრო დაზუსტდა და საკვები პროდუქტების გარდა დაშვებული იქნა ფარმაცევტული საქონლის ადგილზე მიტანის მომსახურებაც. იმ ბიზნეს წრეებში, რომლებიც შექმნილი საგანგებო მდგომარეობის ვადით სრულად გადაეწყვნენ ონლაინ გაყიდვებზე, ამ ჩანაწერმა გარკვეული დაბნეულობა გამოიწვია. სანამ მთავრობაში განმარტავდნენ, რა გეგმა ჰქონდათ ონლაინ გაყიდვებით დაკავებულ კომპანიებთან მიმართებაში, შესაბამისი დადგენილების გამოცემის მიუხედავად ბიზნესები ჯერ კიდევ გაურკვევლობაში იყვნენ. ჩვენ გუშინვე გავაგზავნეთ მიმართვა როგორც ეკონომიკის სამინისტროში, ასევე ბიზნეს ომბუდსმენს მივმართეთ, მოვხოვნით, რომ ჩვენი პროდუქცია, ჩვენი კატეგორია იყო პირველად მოხმარების მომავალი დედებისთვის, საბოლოო პასუხს გაიდლაინების სახით დღესაც ველოდებით. თუმცა ჯერჯერობით განახლდა კვლავ გაყიდვები, ანუ ჯერჯერობით კვლავინდებურად ვღებულობთ შეკვეთებს და ვარიგებთ აი ამ კონკრეტულად საბავშვო პროდუქციას, ჯერჯერობით ტექნიკაზე არ ვღებულობთ შეკვეთებს, რადგან ჯერ კიდევ არ არის ზუსტი გაიდლაინები ტექნიკასთან დაკავშირებით, რა იქნება დაშვებული, რა არა, თუმცა ის საბავშვო პროდუქციის კუთხით შეკვეთები ამ ეტაპზე არის განახლებული. დადგენილების შემდეგ ონლაინზე გავხსენით. ონლაინ მაღაზია ამჟამად მუშაობს. ხვალიდან
საწყობი და მომსახურების ცენტრიც უნდა გავხსნათ. წესით ნებართვა მე მგონი არ გვჭირდება ახლა 5 კაცამდე დასაშვებია. წერილები გავაგზავნეთ ბიზნეს ომბუდსმენის სახელზეც, დამსაქმებელთა ასოციაციის მეშვეობით და ველოდებით მაგათგან ინფორმაციას. ჩვენ ველოდებით საკუთარ ტექნიკის გაყიდვას იყოს შესაძლებელი. დღის ბოლომდე ამ ხალისების ველოდებით რამე ცვლილებას. იმედი მაქვს, რომ ეს ცვლილებები იქნება. ონლაინ გაყიდვები არის წვეთი, ზღვაში წვეთი. ამ წვეთებით ვაგროვებთ ჩვენ ფულს, რომ ჩვენ თანამშრომლებს ხელფასები გადაუხადოთ. საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა დააზუსტა, რომ საკვები პროდუქტებისა და ფარმაცევტული ნაწარმის გარდა დასაშვები გახდება სხვა ტიპის პროდუქტების ონლაინ რეალიზაციაც, თუმცა იმ პირობით, რომ ონლაინ სერვისის მიმწოდებელი კომპანიები შესაბამისი გაიდლაინებით იხელმძღვანელებენ. ძალიან მალე შევთავაზებთ, ასე ვთქვათ, აი ამ კონკრეტულ წესებს და მოსაზრებებს ყველას, ვისაც აქვს შესაძლებლობა, რომ გადავიდეს ონლაინ გაყიდვებზე და ვინც არის ამ ბიზნესში ჩართული, როდესაც დარწმუნდებით, რომ ესე თუ ის კომპანია ამ წესებს სრულად პასუხობს, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ჩვენ შევძლებთ, რომ დაუშვათ კონკრეტული კომპანიების საქმიანობა. ონლაინ გაყიდვებთან დაკავშირებით დღის ბოლოს ინფორმაცია მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ონლაინ გაყიდვების კომპანიები საქმიანობის გაგრძელების ნებართვას მიიღებენ, თუმცა იმ პირობით, რომ დადგენილ წესებს დაექვემდებარებიან. უსაფრთხოება თუ გადარჩენის შანსისთვის დახურული ფანჯარა კრიზისის დროს რა შეუძლია გააკეთოს ბიზნესმა იმისთვის, რომ მთავრობისაგან ონლაინ ვაჭრობის და მინიმალური ფუნქციონირების უფლება მიიღოს. სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მეჰმედ მელექი, ბეკოს გენერალური დირექტორი და ნიკა ჩილინდრიშვილი, მაიმარკეტის მაიშოპის პროექტის ხელმძღვანელი გვერდებიან საქმიანობის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა ამისთვის, რომ გვერდებით. მეჰმედ, თქვენგან დავიწყებ საუბარს. თქვენი მცირე კომენტარი მოვისმინეთ სიუჟეტშიც. თქვენ ამბობთ, რომ არ უნდა იყოს პრობლემა, მაგრამ ზუსტი პასუხი არ გქონდათ მიღებული. თუ შეგიძლია გითხრათ, გუშინდელი დღის ბოლოსთვის რამე ოფიციალური განმარტება, ან მითითება, ან ინსტრუქტაჟი თუ გაქვთ მიღებული სახელმწიფოსგან, შეგიძლიათ თუ არა ონლაინ ვაჭრობა და რა გადაწყვეტილება შეიძლება იყოს მიღებული თქვენგან ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით თქვენ თელემაყურებელს. პირველ რიგში ჯერ პასუხი არ არის, ველოდებით პასუხს. იმედია დღის ბოლომდე იქნება პასუხი. ჩვენ ამჟამად 68 მაღაზია, 7 მომსახურების ცენტრი დაკეტილი გვაქვთ. ონლაინ მაღაზია მუშაობდა, მაგრამ ეგეც შეზღუდული სფეროში მუშაობს, მარტო კომპიუტერები და ტელევიზორები იყიდება. დანარჩენი საკუთარ ტექნიკას ყიდით, მაგრამ ვერ ვაწვდით და ვერ ვამონტაჟებთ. იმედია დღის ბოლომდე ამასთან დაკავშირებით რამე ნაბიჯებს მიიღებენ. იგივე კითხვა მაქვს ნიკა ჩილინდრიშვილთან. ნიკა საკმაოდ ხშირი სტუმარი არის ჩვენი და მაინტერესებს მისი მოსაზრება მაიმარკეტის, მაიშოპის მაგალითზე. ნიკა, იყო თუ არა რაიმე კომუნიკაცია თქვენი მხრიდან, ან უკავშირი, ან გნებავთ დაკავშირება რომელიმე სახელმწიფო უწყებისგან საიმისოთ, რომ გაევლოთ წინასწარ, ან უკვე იმ სტატუსიდან გამომდინარე, რაც დღეს არის, რაზეც მეჰმედიც საუბრობდა, ეხლა, როცა ყველაფერი არის აკრძალული, რეალურად რა ეტაპზეა თქვენი კომპანია და პლატფორმები, რომელიც წლებიან აშენებია თქვენი გუნდის და პირადად თქვენს მიერ? გამარჯობა და პირველ რიგში მადლობა თქვენ, რომ ასე აქტიურად ხართ ჩართული ამ საკითხში. რაც შეეხება ჩვენი მხრიდან კომუნიკაციას სახელმწიფო სტრუქტურებთან, ჩვენ რეალურად 2 დღეა აქტიური კომუნიკაცია გვაქვს მათთან, როგორც ეკონომიკის სამინისტროსთან, რამოდენიმეჯერ რეალურად მიმართვა გავაკეთეთ, ერთხელ ჩვენ ცალკე ინდივიდუალურად და მეორედ უკვე პარტნიორ კომპანიებთან ერთად საერთო მიმართვა და გარკვეული პასუხები მივიღეთ, თუმცა გვესმის, რომ რეალურად მუშაობა ხდება საგანგებო რეჟიმში და საკმაოდ დატვირთულ რეჟიმში და რაღაცა დაუზუსტებელი საკითხები არის იგივე კატეგორიებთან მიმართებაში, თქვათ, რა ტიპის კატეგორიები შეგვიძლია აი, რა რისკებია, ნიკა, გამოკვეთილი, რომელიც რაღაცა კონსენსუსამდე ვერ მიყვავს ონლაინ თემაზე გადაწყვეტილების მიღებას და ბიზნეს შორის. რა არის ის ძირითადი რისკები, რაც ამ კომუნიკაციისას გამოიკვეთა? ძირითადი რისკი, რასაც სახელმწიფო ხედავს და გაგვიზიარეს, ეს არის საწყობებში და ოფისში მომუშავე ადამიანები. შეიძლება ყიდვა ხდება დისტანციურად, თუმცა ამის უკან ბექში აუცილებლად საჭიროა თანამშრომელი, როგორც ოფისში, ასევე საწყობში. შესაბამისად, რამდენად კარგად არის ეს ნორმები დაცული, ამასთან დაკავშირებით აქვს კითხვები და რეალურად უნდათ, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს რამენაირად და
კონტროლს დაექვემდებაროს. ეს ხო გადამოწმებადი კატეგორიის თემა არის, როცა შეიძლება გადამოწმდეს აქვს კი სახელმწიფოს რესურსი რომ გადამოწმდეს. მე მოვისმინე რამდენიმე მინისტრის ვიცე-პრემიერის განცხადება ამ თემაზე. ჩვენ გვინდა გადავამოწმოთ, ბიზნესები მოემზადოთ ამ ყველაფრისთვის. ანუ საუბარია რაზე? პროცესი ონლაინ ვაჭრობისა ისედაც მიმდინარეობდა. ამას დაემატა კატეგორიები ამ შემთხვევაში საგანგებო ვითარებისა და ასე ვთქვათ მოჭარბებული გაფრთხილება სხვადასხვა თემების. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ მარტივად ეს აკრძალულია ორი კვირით თუ არსებობს გამოსავალი რაღაცა დათქმებით უსაფრთხოებისა, რომლითაც შეძლებს ამ შემთხვევაში MyMarket-ი, MyShop-ი ფუნქციონირების გაგრძელებას. ჩვენ გუშინ მინისტრის განცხადებიდან გავიგეთ, რომ დაიწყება გეგმიური შემოწმებები, თუმცა რა ტიპის შემოწმება იქნება და როგორ მოახერხება რესურსის კუთხით, ეს არ ვიცით. ვიცით ის, რომ გარკვეულ ნორმებში უნდა მოვექცეთ ჩვენ და ჩვენი პარტნიორი საწყობებით, საიდანაც ჩვენ მოგვაქვს პროდუქცია, თუმცა რა ნორმებში უნდა მოვექცეთ, ეს ჯერ უცნობია. დღის განმავლობაში ველოდებით მათგან კონკრეტულ პასუხებს, თქვათ, რა რეკომენდაციები და ვალდებულებები იქნება, რაც გავითვალისწინოთ და ჩვენი სფეროს შემდგომ უკვე უზრუნველყოფთ იმას, რომ ჩვენ პარტნიორ კომპანიებს სწორად მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და ერთის მხრივ, როცა ჩვენ მოვაწესრიგებთ შიგნით, შემდგომ უკვე დავეხმაროთ პარტნიორ ორგანიზაციებსაც ამ საკითხების მოგვარებაში. თუმცა გასათვალისწინებელია ერთი ფაქტი, რომ ისე როგორც MyMarket-ი მთლიანად გადასული არის remote-ზე, ანუ ოფისში ხა არავინ არ მუშაობს და ამის საჭიროება ჩვენ მხრიდან არ არის. არიან საწყობები, ვისგანაც ჩვენ მოგვაქვს პროდუქცია და რეალურად დასალაგებელი ურთიერთობა ეხა ამ საწყობებთან, რომ გაითვალისწინონ მაქსიმალურად მოკლევადებში ის რეკომენდაცია, რაც სახელმწიფო სტრუქტურებისგან იქნება და ჩვენ ამაში მაქსიმალურად ჩართულები ვიქნებით, რომ ძალიან სწრაფად მოგვარდეს. მე თქვენს შემთხვევაში თუ გაქვთ რაიმე ინსტრუქტაჟი, როგორ უნდა მუშაობდეთ და იმ შემთხვევაში თუ ეს კომუნიკაცია დღეს შედგება, ან უახლოეს პერიოდში, აი რა შეგიძლიათ წინასწარ გითხრათ, რამდენი ადამიანი მუშაობს საწყობში, ანუ არის თუ არა თავსებადობა იმ წესებთან, რომელიც დღეს ამ კორონავირუსიდან გამომდინარე სახელმწიფომ დაუდგინა ბიზნესს? ანუ ჩვენთან ყველა წესი დასწრულია ამჟამად. საწყობში მუშაობს 3 კაცი, 1 მენეჯერი და 2 დამხმარე. მომსახურების სერვის ცენტრში მუშაობს 1 ოპერატორი და 2 ტექნიკოსი. ანუ ყველა წესს ვიცავთ ამჟამად. ოფისი დაკეტილია, ყველა home office მუშაობს ჩვენი თანამშრომლები. აქედან გამომდინარე ყველა წესი არის დაცული და კიდევ ველოდებით ეს ნორმები, რომ ამ ნორმების ჩარჩოებში ვამუშაოთ სერვის ცენტრი და საწყობი. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომსახურების ცენტრი. ყველა სახლშია გეცოდინებათ. ეს მანქანა გაუფუძდება, მასივარი გაუფუძდება, ტელევიზორი გაუფუძდება, დროზე უნდა მოემსახუროთ, რომ ყველა იყოს კმაყოფილი. ამჟამად არის ამაზე დიდი რეაქცია და პრობლემები, რომ სერვის ცენტრები რადგან დაკეტილია, მომსახურებას ვერ ვუწევთ ჩვენ მოხმარებლებს. თქვენც ახსენებთ, რომ აი პრობლემა შეიძლება იყოს მონტაჟი, როდესაც თუნდაც აი სარეცხ მანქანას შეიძენს მომხმარებელი. ამ შემთხვევაში რითი შეგიძლიათ რომ იხემწყვანელოთ მაგალითად? მონტაჟი ძალიან ადვილია. მონტაჟი მარტო შლანგის შეერთება უნდა. მონტაჟზე კი არ არის. თუმცა კონტაქტი რა თქმა უნდა არსებობს ადამიანებს შორის, რომლებიც არ არიან, თქვა არც ოჯახის წევრები და რისკები იზრდება. დისტანციურად, ვისაც სურვილი აქვს, ტელეფონით რეკავს ჩვენი ტექნიკური მენეჯერი და დისტანციური მონტაჟს ვაკეთებთ. ამაზე პრეტენზია არ ქონიათ აქამდე, ახლა ყველა ამაზე მეჰმედ, ესეთი კითხვა მაქვს. ბეკო არის გლობალური საერთაშორისო კომპანია. მე მაინტერესებს ონლაინ სეგმენტი სხვა ქვეყნებში თქვენი კოლეგებისგან, რეგიონალური მენეჯერებისგან თუ დირექტორებისგან. რა ინფორმაცია გაქვთ? ჩვენ საერთაშორისო კომპანია ვართ Forbes-ის სახით და მე მაგალითად ვიცი ჩემი კოლეგები 36 ქვეყანაში როგორ მოქმედებენ და კოორდინაციაში ვარ. ბეკოს მაგალითზე მაინტერესებს ონლაინ ვაჭრობის თემა. სად და როგორ არის დარეგულირებელი და საუკეთესო პრაქტიკა, რასაც თქვენ შეიძლება საღამოს პასუხად მიიღოთ მთავრობისგან, რას ელით? ძალიან კარგი შეკითხვა ბატონო გიორგი. ამ თურქეთის მაგალითზე გეტყვით, თურქეთში ონლაინ მაღაზიები მუშაობს, ყველაფერს ყვიდიან. ანუ არ გაჩერებულა თურქეთში პროცესი გრძელდება. როგორ? ონლაინ ვაჭრობა თურქეთში გრძელდება. კი, რა თქმა უნდა, ონლაინ გაყიდვა გრძელდება თურქეთში. ამჟამად ონლაინ გაყიდვა გრძელდება, მომსახურების სერვის ცენტრებიც მუშაობენ. გასაგებია. დიახ და საღამოს აი მეჰმედ რომ მითხრათ ესეთი რა
საუკეთესო რა შეიძლება იყოს მიღებული, რომ ბიზნესი გაერკვეს, აი მაგალითად ხვალიდან ან ორშაბათიდან როგორ გააგრძელებს თუნდაც ბეკო საქმიანობას. ჩვენ მაღაზიების გახსნის პასუხს არ ველოდებით, არც ოფისში მუშაობის დადებით პასუხს არ ველოდებით. ერთადერთი ველოდებით იმას, რომ საწყობები იმუშაოს, რა თქმა უნდა, ყველა წესის დაცვით და ყველაზე მთავარი კიდე მომსახურებების სერვის ცენტრები იმუშაოს, რომ მოვემსახუროთ ჩვენ მოხმარებლებს. აი ამ ორ გადაწყვეტილებას ველოდებით. გასაგებია. მადლობა მეჰმედ მელექს. მე ერთი კითხვა დამჭა ანალოგიური ნიკა ჩილინდრიშვილთან. ნიკა, იგივე კითხვა მაქვს პრინციპში, რაც ბეკოს შეფს დაუსვი. ანუ თქვენს მაგალითზე, თქვენს გამოცდილებაზე დაღრმობით, რა იქნებოდა საუკეთესო თუ ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული დღის განმავლობაში და ონლაინ პლატფორმებმა, მოვაჭრე ონლაინ პლატფორმებმა, რა შეიძლება მიიღონ საუკეთესო გადაწყვეტილება A, რომ გაირკვეს ვითარება, B, რომ კონკრეტული შეზღუდვებით და დათქმებით, მაგრამ პროცესი გაგრძელდეს და ამოიქოქოს. გისმენთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ საუკეთესო გამოსავალი ახლა არის დეტალურად გაწერილი გაიდლაინი, რის მიხედვითაც დავიმოქმედოთ ჩვენს და ჩვენო პარტნიორმა კომპანიებმაც. იგივე ორი თემა, ერთი არის საწყობის მიმართულებით, რა უნდა დავიცვათ საწყობში და ჩვენო პარტნიორებმა რა დაიცვან და მეორეა ტრანსპორტირების კუთხით, საკურიერო კომპანიებს რა რეკომენდაციები უნდა ქონდეთ და ჩვენგან რა უნდა კონტროლდებოდეს, რომ დაიცვან. ეს რო იქნება გაწერილი, ამის შემდგომ უკვე ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მოკლევადებში და მაქსიმუმ ორშაბათამდე აღვადგინოთ მუშაობა სრულად. ვფიქრობ, ერთადერთი ახლა რაც უნდა გაკეთდეს, არის ჩვენთან კომუნიკაცია, რომ დროულად ქონდეს პასუხი და დროულად ქონდეს გაიდლაინი, რის მიხედვითაც ვიმოქმედოთ და შემდგომ უკვე გადავეწყობით სწრაფად ახალ ბიზნესი ითხოვს გაიდლაინებს. მადლობა ამ ჩართულობისთვის დილა ადრიან, მეჰმედ მელექს, ბეკოს გენერალურ დირექტორს და ნიკა ჩილინდრიშვილს, MyMarket, MyShop-ის პროექტების ხელმძღვანელს, მათთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ და ცხადია მათთან და სხვა დანარჩენ ბაზრის მონაწილეებთან რჩებით აქტიურად კავშირზე საიმისოდ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მედიის საშუალებებითაც, რომ გადაწყვეტილებები იყოს მიღებული ადეკვატური და სწრაფი. ამასობაში ფასტ-ფუდის ინდუსტრია კვლავ აქტიურად აგრძელებს მუშაობას, რადგან პირველადი მოხმარების პროდუქტები ბუნებრივია, ვერ აიკრძალება და შესაბამისად მიტანის სერვისით თუ ეგრეთ წოდებული დრაივით ხდება მათი მომხმარებლებთან კომუნიკაცია. ლევან აღიაშვილმა დარგის რამდენიმე წარმომადგენელთან გასაუბრება მოახერხა და გაარკვია, როგორია მომხმარებლების დამოკიდებულება და შეძლებენ თუ არა კომპანიები კიდევ რამდენიმე თვე ასეთ რეჟიმში მუშაობის გაგრძელებას. მთავრობის დადგენილებებმა ბიზნესების უმრავლესობას ფუნქციონირება აუკრძალა. თუმცა საკვები პროდუქტების მიმწოდებელ კომპანიებს ეს შეზღუდვა არ შეხებია. დღეს ყველაზე აქტიურად მომხმარებლები სწორედ მათ პროდუქტებს მოიხმართ და მიტანის სერვისი ხშირად მხსნელადაც გვევლინება. როგორ მუშაობს დღეს ფასტ-ფუდის ინდუსტრია საქართველოში? მკაცრი ზომების დაცვით, მიტანის თუ ეგრეთ წოდებული დრაივის სერვისით. არსებულ რიგებს და იმ მცირე შესაძლებლობას თუ გავითვალისწინებთ, რაშიც დღეს ადამიანებს ფულის დახარჯვა გვიწევს, შეგვიძლია თქვათ, რომ მოთხოვნა საყოველთაო ბურგერებსა თუ ქათმის ფრთებზე ისევ გვაქვს. თუმცა თავად კომპანიებისთვის ეს ყველაფერი ფინანსურად რთული გადასატანია. მოგვიწია ბენდის 8 რესტორნის დროებით დახურვა და ასევე დანგენის 17 რესტორნის დროებით დახურვა. მოთხოვნა კლავინდებურად იგივე სიმაღლეზეა. ამ რთულ პირობებში გვინდა რომ ჩვენს მომხმარებლებს, ლოიალურ მომხმარებლებს გარკვეული ახალისებაც კი გავუკეთოთ. Შეიძლება თქვა, რომ drive-thru მიმართულება კლავინდებურად ძალიან აქტიურად მუშაობს. რა თქმა უნდა, მოთხოვნა შემცირებულია რესტორნის დარბაზებში სტუმრების მიღებასთან დაკავშირებით. ეს ნაწილი ამ ეტაპისთვის აღარ არის, მაგრამ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ drive-thru და მიტანის სერვისი რაც გვექნება გართული ამ მიმართულებით ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენი მომხმარებლები კვლავ ჩვენთან ერთად არის. თავარი კითხვა, რასაც თითქმის ყველა რესპონდენტს უსვამთ შემდეგია. კიდევ რამდენი ხანი შეძლება მსგავს რეჟიმში მუშაობას, ეყოფათ თუ არა რესურსი, რომ მომსახურე პერსონალის იგივე რაოდენობა შეინარჩუნონ და მომხმარებლებს საკუთარი პროდუქტი უწყვეტ რეჟიმში მიაწოდონ. პასუხის გაცემა ცხადია ყველას უჭირს. მიუხედავად ამისა, დიდი ალბათობით კვების ინდუსტრია გადარჩენას და ძველი პოზიციების აღდგენას მაინც მოახერხებს. არავინ იცის ეს ამბავი რამდენ ხანს გაგრძელდება, როგორ გაგრძელდება და ჩვენ მაქსიმუმ ჩვენზე რაც არის დამოკიდებული მაქსიმალურს გავაკეთებთ, რომ ჩვენი თანამშრომლებისთვის და ჩვენი მომხმარებლისთვის შევინარჩუნოთ ეს სიტუაცია, მაგრამ ჩვენ გვაქვს მხოლოდ მიტანის სერვისი, თანამშრომლობთ კომპანია Wolt-თან ექსკლუზიურად. რაც შეეხება თანამშრომლებს, თანამშრომლების ასე ვთქვათ
ცვლების გადაწყობა რაღაცა კუთხით შეიძლება მოხდარიყო, მაგრამ ჩვენთვის პრიორიტეტი და ამომავალი წერტილი არის, რომ ჩვენ თანამშრომლებს შეუნარჩუნოთ სამუშაო ადგილი. KFC-ს აქვს ერთი ესეთი დადებითი ამბავი, რომ ძალიან ბევრი პროდუქტი გვაქვს საზიარო, რაც მოიცავს, რომ რამდენიმე ადამიანს შეუძლია გაინაწილონ, ასე ვთქვათ, ერთად, იგივე ჩვენი რაც წარმოადგენს ჩვენი ბასკეტები, ასე ვთქვათ. ამაზე მოთხოვნა, რა თქმა უნდა, გრძელდება. დუალტის დახმარებით ჩვენ ვაწვდით მოხმარებელს სახლამდე. ხშირად გვესმის, რომ კრიზისული სიტუაციები გამოწვევებთან ერთად შესაძლებლობების ფართო სპექტრსაც იძლევა. კვების ძალიან ბევრმა დამწყებმა თუ გამოცდილმა ობიექტმა საკუთარ მენიუებში გარკვეული ცვლილებები შეიტანა. ამით იმ ადამიანებთან წვდომა შეძლო, ვინც დისტანციურად მუშაობს და ეკონომიკის დახმარებას სახლიდან გაუსვლელად ცდილობს. ასეა თუ ისე სწრაფი კვების ობიექტები ფეხზე მყარად დგანან და ახალ რეალობაზე მორგებას ცდილობენ. ყველაზე ნაკლებად კრიზისის გადატანა მაინც პირველადი მოხმარების პროდუქტების მიმწოდებლებს დააზარალებს. კომერციულ ბანკებს კაპიტალის მოთხოვნების შეუმსუბუქებად ეროვნულმა ბანკმა დროებითი საზრდამხედველო გეგმა შეემუშავა. საბანკო სექტორს $1.6 მილიარდი ლარის ოდენობის კაპიტალი გამოუთავისუფლდება ამ გეგმის მიხედვით, რაც შეიძლება მიმართული იყოს პოტენციური ზარალების გასანეიტრალებლად ან ეკონომიკის ამავე თანხის მოცულობით დასაკრედიტებლად. სტუმარი გვეყოლება ეროვნული ბანკიდან, რამდენიმე წუთში ასევე საქმე ინდირის ეთერში გვერდება სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია და უფრო მეც მოგიყვებით მთავრობის დახმარების პროგრამაზე, მათაც ვისაც კომუნალური გადასახადების დაფარვაში დახმარება სასიცოცხლოდ სჭირდება და მათაც ვისთვისაც ეს დახმარება საჭირო სულაც არ იყო და მასზე უარის თქმით სხვა ადამიანების უფრო მეტად გაჭირებულების დახმარება შეძლებენ, რა სქემით უნდა ისარგებლონ მათ, ამაზე ვისაუბრებთ სემეკის თავმჯდომარესთან. კრისტალბეტმა JetX-ის ჯეკპოტს 500,000 ლარი და Range Rover-ი დაამატა. იფრინე JetX-ით მიიღე გაორმაგებული ჯეკპოტები და არ გაუშვა ხელიდან უახლესი Range Rover-ის მოგების შანსი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. შეგაწუხათ შებერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ევკარბონის აქტიური ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით ჩვებას. ევკარბონი უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული მითითებები თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის. 18 მარტიდან 2 კვირის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის დროებით აიკრძალა შემოსვლა. საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც აქვთ სამშობლოში დაბრუნების სურვილი, ეძლევათ შესაძლებლობა გამოიყენონ საქართველოს ავიახაზები. თუ თქვენ საქართველოში ბრუნდებით სხვა ქვეყნიდან, ვალდებული ხართ 14 დღის განმავლობაში დარჩეთ იზოლაციაში, რომელიც გულისხმობს თავდაპირველ კარანტინს და შემდეგ შესაძლო თვითიზოლაციას.
ქვეყანაში შემოსვლისას ეპიდემიოლოგი შეამოწმებს თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის გაგაცნობთ თვითიზოლაციის წესებს, რის შემდეგაც ხელმოწერით უნდა დაადასტუროთ, რომ იღებთ პასუხისმგებლობას მათ დაცვაზე. თუ ეპიდემიოლოგის შეფასებით თქვენი საცხოვრებელი ადგილი შეესაბამება თვითიზოლაციის მოთხოვნებს, თვითიზოლაციას გაევლით სახლში. სხვა შემთხვევაში დარჩებით საკარანტინო სივრცეში. ასევე საჭიროა თვითიზოლაციაში ყოფნა. თუ თქვენ გქონდათ კონტაქტი კორონავირუსით დაავადებულ პირთან და არ გაქვთ ვირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები. თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდში იყავით სრულად იზოლირებული სხვა პირებისგან. იზოლაცია უნდა დაიცვათ იმ შემთხვევაშიც, თუ მოგზაურობაში მათთან ერთად იმყოფებოდით. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნითა და წყლით და ან სპირტის შემცველი სადეზინფექციო საშუალებით. გამოიყენეთ მხოლოდ თქვენთვის გამოყოფილი საყოფაცხოვრებო ნივთები. კატეგორიულად აკრძალულია თვითიზოლაციის სივრცეში ვიზიტორების და სტუმრების მიღება. მეგობრებთან და ოჯახთან კონტაქტი იქონიეთ ტელეფონისა და ინტერნეტის გამოყენებით. საკვების გადაცემა დასაშვებია არაპირდაპირი კონტაქტით. თვითიზოლაციის პერიოდის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესაბამისი უწყებები განახორციელებენ მონიტორინგს. ჯანმრთელობის მონიტორინგი შეიძლება განხორციელდეს უშუალო კონტაქტის გარეშე, ტემპერატურის თვითგაზომვით. ცხელების ან რესპირატორული ვირუსული ინფექციის მსგავსი კლინიკური ნიშნების შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართეთ 112-ს. საქართველოს მთავრობა. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. ლარი გამყარდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად $1 ფასი 3 ლარი და 18 თეთრია, ევროს ღირებულება დღეს 3 ლარს და 47 თეთრს უტოლდება, ბრიტანული გერმანკა სტერლინგის შესაძენად კი 3 ლარი და 96 თეთრია საჭირო. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების ჯგუფები აგრარული ბაზრების მონიტორინგს ახორციელებენ უწყების ინფორმაციით, სააგენტოს სპეციალისტების მიერ გაცემული რეკომენდაციებისა და აქტიური კონტროლის შედეგად არსებული მდგომარეობით აგრარულ ბაზრებში ვითარება მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია მათ შორის რეგიონებში. თბილისის მერის ინფორმაციით ბაზრობებს ფუნქციონირება აკრძალული აქვს და თუ ასეთი საქმიანობა გაგრძელდება, შესაბამისი უწყებები ჯარიმებს გამოწერენ. ეს კახაკალაძე აგრარული ბაზრის შესახებ მედიის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. თბილისის მერის თქმითვე სამშენებლო სექტორს ექნება მუშაობის გაგრძელების შესაძლებლობა, მთავარია მათ დაიცვან რეკომენდაციები, რომელიც შესაბამისი უწყებების მიერ არის განსაზღვრული. ეკონომიკური გუნდი მუშაობს და უახლოეს პერიოდში გვექნება გადაწყვეტილება. ასეთია ეკონომიკის მინისტრის პასუხი კითხვაზე, რომელიც უმუშევრად დარჩენილი ადამიანების დახმარებას შეეხება. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა საქართველოში ენერგოეფექტიანობის ხელშეწყობის მიზნით 40 მილიონი ევროს სასესხო ხელშეკრულება დაამტკიცა, რომლითაც საქართველოში 250 საჯარო დაწესებულების რეაბილიტაცია და მათი ენერგოეფექტიანობის ამაღლება მოხდება. პროექტის მიზანს საქართველოში მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობა წარმოადგენს. მის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით არსებული საჯარო დაწესებულებების ენერგოეფექტიანობის გასაზრდელად მათი სრული რენოვაცია მოხდება, ნათქვამია EBRD-ის ვებგვერდზე არსებულ ინფორმაციაში. პროექტის სრული ღირებულება 50 მილიონი ევროა, საიდანაც 40 მილიონი евро სასესხო დაფინანსებას წარმოადგენს. საქართველოს სახელით EBRD-თან ხელშეკრულებას ფინანსთა სამინისტრო აწერს ხელს, პროექტის იმპლემენტაციაზე პასუხისმგებელი კი მუნიციპალური განვითარების ფონდი იქნება.
ევროკავშირი კორონავირუსის ეპიდემიის გამო გამოცხადებული კარანტინის პირობებში დასაქმების მაჩვენებლის შესანარჩუნებლად 100 მილიარდ ევროს გამოყოფს. ეს ევროკომისიის ხელმძღვანელმა ურსულა ფონ დერ ლეიენმა ბრიუსელში გამართულ პრესკონფერენციაზე თქვა, ახალი სოლიდარობის ინსტრუმენტის შორის ფარგლებში ჩვენ 100 მილიარდი ევროს მობილიზებას ვახდენთ, რათა შევინარჩუნოთ ადამიანებისთვის სამუშაო ადგილი და ასევე ბიზნესს დავეხმაროთ, ამბობს ურსულა ფონ დერ ლეიენი. კომპანია ჩირინას დირექტორის მოადგილის განცხადებით, საგანგებო მდგომარეობის განმავლობაში კომპანია პასუხისმგებლობას გრძნობს და კეთი ვაშაკიძე ამბობს, რომ პროდუქციის გაძვირება მათი მხრიდან არ იგეგმება. საგანგებო სიტუაციის განმავლობაში ჩვენ არ მოვახდენთ ფასების ზრდას. იმის მიუხედავად, რომ რეალურად მოგხსენებათ, რომ ლარის კურსის გაუფასრობა მოხდა, ასე რომ ვთქვათ, რაც მნიშვნელოვნად აწვება ბიზნესს და მათ შორის ჩვენს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ნედლეულების შესყიდვა ხდება უცხოურ ვალუტაში, თუმცა ჩვენ გვაქვს წარმოება ადგილობრივად და აქედან გამომდინარე ფასების შენარჩუნების მიზნით მოვახდენთ ჩვენ ფასის სუბსიდირებას, რაც მიახლოებით რომ წარმოდგენაში შექმნა დაახლოებით წარმოადგენს 9 მილიონ ლარს. აპრილის თვეში ამაზე ნამდვილად შეუძლია გითხრათ, თუმცა ჩვენი კომპანია ყოველთვის გააკეთებს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, პროდუქციის ხელმისაწვდომობა ჩვენი მომხმარებლებისათვის იყოს უზრუნველყოფილი. მესტიის მუნიციპალიტეტის ჭუბერის ადმინისტრაციულ ერთეულში ნესკრაჰესის მშენებლობისათვის წინამოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოების პროექტის განმახორციელებელი კომპანიის ნესკრაჰიდროს სუბკონტრაქტორი ქართული სამშენებლო კონსორციუმია. ჭუბერში სამუშაოები ერთდროულად ისეთ ობიექტებზე მიმდინარეობს, როგორც არის 600 ტონიანი გამტარუნარიანობის მქონე ხიდი, გზის გაფართოება და ქვანაყრის მოწყობა, ასევე მილხიდისათვის ფუნდამენტის მომზადება, ექსკავაცია, ეგრეთ წოდებული ოპერატორების სოფლის საცხოვრებელი კორპუსის ფუნდამენტისათვის. სამუშაოებზე 130-მდე ადგილობრივი მაცხოვრებელია დასაქმებული, საქმიანობა ბუნებრივია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების შესაბამისად მიმდინარეობს. მიმდინარეობს ნესკრაჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები, კერძოდ გზების გაფართოება, ნაპირსამაგრის სამუშაოები, საოპერატორო სოფლის მშენებლობა, ხიდების მშენებლობა 100 ტონა თვითმფრინავების სამუშაოებს ახორციელებს ქართული სამშენებლო კონსორციუმი. ამჟამად არსებული მოცემულობის მიუხედავად ჩვენ ვახორციელებთ პრევენციულ ზომებს ვირუსის საწინააღმდეგოდ. კერძოდ ჩვენი პარამედიკი და ექიმი 24 საათის განმავლობაში ახორციელებენ გეგმიურ შემოწმებას ყველა პერსონალის, ვინც სამშენებლო ობიექტებზე არიან დასაქმებულები. მოწდება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და სიცხის გაზომვა. ნესკრაჰიდრო კორეული და ქართული სახელმწიფოების თანამშრომლობის შედეგად შეიქმნა. კომპანია სვანეთში ნესკრასა და ნაკრას ხეობებში 280 მეგავატიანი დადგმული სიმძლავრის მქონე ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ისახავს მიზნად. ჰესი, რომლის ინვესტორი სამხრეთ კორეული კომპანია K-Water-ია, საქართველოს ყოველწლიურად 1200 გიგავატ-საათი ელექტროენერგიით მოამარაგებს. ამჟამად მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭუბერში მიმდინარეობს წინამოსამზადებელი სამუშაოები. მიუხედავად არსებული ვითარებისა, ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ გზებისა და ხიდების მშენებლობას. სამუშაოები სანიტარულ ეპიდემიოლოგიური ნორმების სრული დაცვით და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებისა და საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილი რეგულაციების გათვალისწინებით მიმდინარეობს. ამჟამად პროექტზე დასაქმებულია 300-მდე ადამიანი, აქედან 130 ადგილობრივი მაცხოვრებელია. რამდენიმე დღეში ელექტრონული პლატფორმა ამუშავდება, რომლის საშუალებითაც ელექტროენერგიისა და ბუნებრივი გაზის აბონენტებს საშუალება ექნებათ სურვილის შემთხვევაში დააფიქსირონ, რომ არ სურთ ხელისუფლების მიერ გამოცხადებული პროგრამის სარგებლობა, რომელიც გაზის და დენის სამისთვის გადასახადის სუბსიდირებას ითვალისწინებს. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში ამბობენ, რომ სპეციალისტები ამ პლატფორმის შექმნაზე მუშაობენ და ის რამდენიმე დღეში უკვე ამუშავდება. კომისიაში ითქვა, რომ მთავრობის ინიციატივის გამოცხადების შემდეგ მათთან ბევრი ზარი შევიდა და მომხმარებლის ნაწილი გამოთქვამს სურვილს თავად დაფაროს დენის და გაზის ხარჯები. საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც ელექტროენერგიისა და გაზის გადასახადთან მიმართებაში სახელმწიფო სუბსიდიის გამოყენების სურვილი არ აქვს, შეთავაზებაზე უარის თქმა შეუძლიათ. ასეთმა აბონენტებმა კი ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მომარაგებაზე პასუხისმგებელი შესაბამის კომპანიებს უნდა მიმართონ, რომელიც სიების დაკორექტირებასაც მოახდენს. მათივე განმარტებით იმ ადამიანების სუბსიდია, რომლებიც სახელმწიფო დახმარებაზე უარს იტყვიან, სხვა მოქალაქეებს მოხმარდებათ, ვისაც ეს უფრო მეტად სჭირდება. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ შექმნილი არის პროგრამა,
რომელიც ყველა მოქალაქეს აძლევს საშუალებას ამ დახმარებაზე უარის თქმისა. ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილი ამავე დროს განმარტავს, რომ კომუნალური გადასახადების დაფინანსების ინიციატივის შესახებ კომპანიები სრულად ინფორმირებულები არიან და ამ მიმართულებით აბონენტებისათვის მომსახურების შეწყვეტა ან სხვა გაუგებრობები არ იქნება. მისივე შეფასებით ეს ინიციატივა მისასალმებელია და მომხმარებელთა უფლებების დაცვას ემსახურება. აბონენტებს, რომელთაც კომუნალური გადასახადი უკვე გადახდილი აქვთ, თანხა არ დაეკარგებათ, ბონუსის სახით გადავა ის მათ ანგარიშზე და შემდეგ გამოიყენებენ. რამდენ აბონენტს შეეხება მთავრობისაგან კომუნალური სუბსიდირება, რა მოცულობის თანხაზეა საუბარი, რა ტიპის კომუნიკაცია მიდის კომპანიებთან, როდის გაჩნდება პლატფორმა მათთვის, ვისაც სახელმწიფოსგან დახმარების უკან დაბრუნება და შესაბამისად უფრო მეტი საჭიროების მქონე ადამიანებისგან გადამისამართება სურთ. ამაზე გავაგრძელებთ CMEK-ის თავმჯდომარესთან საუბარს. დავით ნარმანია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა იმისთვის რომ გვერთვებით. პირველ რიგში იმ პროგრამასთან დაკავშირებით მინდა რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომელიც უკავშირდება სწორედ სამთვიან სუბსიდირებას ერთგვარად კომუნალური გადასახადებისა. უფრო მეტი გითხარით იმ ინფორმაციის გარდა, რომელიც ახლა მაყურებელს წარუდგინეთ, რამდენ აბონენტზეა საუბარი, რა მოცულობის თანხაზე არის საუბარი და კონკრეტულად როდის გახდება შესაძლებელი მათთვის, ვინც თქვენც მოგმართავთ, როგორც თქვენი კომპანია, ორგანიზაცია აცხადებს, რომ იყო შემთხვევები, როცა დაგეკავშირდნენ და ითხოვეს, რომ ეს თანხები მათ არ დარიცხოდათ, როდის მოახერხებენ თანხის უკან დაბრუნება? დილამშვიდობის და გისმენთ ბატონ დავით. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმებით ტელემაყურებლებს, ჯანმრთელობას და გამძლეობას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მალე გადაივლის და ყველანი დაუბრუნდებით ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმს. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრთან არსებული საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ ოჯახებისთვის, რომელთაც სოციალურად უჭირთ და შესაბამისად განსაკუთრებით ვინც დასაქმებული იყო და მთელი რიგი სამსახურების შეჩერების გამო, როგორიც არის რესტორნები, როგორიც არის სხვა ტიპის კვების ობიექტები, სასტუმროები და ასე შემდეგ დაკარგეს შემოსავლები. საუბარია 3 თვის კომუნალური გადასახადების დაფინანსებაზე. ეს არის ხაზგასმით მინდა აღვნიშნო მარტის თვე, ანუ მარტის თვეში 1 მარტიდან 31 მარტის ჩათვლით მოხმარებული, აპრილი და მაისის თვე. ზოგიერთ შემთხვევაში იყო საუბარი ცალკეული მოქალაქეების მხრიდან და ზარი შეეხებოდა თუ არა ეს თებერვლის თვეში დარიცხულ თანხებს, რომელთა გადახდის პერიოდი იყო მარტი. მინდა აღვნიშნო, რომ ეს მათ არ შეეხება და ეხება მხოლოდ 1 მარტიდან მოხმარებულ კომუნალურ მომსახურებას. საანგარიშო პერიოდი იწყება 1 მარტიდან, ბატონ დავით, დათვლის წერტილი არის, გრძელდება 3 თვის განმავლობაში, სრული მარტი, სრული აპრილი, სრული მაისი. დიახ, აბსოლუტურად სწორია და ყოველთვიურად ხდება იმ დადგენილ, ასე ვთქვათ, მაჩვენებლებთან შედარება მოხმარებული კომუნალური სერვისის, ანუ მარტში თუ 200 კილოვატი ელექტროენერგიის ჩათვლით მოიხმარა, 200 კუბური მეტრი გაზი მოიხმარა, ხო? ასევე იქნება აპრილის თვეშიც 1 აპრილიდან 30 აპრილის ჩათვლით, ასევე იქნება მაისის თვეში. ანალოგიური ის? იმ ფონზე რომ ეხა გაზაფხული დგება და იმედია მალე დათვება, ალბათ ეს კიდევ უფრო მეტ აბონენტს შეეხება შემდეგ თვეებში, ვიდრე ვთქვათ ეს მარტის თვე შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ჯამურად დაახლოებით თუ გაქვთ თქვენ სტატისტიკა გექნებათ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის თუ გაქვთ დათვლილი, რა მოცულობის თანხა შეიძლება უკავშირდებოდეს ამ 3 თვის საერთო ხარჯი ბიუჯეტისათვის? ბუნებრივია, როცა დათბება ესეთ შემთხვევაში კომუნალური მოხმარების მოცულობა მცირდება, შესაბამისად ვიღაცები, ვინც ვერ მოხვდნენ, თქვათ, მარტის თვეში ჰქონდათ 200-ზე ცოტა მეტი შესაძლოა და ისინი აუცილებლად, ჩემი აზრით, აპრილის მაისის თვეებში მოხვდებიან კომუნალური სუბსიდიის სიაში. ჯამში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერი დავითვალეთ, გარკვეული პროგნოზებიც გავაკეთეთ წინასწარმეტყველებებთან, ასე ვთქვათ, შედარებით და საუბარია ყოველთვიურად დაახლოებით 50 მილიონი ლარის დაფინანსების გამოყოფაზე მთავრობის მხრიდან. საიდანაც 1.200.000 აბონენტს დაახლოებით ყოველთვიურად 17 მილიონი ლარის ელექტროენერგიის გადასახადი დაუსუბსიდირდება, დაახლოებით 670.000 აბონენტს ასევე ყოველთვიურად 27 მილიონი ლარის მოცულობის ბუნებრივი აირის საფასური დაუსუბსიდირდება და დაახლოებით 5-6 მილიონი ლარის
წყლის და დასუსტების მოსაგრებელი დაუსუბსიდირდებათ, ასევე ჯამში დაახლოებით 150 მილიონი ლარის გაღება მოუწევს. ბატონ დავით, ეს დახმარება ძალიან ბევრი ოჯახისთვის და მით უმეტეს სამსახურ დაკარგული ადამიანებისათვის იქნება მნიშვნელოვანი, მაგრამ საბედნიეროდ არსებობენ ადამიანები, ვისაც შესაძლოა არ იყოს საჭიროება იმის, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ამ დახმარებით ისარგებლონ. მე ვახსენე კიდეც, რომ იქნება შესაძლებლობა, როდესაც ესეთი თქვათ კატეგორიის ადამიანები შეძლებენ უკან დააბრუნონ ეს თანხები. შეგიძლიათ თუ რა გითხრათ, როდის იქნება ეს შესაძლებელი? დიახ, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი იქნება, როგორც კი გამოცხადდა აღნიშნული ინიციატივა ძალიან ბევრმა მოქალაქემ იგივე სახელმწიფო კანცელარიაში დარეკა, ჩვენთან ხელხაზე დარეკა, Facebook-ის მეშვეობით გვიკავშირდებიან, იგივე ჩვენმა თანამშრომლებმაც იკითხეს და ძალიან ბევრია ჩვენს გარშემო ისეთი ადამიანები, რომლებსაც ან სამსახური არ დაუკარგავთ, ან თვლიან, რომ ეს მხარდაჭერა მათ ნაცვლად მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ ამ შეჭირებულ პერიოდში უფრო სხვა ტიპის ხარჯების დასაფინანსებლად მიმართონ. ხო, ეს სოციალურად მაღალი პასუხისმგებლობის მქონე ესეთი ტიპის ადამიანებს მომდევნო კვირიდან შესაძლებლობა ექნება სპეციალური პლატფორმის მეშვეობით გააკეთონ ძალიან მარტივი განაცხადი, ანუ შეიყვანონ ვებგვერდზე თავისი აბონენტის ნომერი, ტელეფონის ნომერი, რომლითაც მათ მოსდით SMS-ი და ძალიან მარტივად ესეთ შემთხვევაში ეს პლატფორმა პირდაპირ დაუკავშირდება ჩვენი მეშვეობით კომუნალური სერვისების კომპანიას და კომუნალური სერვისების კომპანია შეღავათების ნუსხიდან მას ამორიცხავს. და ჩვეულებრივ როგორც ადრე უგზავნი და გაუგზავნის ელექტრონულ ქვითარს და შეტყობინებას, რომ მას დაერიცხა ამ და ამ მოცულობის ესა და ეს კომუნალური სერვისი და გადახდის სხვადასხვა როგორც ეს არის დადგენილი. თუმცა მარტის თვიდან გამომდინარე, იგივე ჩემს მაგალითზე გეტყვით, ბატონ დავით, რომ მოხდა უკვე გარკვეული კორექცია ჩემს ბარათზე, იმიტომ რომ ეს ასახვები არის პლატფორმა, რომელზეც თქვენ ბრძანებთ, იქნება შემდეგ კვირაში და ალბათ მათ, ვისაც სურვილი აქვთ, რომ ვთქვათ მარტის თემიდან გამომდინარე, რაც ბიუჯეტმა გაწია მათმაგივრად, ასე ვთქვათ, შეღავათი, ალბათ პირდაპირ უნდა მიიმართოს რაიმე საქველმოქმედო მიზნით, იმიტომ რომ მანდ კორექცია ვეღარ მოხდება. სწორად გავიგე? დიახ, კომუნალურმა კომპანიებმა ჩვენი დავალების საფუძველზე უკვე მოამზადეს ბაზები, მათ იციან რომელმა ოჯახებმა მოიხმარეს 200 კილოვატის ჩათვლით ან 200 კუბური მეტრის ჩათვლით ელექტროენერგია და შესაბამისად გაზი, ამიტომ მათ ამ ტიპის მომხმარებლებზე გააგზავნეს ინფორმაცია, ზოგი ამ დღეებში აგზავნის, ხოლო ის ვინც ამ დადგენილ ზღვარზევით არის, მათ ჩვეულებრივი ელექტრონული ქვითრები ეგზავნებათ, მაგრამ ვიდრე ასე თქვათ ეს პლატფორმა არ იქნება, ანუ უარის შესაძლებლობა მანამდე კომუნალური კომპანიები დარიცხვას და შესაბამისად თანხის ამოღებას კორექციას ვერ შეძლებენ. არ მოახდენენ, ხოლო ის ვისაც შესაძლოა წინასწარ კონდეს გადახდილი კომუნალური მომსახურება და ახლა სარგებლობდეს შეღავათი, ხო? მას ეს დაუჯდება მომავალი გადასახადების ანგარიში, ან ამ პლატფორმის მეშვეობით უარი შეიძლება თქვას ამ ყველაფერზე და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მისი სურვილის მიხედვით სახლიდან გაუსვლელად გააკეთებს ამ ყველაფერს. კარგი, ერთი კითხვა კიდევ ბოლოსკენ ჩვენი საუბრისა, როგორც სემეკის თავმჯდომარე, თქვენ უამრავ კომპანიასთან პირდაპირ და ირიბად გიწევთ ურთიერთობა, ცხადია პირდაპირ ლიცენზიანტებთან, მაგრამ არიან ბენეფიციარები, ბატონ დავით, რომლებიც ამ ძალიან რთულ დროში სარგებლობენ იმ ტარიფებიდან გამომდინარე, იმ ასე ვთქვათ ენერგო რესურსებით, რომელიც საკმაოდ სერიოზული турბულენტის ქვეშ არის მსოფლიოში მიმდინარე აი ამ ფასთა სხვაობიდან გამომდინარე, რომელიც ძირითადად ნავთობმა გამოიწვია და ამას მიყვა მათ შორის ფასები, იცით თქვენ კარგად, ბუნებრივ აირზეც და ბევრი რამ იცვლება. მე ვიცი, რომ სემეკი ადევნებს თვალყურს ამ მიმართულებას. თქვენ როგორც ეკონომისტმა კარგად იცით, რომ სულ არ ვიცი ძალიან ცოტა არის საწარმო, მათ შორის ამ საგანგებო ვითარებიდან გამომდინარე სპეცია არის, რომელიც ფუნქციონირებენ სპეციალური დათქმებით. გეგმავს თუ არა საქართველოს ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია, გამომდინარე იქიდან, რომ იგივე ბუნებრივ აირზეც მსოფლიოში ფასები არის საკმაოდ დაწეული ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში, მოხდეს გარკვეული კორექცია ფასებისა, თუნდაც იმ პერიოდის განმავლობაში, რომ გარკვეული შეღავათები მიეცეს საწარმოებს, რომელთათვისაც ბუნებრივ აირზე და ელექტროენერგიაზე ხარჯები არის განსაკუთრებულად დრამატული ჩვეულ ვითარებაში და ეხლა ალბათ გაორმაგებულად. აქ რას ადევნებთ თვალყურს, აკეთებთ თუ არა რაიმე ტიპის მონიტორინგს და შესაძლოა თუ არა გარკვეულ ლიცენზიანტებთანაც ამაზე მოლაპარაკებები შედგეს.
მნიშვნელოვანია პირველ რიგში ის, რომ მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მხოლოდ და მხოლოდ საყოფაცხოვრებო მომხმარებლებს ეხებათ, ანუ ოჯახებს ეხებათ, ფიზიკურ პირებს ეხებათ და ის არ ეხება იურიდიულ პირებს, ამიტომაც იურიდიული პირები, საწარმოები, ორგანიზაციები, რომლებიც არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე რთულ ვითარებაში არიან, რა თქმა უნდა, მათ შეეხებათ ერთის მხრივ ის სტიმულირების პაკეტი, რომელზეც პრემიერ-მინისტრმა 2 დღის წინ ისაუბრა, სხვადასხვა მიმართულებით. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასების მკვეთრი შემცირებაა, ძალიან დაბალ ნიშნულზეა ნავთობის ფასი, ისტორიულ მინიმუმზეა, შეიძლება ითქვას ბოლო რამდენიმე ათწლეულის, ამას მოყვა გაზის ფასების შემცირება. გაზის ფასებზე ტარიფს კომერციული სექტორისთვის იცით თქვენ, რომ მარეგულირებელი კომისია არ ადგენს, ეს ჩვენი რეგულირებულია, მაგრამ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით გაზის მომწოდებელი კომპანია სოკარი ამცირებს კომერციული სექტორისთვის მოსაწოდებელი გაზის ფასს და ალბათ ამასთან დაკავშირებით. მე ამიტომ ვიგულისხმე პირდაპირი და ირიბი თქვენი ჩართულობა ბატონ დავით, იმიტომ რომ ეს არ არის პირდაპირი კავშირი თქვენი და კონსულტაციაც სიტყვათ მაქსიმალურად ფრთხილობ ამ ბოლო პერიოდში ამ ჩემ ლექსიკა ფრაზეოლოგიაში. ანუ რამდენად განხილვადია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამ ჯაჭვის უწყვეტობაში რომ მათ ყავდეთ მუდმივი კლიენტები, სოკარი იქნება თუ ნებისმიერი სხვა, მე მგონი თვითონ უნდა იყვნენ დაინტერესებულნი. რა თქმა უნდა, თვითონ უნდა იყვნენ დაინტერესებული, მით უმეტეს ესეთ პირობებში, როცა იხსნება ბაზარი ჩვენს ქვეყანაში და სხვა წყაროებიდანაც იქნება გაზის შემოტანა, რა თქმა უნდა, ესეთ პირობებში სოკარი წესით დაიჭერს ისეთ კონკურენტულ ფასს, რომელიც შვებას მისცემს ჩვენს კომერციულ სექტორს. მაგრამ თქვენი ინფორმაციით სოკარი პერიოდულად აკეთებს მონიტორინგს და გადახედვას ამ ფასების ეკლებისკენ, ხო, სწორად გაგიგეთ? ეს რაც შეეხებოდა გაზის სექტორს და მინდა ორივე სიტყვით ვისაუბრო ელექტროენერგიის სექტორს. აქ თქვენ იცით, რომ მარეგულირებელი კომისიის მიერ დადგენილი ტარიფები კომერციულ სექტორსაც ეხება. ამ ნაწილში ერთადერთი რისი გადახედვის შესაძლებლობაც ჩვენ გვაქვს, ეს არის დეპოზიტები, გარკვეული კატეგორიის იურიდიული პირებისთვის, რომელთაც წინასწარ უდევთ ანგარიზე დეპოზიტები, ამ დეპოზიტების გამოყენებასთან დაკავშირებულ საკითხებზე სემექსში ჩვენ, როგორც კი მდგომარეობა გართულდა ბიზნესისთვის დავიწყეთ ადმინისტრაციული წარმოება და ამ გადაწყვეტილებას ჩვენ უახლოეს 2 კვირაში მივიღებთ, რათა გარკვეული შეღავათი მიეცეთ იმ კომპანიებს, რომელთაც დეპოზიტი უდევთ ანგარიზე და დეპოზიტის გარკვეული ნაწილის გამოყენება სურდათ, ბატონ დავით, ძირითადად საუბარი იყო სასტუმროებზე, რესტორნებზე, რომლებიც ამაზე საუბრობდნენ. ანუ არის თუ არა ეს გზავნილი, რომ უახლოეს დღეებში ამ ეთერით თუ სხვა ეთერებით თქვენ შეძლებთ გადაწყვეტილების გასაჯაროებას, რითითაც განსაკუთრებით ასე ვთქვათ, ტურისტული სექტორიდან გამომდინარე სხვადასხვა განშტოებებს მიეცემათ საშუალება ამ დეპოზიტის ასე ვთქვათ ათვისებისა. გარკვეული კატეგორიის ბიზნესმა მიმართა ბიზნეს ომბუდსმენს ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ვიმყოფებით მასთან კონსულტაციის რეჟიმში. გარკვეული ასე ვთქვათ, საპროექტო მონახაზი ჩვენთან უკვე მზად არის და ამ დღეებში გავივლით კონსულტაციებს კომუნალურ კომპანიებთან. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაშიც, ანუ ამ ძნელბედობის ჯამსაც დავიცვათ ბალანსი სერვისის მიმწოდებლებსა და მომხმარებლებს შორის. ერთის მხრივ ამ ასე ვთქვათ, ახალმა ინიციატივამ შეღავათის სახით არ უნდა დაამძიმოს კომუნალური კომპანიების, მაგრამ გარკვეული შვება უნდა მისცეს ბიზნესს, რომელსაც რთული მდგომარეობა აქვს. ასე რომ ამ საკითხებზე იქნება რამდენიმე ასე ვთქვათ მსჯელობა, განხილვა, მათ შორის მივიღებთ წინასწადებს, მოსაზრებებს და შემდგომ არეგულირებელი კომისია გარკვეულ ასე ვთქვათ საშეღოვათო პირობებს დაადგენს დეპოზიტზე გარკვეული ვადით, ვიდრე ეს ასე ვთქვათ ეკონომიკური რიტმი ჩვეულ ნიშნულს არ დაუბრუნდება. მე გელოდებით შემდეგ კვირაში დიდი სიამოვნებით ანა ლაპიაშვილთან ერთად საქმიან დილაში ამ გადაწყვეტილებების გასაჟღერებლად. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თემა გაჟღერდა, რომელიც სასარგებლო იქნება ბიზნესისთვის, მათ შორის განსაკუთრებით სარესტორნე და სასტუმრო ბიზნესისთვის, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში ყველაზე მეტად და საკმაოდ წავედ საკითხებს კომუნალური გადასახლებებთან მიმართებაში, რაზეც დავით ნარმანიამ, სემეკის თავმჯდომარემ, რომელიც ჩვენი სტუმარი იყო, პირდაპირ ეთერში თქვა, რომ საქმის წარმოება დაწყებულია და უახლოეს დღეებში გამჟღავნდება ის გადაწყვეტილება, რომელთაც მათ მიეცემათ გარკვეული შეღავათები, იგულისხმება გაჩერებულ რესტორნებს და სასტუმროებს.
მადლობა ბატონ დავით. სხვათა შორის შეიძლება ითქვას, რომ დროებით ისეთი აქტიურობა, როგორიც იყო თბილისის აეროპორტში და ზოგადად საქართველოს აეროპორტებში არ არის, მაგრამ დედაქალაქის აეროპორტი მუშაობას საგანგებო რეჟიმში აგრძელებს და საქართველოში არსებული საგანგებო მდგომარეობისა და შეწყვეტილი ფრენების მიუხედავად აეროპორტის მმართველი კომპანია TAV Georgia ჩარტერულ რეისებსა და სატვირთო და ტექნიკურ ფრენებს ემსახურება. კომპანიაში, რომლებიც თბილისსა და ბათუმის აეროპორტებს მართავს, 1400-მდე ადამიანია დასაქმებული. როგორ ნაწილდება შრომა TAV Georgia-ში და რა რეჟიმია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კორონავირუსით გამოცხადებული სხვადასხვა შეზღუდვების ფონზე დავინტერესდით ამ თემით და ნახოთ სიუჟეტი. რეისი თბილისი-თეირანი თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ასაფრენად ემზადება. კორონავირუსის პანდემიის გამო ირანის 150-მდე მოქალაქე სამშობლოში სპეცრეისით ბრუნდება. მიუხედავად იმისა, რომ 21 მარტიდან საქართველოში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და ფრენები პრაქტიკულად ყველა ქვეყნიდან შეწყდა, თბილისის საერთაშორისო აეროპორტს მუშაობა არ შეუწყვეტია და 2000-ზე მეტ ჩარტერულ რეისს მოემსახურა. აეროპორტის მმართველი კომპანიის TAV Georgia-ს თანამშრომლები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. ჩვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტულია ჩვენი თანამშრომლები. ჩვენ დასაქმებული გვყავს ჯამში 1400-მდე თანამშრომელი თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ჩვენ შიდა კომპანიებთან ერთად ვცდილობთ, რომ როგორმე უმტკივნეულო იყოს მათთვის ეს პერიოდი. რა თქმა უნდა, მარტი, ესე ვთქვათ, 2 კვირა იმუშავა ფაქტიურად აეროპორტმა და იცით თქვენ, რომ 15 მარტის მერე ფაქტიურად რეისები უკვე იყო შემცირებული და საერთოდ არ იყო ისეთ დღეები, როცა რეისი საერთოდ არ ყოფილა. რაც შეეხება აპრილი ალბათ უფრო მძიმე იქნება, მაგრამ ჩვენ მზად ვართ ამ გამოწვევისთვის. კორონავირუსის პანდემიამდე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღეში დაახლოებით 100-120 რეისი სრულდებოდა. დღეს კი ეს რიცხვი საშუალოდ 4-დან 5-მდე მერყეობს. ბათუმის აეროპორტში კი ფრენები პრაქტიკულად აღარ ხორციელდება. სამაგიეროდ შეუფერხებლად მიმდინარეობს სატვირთო და ტექნიკური რეისები. მსგავსი ფრენების სიხშირე კვირაში 30 აღწევს. თანამშრომელთა უსაფრთხოებისა და COVID-19-ის გავრცელების თავიდან ასაცილებლად TAV Georgia-ში მომუშავე 1400-მდე თანამშრომელი სხვადასხვა ცვლაში მუშაობს. თუ ადრე თბილისის აეროპორტს დღეში 550-მდე პირი ემსახურებოდა, დღეს ეს რიცხვი 120 თანამშრომლამდეა შემცირებული. 24 საათიან რეჟიმში აგრძელებს მუშაობას საინფორმაციო სამსახურიც. ცხელი ხაზის მეშვეობით ყოველდღიურად აქ 1000 ზარი შემოდის. საინფორმაციო რა თქმა უნდა მუშაობს 24 საათის განმავლობაში. ჩვენ ყველა კითხვაზე ვცდილობთ, რომ გავცეთ პასუხი მგზავრებს, მომხმარებლებს, მაგრამ თუ აქვთ დამატებითი კითხვები, რა თქმა უნდა ვამისამართებთ ავიაკომპანიებში. უწყვეტ რეჟიმში მუშაობს აეროდრომის სამსახურიც. 2017 წლის ნოემბრიდან აეროდრომის სახანძრო დაცვის დონის მე-9 კატეგორიაზე გადავიდა. შესაბამისად, საჰაერო ხომალდების მიღებასა და საველე სამაშველო სამუშაოებს აეროპორტი დამატებით ახალი ტექნიკითა და თანამშრომელთა გაზრდილი რაოდენობით უზრუნველყოფს. COVID-19-ის პანდემიის პირობებში TAV Georgia სახელმწიფოს გვერდში მხოლოდ პროფესიონალური კუთხით არ უდგას. კომპანია ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად შექმნილ სახელმწიფო ფონდში კონკრეტულ თანხასაც გადარიცხავს. კომერციულ ბანკებს კაპიტალის მოთხოვნების შეუმსუბუქდება ეროვნულმა ბანკმა დროებითი საზდამხედველო გეგმა შეიმუშავა და საბანკო სექტორს 1.6 მილიარდი ლარის ოდენობის კაპიტალს გამოუთავისუფლებს, რაც შეიძლება მიმართული იყოს პოტენციური ზარალების გასანეიტრალებლად ან ეკონომიკის ამავე მოცულობის თანხით დასაკრედიტებლად. ამის მიუხედავად და ამასთან ერთად ამ ეტაპზე სექტორში არ დგას ლიკვიდობის პრობლემა. ეროვნული ბანკის სრულად მზადყოფანაში ეკონომიკას საჭირო მოცულობის ლიკვიდობის რესურსი მიაწოდოს. ამ ბიზნეს მისაღწევად თავის მხრივ მარეგულირებელს აქვს ადეკვატური მოცულობის უცხოური ვალუტის რეზერვები, რომელსაც ასევე დაემატება ახლო პერიოდში მოსალოდნელი სავალუტო შემოდინებების საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან და ჩვენ ნახეთ, რომ გუშინაც იყო საუბარი IMF-თან ეროვნული ბანკის წარმომადგენლების მხრიდან. დღეს უფრო მეტს ვისაუბრებთ პაპუნა ლეჟავასთან, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი გვერდება საქმე ინტელის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ნახულობ დროს ამ საკმაოდ დატვირთული რეჟიმიდან და უცნაური რეჟიმიდან გამომდინარე იყოთ ხაზზე. პირველ რიგში ამ საზედამხედველო გეგმასთან დაკავშირებით თუ შეიძლება აი ბოდიშვიხთი დილამშვიდობის და აი ამ საზედამხედველო გეგმაზე ის კითხვებს ანა გაუძღვება. მანამდე მაქვს სამი ძალიან მოკლე კითხვა. ცხადია, მოკლე პასუხები თუ გრძელი ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, ბატონ პაპუნა. პირველ რიგში როგორ არიან ეროვნული ბანკის თანამშრომლები, როგორ გზნობენ თავს? მე ვიცი რომ თქვენ კავშირზე ხართ სამედიცინო სტრუქტურებთან, როგორ გზნობს თავს ის 7 დაინფიცირებული, რომელზეც გუშინ ოფიციალურად ითქვა და იყვნენ ეროვნული ბანკის საცავის თანამშრომლები.
მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მე მინდა ეს შესაძლებლობა გამოვიყენო და ყველას დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე ახდენენ ამ სისტემის მდგრადობის შენარჩუნებას და ეს ეხება არა მარტო ეროვნული ბანკის თანამშრომლებს, არამედ ყველას, მთელი საჯარო სექტორის და არა მარტო თანამშრომლებს, ვინც ამას უზრუნველყოფენ. რაც შეეხება ჩვენ თანამშრომლებს, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია. ჩვენ სიმპტომები დიახ. ტექნიკური ხარვეზი არის და აღდგება ახლა კავშირი მალე ბატონ ბაბუნასთან. ჩვენ საუბარს ეროვნულ ბანკთან ცხადია ძირითადად გავაგრძელებთ იმ საზედამხედველო გადახედილი გეგმებიდან და ნორმატივებიდან გამომდინარე, რაზეც ჯერ კიდევ ამ ეთერი დაანონსა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, შემდგომ უკვე თავად პაპუნა ლეჟავამ, რომ ამგვარი ეზომები მოხდებოდა, უბრალოდ პარალელურ რეჟიმში მიდის ძალიან ბევრი რამ. და გვექნება შესაძლებლობა რომ ამ ყველაფერზე გავაახლოთ ინფორმაცია, გამოსწორდება რამდენიმე წუთში ეს ტექნიკური შეფერხება, ჩვენც გვიწევს რომ გადავეწყოთ ამ რეჟიმიდან გამომდინარე სიახლეებზე, მაგრამ ამასობაში მოდი მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია ADB-სგან, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ არის გავრცელებული. საქართველოს ეკონომიკა COVID-19-ის გამოწვევებს 2021 წელს 4.9%-იანი ეკონომიკური ზრდით უპასუხებს, ასეთი არის ADB-ის პროგნოზი. სხვათა შორის ძალიან საინტერესო მიმოხილვას გვთავაზობენ, რომელსაც რა თქმა უნდა BMG-ის მკითხველი სულ რამდენიმე წუთში უკვე ჩვენს ვებგვერდზე გაეცნობა. ADB-ის მთავარი ეკონომიკური გამოცემა აზიის განვითარების ბანკის საპროგნოზო ნაწილს გულისხმობ, ვარაუდობს, რომ 2020 წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა იქნება დაცემული 0%-ზე COVID-19-ის პანდემიისა და ნავთობზე ფასების ვარდნის გამო, თუმცა შემცირებული მოხმარება, ტურიზმი და ვაჭრობა იქნება ის საკითხები, რომელიც ამაზე მოახდენენ გავლენას, თუმცა საქართველოს ეკონომიკის ჩვეული დინამიკა დაბრუნდება 2021 წელს 4.9 ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით. ასეთი არის მათი პროგნოზი და აქვე აღნიშნული არის, რომ ვაჭრობაში სარგებლიანობისა და მთავრობის მიერ უმაღლეს განათლებაში გაზრდილი ხარჯვის შედეგად 2020 წელს სერვისები 1.1%-ით, 2021 წელს უკვე ტურიზმის გამოცოცხლებასთან ერთად 6.3%-ით გაიზრდება. ამავდროულად წელს ვარაუდობენ, რომ მრეწველობის 3.1%-იან ნიშნულზე იქნება შეჩერება ზრდისა, მშენებლობისა და წარმოების ტემპის კლების ფონზე, თუმცა მომავალ წელს 2021-ში 2.1%-ით ზრდა დაფიქსირდება. ნავარაუდებია მაღალი შედეგებით სამთო მოპოვებით სექტორში ეს ნაწილი. ასევე ადმინისტრირებული ფასების დადგენა სურსათზე 2020 წელს ინფლაციის 4.9%-მდე მაჩვენებლის დაფიქსირება ივარაუდა, 2021 წელს კი 3% აქვს ADB-ის ნავარაუდები, რაც ცენტრალური ბანკის სამიზნე მაჩვენებელს წარმოადგენს, აღნიშნულია ესეც. საქართველოს საგარეო პერსპექტივები მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული მის სავაჭრო პარტნიორებთან განვითარებულ მოვლენებზე. ანგარიშის დეფიციტი 2020 წელს ADB-ის პროგნოზით შემცირდება და მთლიანი შიდა პროდუქტის 4.4%-ს გაუტოლდება და 2021 წელს 4.2%-იან აკრა. ხაზია ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა, მასთან საუბარი გაწყდა და უკაცრავად ჩვენს ტელემაყურებელთან სწორედ იმ თემაზე, როცა ის გვიყვებოდა, თუ რა მდგომარეობაში არიან ეროვნული ბანკის საცავის 7 თანამშრომელი, რომელსაც გუშინ კორონავირუსი დაუდგინდათ. გისმენთ ბატონ ბაბუნა? დიახ, არ ვიცი ზუსტად რა მომენტში გაწყდა. ზუსტად აი მაგ მომენტში ბატონ ბაბუნა, აი ამიტომ მათი მდგომარეობა რო არის ნორმალურიო და აი აქ გაწყდა უკვე და ამიტომ გააგრძელეთ. დიახ, ჩვენ სიმპტომების გამოვლენისთანავე, რაც დაახლოებით 1 კვირით ადრე მოხდა, მივმართეთ შესაბამის სამსახურებს და პრინციპში ყველა ზომა, რაც გვირჩიეს 100% იქნა გათვალისწინებული, მათ შორის მათი დისტანცირების კუთხით და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩვენი საოპერაციო ბიზნეს უწყლობის კუთხით, ამის მოლოდინი მქონდა, რა თქმა უნდა, ამისგან დაზღვეული არავინ არ ვართ და წინასწარ მქონდა შემუშავებული გეგმა ასეთ შემთხვევაში, როგორ ვიქცეოდით და დღეს ეს ბიზნეს უწყლობის გეგმა არის ამოქმედებული. COVID-19-მა ჩვენ კი არა სოფლიო ეკონომიკური და ფინანსური სისტემები ჩააგდო მყისიერ თუ სხვადასხვა ტიპის შოკებში, ეს ლარზეც აისახა, უამრავი ტყუილ მართალი არსებობდა ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ეროვნული ბანკის ერთ-ერთ ხელმძღვანელზე უკეთესად ვერავინ გასცემს პასუხს გუშინ რამდენიმე საინფორმაციო საშუალებაში მოარულ ხმებს, რომ დაინფიცირების წყარო შესაძლოა ყოფილიყო ნაღდ ფულთან, ანუ კუპიურებთან, ბანკნოტებთან ურთიერთობა. ჰიპოთეზის დონეზე მე და თქვენ
ეპიდემიოლოგები და ინფექციონისტები არა ვართ, ბატონო პაპუნა. ჰიპოთეზის დონეზე ეს რაღაც დონეზე ეს დაუშვეს, თუმცა ესეთი ასე ვთქვათ ნორმა და გადაწყვეტილება მედიკოსებს არ აქვთ. ისინი არ უშვებენ ამის შესაძლებლობას. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? ეს არის მხოლოდ ამ ეტაპზე მხოლოდ სპეკულაციური ეჭვი. არანაირი ხელშესახებითი დასაბუთება ამის არ არსებობს, თუმცა არის ერთ-ერთი თეორიული ვარიანტი. ამ ეტაპზე ეპიდემიოლოგები იკვლევენ შესაძლო ინფიცირების წყაროებს, ჯერჯერობით შედეგები არ გვაქვს. ბოლო, ასე ვთქვათ, ინფორმაცია გუშინ, აი უკვე გადავდივარ ანას კითხვების ნაწილზე, რაც გვიან საღამოსკენ ასე ვთქვათ, გავრცელდა ინტერნეტის საშუალებით, იყო პირადად თქვენი ეროვნული ბანკის კიდევ ერთი ვიცე-პრეზიდენტის არჩილ მესტვირიშვილის და კობა გვენეტაძის დისტანციური მოლაპარაკებები საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან. თუ არ ვცდები, ერთ-ერთი საღამოს იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდთან საუბარი და ანონსდება გარკვეული ფინანსური დახმარებები, რაზეც ბოლო დაახლოებით 2 კვირა თქვენ და მთავრობის ეკონომიკური გუნდი მართავთ მოლაპარაკებებს. რა ეტაპზეა ეს მოლაპარაკებები, რადგან ეხლა გვენეტაძემ რახან უკვე დაწერა, რომ coming soon, ანუ რაღაცებს უკვე ანონსებს, ნიშნავს, რომ რაღაცა გადალახულია გარკვეული ბარიერი მოლაპარაკებებისა და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ მეტი 3 აპრილს 2020 წლისა. დიახ, მოლაპარაკებები თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ჩვენ კონკრეტული რიცხვების დასახელების უფლება ამ ეტაპზე არ გვაქვს, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ დახმარება იქნება საკმაოდ მრავალფეროვანი. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ყველა ფაქტურად სავალუტო ფონდის მოლაპარაკებების დასრულებას ელოდებიან და ამის შემდეგ სრულმასშტაბიანი პაკეტით შემოვლენ მთავრობასთან და ეროვნულ ბანკთან მოლაპარაკებაში. ამ ეტაპზე რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ დახმარება მოიცავს როგორც ეროვნული ბანკის საგადახდელო ბალანსის დახმარებას, რაც ნიშნავს, რომ იმ დანაკლისის ნაწილი შევისოს, რაც ჩვენ ტურიზმიდან, ექსპორტიდან, გზავნილებიდან მივიღეთ. მეორე მხრივ ეს იქნება ბიუჯეტის დახმარება, რაც გულისხმობს როგორც კრიზისის მართვის პერიოდში დახმარებას, ასევე პოსტკრიზისული ეკონომიკური წახალისების დახმარებას და მესამე ეს იქნება კერძო სექტორის წამახალისებელი დახმარება. თუმცა კონკრეტულ თანხებს ამ ეტაპზე ვერ დავასახელებ. კარგით, მაშინ გადავიდეთ თემაზე, რომელიც წარვადგინეთ, შედეგები, რასაც ელოდებით იმ გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც 1.6 მილიონი შეიძლება რომ იყოს გამოყენებული. როგორ იმოქმედებს ეს ფინანსურ სექტორზე და ეს თანხა საიდან მიიღეთ კონკრეტულად 1.6 მილიონი, რაზე დაფუძნებით არის? დიახ, ამ კითხვაზე ზოგადად ცელ პასუხს გავცემ, მე მგონი რომ კარგად გაიგოს მოსახლეობამ კონტექსტი. ჩვენ მინდა კარგად ავხსნა რა როლს ასრულებს დღეს საბანკო სექტორი ამ კრიზისში. განსხვავებით 2008-9 წლების კრიზისებისგან, რომელიც სწორედ საფინანსო სექტორმა გამოიწვია და საფინანსო სექტორს დაჭირა დახმარება, ამ კრიზისს აბსოლუტურად განსხვავებული სურათით ხვდება საფინანსო სექტორი. წლების განმავლობაში ხდებოდა კაპიტალის და ლიკვიდობის ბუფერების დაგროვება, საქართველოში განსაკუთრებით საფინანსო სექტორი იყო საკმაოდ მომგებიანი, უმოქმედო ცეცხლები არის დაბალი და დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ პირიქით საფინანსო სექტორი უნდა მოეხმაროს დანარჩენ ეკონომიკას ამ კრიზისის შედარებით უფრო რბილად გადატანაში. და ამაზე ისიც მეტყველებს ბოლო პერიოდში გაჟღერებული სამთვიანი მორატორიუმი, რაც გამოცხადდა ცეცხლებზე, ამის ფუფუნება სწორედ იმიტომ აქვს დღეს ბანკებს და არა მხოლოდ ბანკებს, რომ მათი ფინანსური სიძლიერე არის საკმაოდ მაღალი. რა თქმა უნდა, ფინანსური სექტორი ძალიან კრიტიკულ როლს ასრულებს ამ კრიზისული პერიოდის გადალახვაში და შემდგომ უკვე ეკონომიკური მდგომარეობის გამოსწორებაში. ჩვენი საზედამხედველო სტრატეგიის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ამ ეტაპზე მოხდეს არ შეჩერდეს ეკონომიკური დაკრიტება, მოხდეს დანაკარგების მინიმიზაცია, რათა ჩვენ მომავალში უკვე როცა გადაივლის ახალი ძალით შევიდგეთ ეკონომიკის დაკრიტებას და ზრდას. 1.6 მილიარდი ახსენეთ. ეს არის სწორედ ის დაგროვილი ბუფერის ნაწილი, რომელიც ჩვენ წლების განმავლობაში ვიგროვდებოდა საბანკო სექტორში. თუ საჭიროება იქნება ამაზე მეტის გამოთავისუფლებაც შეიძლება. ეს 1.6 მილიონი საშუალებას მისცემს საბანკო სექტორს, რომ გაანეიტრალოს ის პოტენციური დარალები პერიოდში
ან გააფინანსოს დაახლოებით 16 მილიარდის მოცულობის საკრედიტო პორტფელი. რაც შეეხება ჩვენს სტრატეგიას, საზამხედველო სტრატეგიას, სამი მიმართულებით შეგვიძლია გავშალოთ. ერთი ეს არის, რაც პრინციპში უკვე დავაანონსეთ, აქამდე დაგროვილი ბუფერების გამოთავისუფლება, რათა ეკონომიკამ გააგრძელოს საბანკო დაკრედიტების საბანკო სექტორმა გააგრძელოს ეკონომიკის დაკრედიტება. მეორე არის დაგროვილი ბუფერების მაქსიმალური კონსერვაცია და ამას გულისხმობთ იმას, რომ არ მოხდეს, როგორც მინიმუმ ამ შეღავათების პერიოდში არ მოხდეს დივიდენდების გადინება, კეშ ბონუსების ზრდა, აქციების გამოსყიდვა და მსგავსი სახის კაპიტალის გადინება და მესამე ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ მოხდეს პოტენციური დანაკარგების ადრეულ ეტაპზევე იდენტიფიცირება, რათა ამ ეპიდემიოლოგიური კრიზისის შემდეგ უკვე მზად იყოს, სრულად აღჭურვილი იყოს საბანკო სექტორი და დამატებით კიდე რაღაც გაურკვევლობის საფრთხე აღარ არსებობდეს და გააგრძელოს მან ეკონომიკის დაკარგება. იმედია, რომ ჩვენ იგივე ზრდის მაღალ მომენტუმს დაუბრუნდებით, რაც პრინციპში არსებობდა ამ კრიზისამდე და სწორედ საბანკო სექტორმა უნდა ითამაშოს ის მნიშვნელოვანი როლი და ჩაბეროს, ასე ვთქვათ, ახალი სუნთქვა ეკონომიკას სუსტად კრიზისის გადავლის შემდეგ. აუცილებლად, თუმცა ძალიან ბევრი ეჭვი გაჩნდა ამ კრიზისიდან გამომდინარე და ამიტომ დაგისვა მკითხვას უფრო მეტი სიმშვიდისათვის და უფრო მეტი სიცხადისათვის დღეს დგას თუ არა რისკები იმასთან დაკავშირებით, რომ ბანკებს დაჭირდეთ დამატებითი რესურსის მიცემა, ანუ ლიკვიდობის პრობლემა და არის დაუდგეთ და არის თუ არა მზად ეროვნული ბანკი, რომ კიდევ უფრო მეტი თანხების გაცემა მოხდეს. თიხ ლიკვიდობის კუთხით ამ ეტაპზე პრობლემა არ დგას, არც ლარში და არც უცხოურ ვალუტაში, თუმცა ჩვენ თავიდანვე დავაანონსეთ, რომ ამის საჭიროების შემთხვევაში ეროვნული ბანკი მზად არის ლიკვიდობის მხარდასაჭერად, სწორედ ეს არის ეროვნული ბანკის ერთ-ერთი ფუნქცია, რომ ეკონომიკას მიაწოდოს საკმარისი დოზის ლიკვიდობა. ჩვენ ლარში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტიურად ულიმიტო რესურსი გვაქვს, რაც შეეხება უცხოურ ვალუტას, გაგვაჩნია 3.5 მილიარდი დოლარის დაგროვილი რეზერვი, რის ფონდად წინაწლების განმავლობაში მიუხედავად მრავალი კრიტიკისა, ასევე ველოდებით საკმაოდ სოლიდურ შემოდინებებს საერთაშორისო პარტნიორებიდან, რაც ასევე დაეხმარება ჩვენი უცხოური ვალუტის რეზერვების შევსებას და საჭიროების შემთხვევაში ამასაც გამოვიყენებთ. რეზერვების დაგროვებაზე ლიკვიდობის პრობლემის განჭვრეტვა დღევანდელი პროგნოზებით არ იკითხება. ძალიან კარგი. რეზერვების დაგროვების თემაზე ნუ მიაქცევთ ნურც წარსულში და ნურც მომავალში ვერნურანელი კრიტიკას ყურადღებას, ეს კრიტიკა მუდმივად იქნება. მადლობა ჩართვისთვის და ოპერატიული გამოხმაურებისთვის. მომავალ კვირაშიც ნებისმიერ საკითხზე, რომელიც შეიძლება BMG-ს ჰქონდეს, ვიცი რომ იქნება ყოველთვის გულისხმიერი და ოპერატიული გამოხმაურება ეროვნული ბანკისგან და მისი კომუნიკაციების გუნდიდან. ეს კი პაპუნა ლეჟავა გახდათ და კიდევ ერთხელ BMG-ს გუნდის სახელით ეროვნული ბანკის ყველა თანამშრომელს, ისევე როგორც დანარჩენ დაინფიცირებულებს COVID-19-ით ეს დროებითია ძალიან სწრაფად გაივლის ჯანმრთელობას უსურვებთ და დროზე მოყოჩაღდით და დაგვიბრუნდით და შევბეროთ მერე ყველაფერი ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ ეროვნულ ბანკს აქტიური კომუნიკაციისათვის. რამდენიმე წუთში უკვე მთავრობის გეგმებზე ვისაუბრებთ, 2 მილიარდიან გეგმის მთავარ აქცენტებზე და პროექტებზე, რომელსაც არ ვაჩერებთ და კიდევ ერთ ძალიან საინტერესო პროექტზე, რომელიც ჯერჯერობით დაპაუზებულია, ეს ანაკლიას უკავშირდება. სამყარო რთული ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა, მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები, ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას Galfi ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით Galf კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრი საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ Galfi ექიმებისთვის. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. დღე
როდესაც ქვეყანა ერთიანდება. დღესასწაული, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ვზეიმობთ. ძველის მოგონება და მომავლის რწმენა. საღდგომო განწყობა, რომელსაც სადღესასწაულო სუფრით ვამდიდრებთ. შექმენით თქვენი დღესასწაული სანდომთან ერთად. ქართველებს გვიყვარს ყველი. სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური. მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან. უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ძიმე სამუშაო დღის შემდეგ თავი რაიმე გემრიელით უნდა დაიჯილდოვო. ჩემთვის ეს ჯილდო პური ბაგეტი და ყველი ემენტალია. ემენტალის თხელი ნაჭრები, რომელიც ყველის გულს წარმოადგენს, რბილი კონსისტენციით და არომატით გამოირჩევა. ამიტომაც, როცა რაიმე გემრიელი მსურს, ვირჩევ პრეზიდენტის ემენტალს. პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. გასინჯეთ პრეზიდენტის უგემრიელესი ევროპული ყველი. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი ნუცუბიძის 67. თბილისი მოლის მესამე სართული. რას ნიშნავს იზოლაცია? იზოლაცია ნიშნავს პოტენციურად დაავადებული ადამიანების განცალკევებას სხვა ადამიანებისგან. რას ნიშნავს პოტენციურად დაავადებული? პოტენციურად დაავადებული ადამიანი ნიშნავს, რომ მას შეიძლება ჰქონდეს ვირუსი, მიუხედავად იმისა, მას აქვს თუ არა გამოხატული რომელიმე სიმპტომი. ასეთ შემთხვევაში ადამიანი მაინც გადამდებია. ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დავიცვათ თვითიზოლაციის წესები. რას ნიშნავს თვითიზოლაცია? თვითიზოლაციის დროს ადამიანი იმყოფება განცალკევებით სხვა ადამიანებისგან, ხოლო გარემოს თავად ირჩევს. ხშირ შემთხვევაში ადამიანები თვითიზოლაციაში იმყოფებიან საკუთარ სახლში. სახლში თვითიზოლაციის დროს აუცილებელია შემდეგი წესების დაცვა. არ მიიღოთ სტუმრები და ვიზიტორები. სახლში უნდა იმყოფებოდეს მხოლოდ ის ოჯახის წევრები, რომლებიც მზრუნველობას უწევენ თვითიზოლაციაში მყოფ ადამიანს. აუცილებელია იმ ოთახით, რომელსაც თვითიზოლირებული ადამიანი იმყოფება, სარგებლობდეს მხოლოდ ის და სხვა ოჯახის წევრები მასში არ შედიოდნენ. თვითიზოლირებული პირი უნდა იმყოფებოდეს ისეთ ოთახში, რომლითაც სხვა ოჯახის წევრები არ სარგებლობენ. აუცილებელია, რომ ოთახს ჰქონდეს ფანჯარა, რომლითაც კარგად განიავდება. გამომავალ სიტუაციაში თუ ოჯახის წევრთან კონტაქტი აუცილებელია, დაცული უნდა იყოს დისტანცია. კონტაქტის ხანგრძლივობა მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი, ხოლო თვითიზოლირებულ პირს აუცილებლად უნდა ეკეთოს ნიღაბი. თუ თვითიზოლირებული პირი და სხვა ოჯახის წევრები სარგებლობენ ერთი და იგივე საპირფარეშოთი, აუცილებელია, რომ ყოველი მოხმარების შემდეგ თვითიზოლირებულმა პირმა საგულდაგულოდ დაასუფთავოს საპირფარეშო. თვითიზოლირებულ პირს აუცილებლად უნდა ჰქონდეს ინდივიდუალური მოხმარების ნივთები, ისეთი როგორიც არის ჭიქა, კოუზი, თეფში, პირსახოცი და სხვა. დასაშვებია ნივთების მხოლოდ არაპირდაპირი კონტაქტის წესით გადაცემა, მაგალითად ნივთების დატოვება ოთახის ან სახლის კართან. თვითიზოლაციის პერიოდი შეადგენს 14 დღეს. ათვლა იწყება დაავადებულ პირთან ბოლო კონტაქტიდან. რესპირაციული სიმპტომების არსებობის შემთხვევაში დაუკავშირდით სამედიცინო დაწესებულებას ან 112-ს. დარჩით სახლში, რათა ერთად დავამარცხოთ ახალი კორონავირუსის გავრცელება ქვეყანაში. მთავრობამ ეკონომიკის პირდაპირ დახმარებისათვის 2 მილიარდი ლარი გამოყო. ეკონომიკის მხარდაჭერის გეგმის ძირითად მიმართულებებზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე 2 დღის წინ ისაუბრა. ვისტერის ხარჯზე დაეხმარება სახელმწიფო ვირუსით გამოწვეული კრიზისის მოგვარების პროცესში ადამიანებს განმარტოებს თათია ჩაფიჩაძე მოუყარა თავი. ამ ინფორმაციით ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის. ედია ხან ამ ეტაპზე ცნობილია, რომ 2 მილიარდ ლარიანი ფონდიდან გამოყოფილი თანხები მოხმარდება როგორც დასაქმებელთა
დასაქმებულებს, ასევე დაზარალებულ კომპანიებს. თუმცა დეტალებზე დასმული კითხვების საპასუხოდ პრემიერ-მინისტრმა გახარიამ განაცხადა, რომ უნდა დადგინდეს ბიუჯეტი, წყაროები, დაზარალებული ადამიანების სიები, რის შემდეგაც საბოლოო გადაწყვეტილებები მიიღება. ამასთან პრემიერმა ჩვენი ეკონომიკის შესაძლებლობების შეზღუდულობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ არსებული სახსრები მაქსიმალურად რაციონალურად უნდა იყოს გამოყენებული. თემაზე ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ გუშინდელი საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ კიდევ ერთხელ ისაუბრა და დაადასტურა, რომ ვიდრე ეკონომიკა კრიზისამდელ პერიოდამდე არ ამოიქოქება, დარტყმას მიიღებენ დასაქმებულებიც და ამ პრობლემების მოგვარებისათვის მთავრობა საბიუჯეტო სახსრების გამოყოფასთან ერთად მუშაობს დონორებთანაც. მეორე და მთავარი ობიექტი ჩვენი დახმარების, რა თქმა უნდა, არის მოსახლეობა, არიან ადამიანები, ვინც მიუხედავად ყველა ჩვენი ცდილობისა, ალბათ დაკარგავენ სამსახურს, იმიტომ რომ ეს ესეა თვალი უნდა გაუსწოროთ რეალობას. ჩვენ შევდივართ კრიზისში და ყოველ შემთხვევაში მანამ სანამ ეკონომიკა არ ამოიქოქება იგივე დონეზე, რაც იყო კრიზისამდე, რა თქმა უნდა, იქნება დროებითი სირთულეები და ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს დაარტყამს დასაქმებულებსაც. დონორების დახმარების იმედი, რა თქმა უნდა, გვაქვს, ეკონომიკური გუნდი მუშაობს დონორებთან, მაგრამ მთავარი დატვირთვა მიდის ბიუჯეტზე. ერთ-ერთი პირველი ინიციატივა, რაც მთავრობის მეთაურმა გააჟღერა, ეხებოდა კომუნალურების ხარჯების დაფარვას. მთავრობის გადაწყვეტილებით ყველას, ვინც 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას და 200 კუბურ მეტრზე ნაკლებ ბუნებრივ აირს მოიხმარს, კომუნალურის გადასახადი 3 თვით მარტში, აპრილში და მაისში სრულად დაუფინანსდება. ელექტროენერგიის შემთხვევაში საუბარია დაახლოებით 35-37 ლარამდე თანხაზე, ბუნებრივი გაზის შემთხვევაში კი თბილისისთვის 92, რეგიონებისთვის კი 114 ლარზე. შუქის გადასახადისგან გათავისუფლებულია 1,200,000 ოჯახი, ბუნებრივი აირის შემთხვევაში კი შეღავათით 670,000 აბონენტი ისარგებლებს. რაც შეეხება უშუალოდ კორონავირუსთან ბრძოლის ღონისძიებებისათვის გამოყოფილ სახსრებს, კრიზისულ ბიუჯეტში ამ ეტაპზე 351 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ამ გადაწყვეტილებების სისრულეში მოსაყვანად მთავრობას ბევრი დაანონსებული პროგრამის და პროექტის გადახედვა მოუწევს, მათ შორის შეიძლება იყოს ჩეკინ ჯორჯია, რომლისთვისაც მიმდინარე წელს მაგალითად 20 მილიონი იყო ჩადებული და ის ტურიზმის განვითარებას ისახავდა მიზნად. რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მაია ქიტიშვილის განმარტებით, რეალურად კრიზისული ბიუჯეტი საბოლოო სახეს მას შემდეგ მიიღებს, რაც დაავადებასთან ბრძოლის საბოლოო პერიოდი გახდება ცნობილი. აქვე დაანონსდა, რომ ეს მხოლოდ ნაწილია იმ ღონისძიებებისა, რომელსაც მთავრობა ეტაპობრივად განახორციელებს. ვიცე-პრემიერმა აღნიშნა, რომ სახელისუფლებო გუნდ შემუშავებული აქვს ზომები ბიზნესისთვის და გააგრძელებენ ბიზნესის მხარდაჭერის მიზნით ამ ზომების ეტაპობრივად მიწოდებას, რათა შესაძლებელი გახდეს სამუშაო ადგილების შენარჩუნება და ფუნქციონირების გაგრძელება საგანგებო რეჟიმის პირობების დაცვით. კიდევ ერთი საკითხი ეხება საპენსიო შენატანების შეჩერებას, რომელიც მთავრობის ინფორმაციით ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას. ამ ეტაპზე ეს ზომა არ არის გათვალისწინებული, როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენ უნდა შევაფასოთ პირველ რიგში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელმაც შეიძლება დაკარგოს სამსახური. ნებისმიერი პროგნოზის გაკეთება ეხლა ამ ეტაპზე და მცირე რიცხვის თუ დიდი რიცხვის დასახელება იქნება სპეკულაციური და არ შეესაბამება იმ რეალობას. პირველ რიგში სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ უკვე როგორც აღნიშნე, დაახლოებით 1,2 მილიონის პაკეტი შევთავაზებთ როგორც ჩვენ მოქალაქეებს, ასევე ბიზნესს და ბიზნესისთვის შეთავაზებული პაკეტი იყო მიმართული სწორედ იმისკენ, რომ ბიზნესმა შეინარჩუნოს სამუშაო ადგილები. ვინაიდან ჩვენ ჯერ ამ საგანგებო ვითარებაში ვიმყოფებით მხოლოდ დაახლოებით 1 თვე, აქედან გამომდინარე ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ბიზნესიც შეძლებს და გამონახავს საკუთარ რესურსსაც იმისთვის, რომ არ გაუშვას სამსახურიდან მისი კვალიფიცირებული პერსონალი. აქვე პრემიერი აანონსებს, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი, რომელიც წლის დასაწყისში დაახლოებით 14 მილიარდი ლარის დონეზე იყო დაგეგმილი, დღევანდელი პროგნოზით 11 მილიარდი, ანუ კლება შემოსავლების ნაწილში 3 მილიარდ ლარს შეადგენს. მადლობა თათიას. ნამდვილად ბევრი იქნება საჭირო, მათ შორის იმისათვის გასაკეთებლად, რომ მეტი სამუშაო ადგილი გქონდეს და რაც თავარია აღდგეს ის, რაც აქამდე იყო. ინფრასტრუქტურული პროექტები და ინვესტიციებიც ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროება იყო ამ მოცემულობამდე, ანუ COVID-19 გულისხმობ ქვეყნისათვის და კრიზისში მსხვილი პროექტების გარანტირებული არსებობა ალბათ კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობით გამოჩნდება. ამასობაში კორონავირუსის თემის გააქტიურების პარალელურად მთავრობის და შესაბამისი უწყებების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომლითაც ფოთის პორტში
APM ტერმინალისათვის გაფართოებაზე ნებართვა გაიცა, უკვე გავიგეთ. APM ტერმინალის ფოთმა ნავსადგურის გაფართოების ნებართვის პირველი საფეხურის მიწათსარგებლობის ნებართვა მიიღო და ეს ინფორმაცია ერთი კვირის წინ საზოგადოებას თავად კომპანიამ მიაწოდა. წერილში მადლობის ადრესატი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი იყო და იქვე კომპანია აღნიშნავდა, რომ ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე არსებული კრიზისის ფონზე ძალზე დადებითი და იმედის მომცემი ფაქტია, რომ მთავრობა შეუქცევადად უჭერს მხარს ფოთის საზღვაო ნავსადგურის გაფართოებას და მის როლს ქვეყნისა და რეგიონის ეკონომიკების განვითარებაში. APM ტერმინალზე ასევე განმარტავს, რომ პირველი საფეხურის ნებართვის მიღება მხოლოდ პროცესის დასაწყისია და შემდეგი საფეხურია პროექტის გარემოზე ზემოქმედების შესწავლა და დეტალური დოკუმენტაციის შემუშავება. APM ტერმინალის ფოთმა ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს 2020 წლის 11 თებერვალს ხელახლა მიმართა ფოთში ახალი ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობისათვის მიწათსარგებლობის ნებართვის მისაღებად, რაც სამშენებლო ნებართვის მიღების ოფიციალური სამსაფეხურიანი პროცედურის საწყისი ეტაპია. ეს იყო განცხადებაში ნათქვამი, რომელსაც ხელს APM ტერმინალის ფოთის გენერალური დირექტორი აწერს. აქვე უნდა გითხრათ, რომ APM ტერმინალის ფოთმა ღრმაწყლოვანი ნავსადგურის ნებართვის მიღების პროცედურა ჯერ კიდევ 2019 წელს დაიწყო და პირველი ნებართვა მიიღო კიდეც მაშინ, რის გამოც მაშინ შეშფოთება ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა დააფიქსირა. მალევე სხვათა შორის პრემიერთან დასმულ კითხვაზე მოვისმინეთ, რომ ფოთის სპორტის განვითარება შეზღუდული არის, ეს უკვე ახლა ხდებოდა და ანაკლიის სპორტის სტრატეგიულ პროექტად რჩება. კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს გიორგი გახარიას ეს კომენტარი შევთავაზოთ, რომელსაც კონსორციუმიდან ჯერ განცხადებით უპასუხეს და შემდეგ უკვე კომენტარი ლევან ახვლედიანმა PMG-სთან გააკეთა. ფოთის სპორტის განვითარება არის შეზღუდული. მაქსიმუმ განვითარდეს დაახლოებით 6 მილიონი დამატებითი ტონით. მეც ვეღარ განვითარდება. ფიზიკურად იქ არ არის მეტი ადგილი. რაც ნიშნავს იმას, რომ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი, რომელიც ყველას კარგად გვახსოვს, რომ 100 მილიონ დამატებით ტონაზე იყო გათვლილი, არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და სტრატეგიული პროექტი. ამიტომ ვისაც უნდა განავითაროს ანაკლია, მოიტანოს რაც შეიძლება სწრაფად დაფინანსება და ჩვენ მას გავუკეთებთ ყველაფერს. და ფოთმა რავალდებულებაც აიღო დამატებითი შექმნას, დამატებითი ტვირთების მოზიდვის და დამატებითი სიმძლავრეების შექმნას სასწრაფოდ უნდა შექმნას 2 წელიწადში. და ფოთის სპორტის ვალდებულება არის, რომ უახლოესი 2 წლის განმავლობაში მოახდინოს 350 მილიონი დოლარის ინვესტირება და შექმნას მინიმუმ შენებლობის ეტაპზე 1500 დამატებითი სამუშაო ადგილი. ვინც იქნება ამის წინააღმდეგი, დაუჯდები ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას. თვითონ პრემიერმაც ახსენა პრინციპში თავის კომენტარში, რომ ფოთი არის მოკლევადიანი გადაწყვეტა. მაშინ რატო თუ სახელმწიფოებრივად ვაზროვნებთ და ასევე 85% ჩვენი მოსახლეობის სჯერა რომ ანაკლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ეკონომიკური განვითარებისთვის, მაშინ როგორც სახელმწიფო ვფიქრობ, რომ უნდა დააყენოს ეს საკითხი იმგვარად, რომ თუ არის ესეთი ინვესტორი, რომელიც მზად არის საპორტო ინფრასტრუქტურაში ინვესტიცია ჩადოს და რატომ არ ჩადოს ეს ანაკლიაში, რატომ არ გაგიწოს ფოთში, თან კიდე იმის გათვალისწინებით, რომ ფოთში პრაქტიკულად ახალი პორტი უნდა ააშენოს APM ტერმინალმა, ხომ? ანუ იქ არის ლაპარაკი, რომ ჩრდილოეთით არანაირი ბმა არ გააჩნია იმ გეგმას, რომელსაც APM ტერმინალი აანონსებს დღეს არსებულ ფოთის პორტთან. ასე ფიქრობენ ანაკლიის კონსორციუმში და კითხვაზე ხომ არ ყოფილა რაიმე სახის შეთავაზება მთავრობისათვის ამ საჯარო განცხადების შემდეგ კონსორციუმის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ არა. მიზეზების განმარტებისას აქ კვლავ ის აქცენტებია, რაც მთავრობის პროექტის მიმართ დამოკიდებულებას უკავშირდება. თუმცა ვიდრე ლევან ახვლედიანთან ამ კითხვის დასმის შესაძლებლობა გვექნებოდა საქმიანი დილის ეთერში ანტიკრიზისულ გეგმასთან დაკავშირებით მამუკა ხაზარაძის სტუმრობისას, რომელიც ერთ-ერთია იმ რესპონდენტებს შორის, რომელსაც მთავრობისათვის აქვს შეთავაზებები, იმავე თემაზე პასუხის კომენტარის შესაძლებლობაც მოგვეცა და ამჯერად უკვე ანაკლიასთან მოცემულ მომენტში ფორმალური კავშირის გარეშე მან თქვა, რომ არსებულ კრიზისში შეიძლება გამოსავლის პოვნა და აი მისი შეთავაზება ასეთია. APM ტერმინალს, რომელიც ფოთის სპორტის მმართველი კომპანია, შეუძლია თანამონაწილეობა მიიღოს ანაკლიის უფრო მოცულობითი პროექტის მშენებლობაში და არა ცალკე განახორციელოს პროექტი, რომელიც ქვეყანას მოკლე ვადაში მოემსახურება. APM ტერმინალსი სად იქნება ოპერირებაში ფოთში თუ ანაკლიაში, ეს არის დიზაინის ამბავი, მთავრობამ უნდა თქვას, რომ ჩვენ
მინდა ანაკლის პროექტი და ქვეყნის შემოტრიალება ეს არის გამოსავალი თუ არა და არც ანაკლია გვექნება და არც ფოთი ეს არის სამწუხარო რეალობა ამბობს მამუკა ხაზარაძე. დღეს ის პარტია ლელოს დამფუძნებელია და ანაკლის კონსორციუმში არანაირი თანამდებობა არ უკავია. შესაბამისად მას შემდეგ რაც პრემიერისგან იყო ღია შეთავაზება ფაქტობრივად ყველასთან თანამშრომლობაზე და იყო ვერსია ამ შესაძლო თანამშრომლობისა გადავწყვეტეთ რომ კონსორციუმის მენეჯმენტშიც მოგვეკითხა რას ფიქრობენ ისინი და ხომ არ ყოფილა მცდელობა საქმის რეალობაში განხორციელების ანუ ის რაც იყო ნათქვამი პოლიტიკურ კონტექსტში ხომ არ იყო რაიმე ფორმით საქმიანად კომუნიკაციის ნაწილი. ჩვენ ადრე გქონდა IBM ტერმინალთან საუბარი, ეს იყო დაახლოებით 2 წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტიც არ მახსოვს ზუსტად, როცა ჩვენ შევთავაზეთ მათ პარტნიორობა, თუმცა მათ უარი განაცხადეს მაშინ. მაშინ უბრალოდ თქვეს, რომ საერთოდ არ ვჯერაო ჩვენ რომ საჭიროებისო საქართველოში მაწვოვანი პორტისო და შესაბამისად არ გვაინტერესებს ესეთი ინვესტიცია. ფაქტი არის, ფაქტად კომერციულად ორი მაწვოვანი პორტი საქართველოს არ ჭირდება. და იმით რომ აი პორტს ავაშენებთ და მე ანაკლიას ეს სტარი არის. პრაქტიკულად ნიშნავს, რომ პორტს უკვე ნებართვა მიცეს, ანაკლიაზე სურო რანაირი ტენდერიც არ უნდა ატაროს მთავრობამ და ჩვენც უკვე პრაქტიკულად ძალიან შეუძლებელი ხდება ჩვენთვისაც და მთავრობისთვისაც მე ტენდერის პირობებში ახალი ინვესტორის მოძიება ანაკლიისთვის, როცა აქ უკვე ახალი მაწვოვანი პორტის ნებართვა გაცემული. აქეთკენ ანაკლია, რომელიც ასეთი მნიშვნელობის არის, რომელიც ალტერნატივა არ გააჩნია და ფოთი ვერ იქნება მისი ალტერნატივა, არ ჯობია ეს ინვესტორი თუ არსებობს, იყავი სახელმწიფოებრივად ვიმსჯელოთ რა არის უფრო მთავარი ქვეყნის ინტერესებისთვის და შესაბამისად პასუხია ანაკლია და მოდი იქნებ შევთავაზოთ იგივე ინვესტორს, რომ ფოთის მაგივრად გააკეთოს ინვესტიცია ანაკლიაში. რა ხდება? ამით ხო არაფერი პირიქით. ეს იქნება სწორი გადაწყვეტილება. ეს როგორც თეზისი თქვენ, ამის უკან აქ მე საქმიანი კუთხით არანაირი მოლაპარაკება ან თუნდაც შეთავაზება მათი მხრიდან არ ყოფილა ეს უბრალოდ იდეის დონეზე როგორც მამუკა ისე მეც ვთვლი რომ ლოგიკური არის. ლევან ახვლედიანი ამბობს რომ ეს შეთავაზება მხოლოდ შეთავაზებად დარჩება და გადაწყვეტილება რომელთაც ფოთის IBM ტერმინალის გაფართოებაზე ნებართვა გაიცა ანაკლის პროექტის დიდი ხნით დასრულებას ნიშნავს რადგან ინვესტორებისათვის ორი პორტი ერთად საინტერესო არ არის რადგან ამ ორი პორტის სრულფასოვანი კონკურენციის პირობებში საკმარისი ტვირთები ვერ იქნება. ამავე დროს მისთვის რჩება კითხვა და უფრო მეტი ბუნდოვანება საჩენს ის შეთანხმება რაც წლების წინ ფოთის პორტის მართულ კომპანიასა და სახელმწიფოს შორის დაიდო და რასაც ეს გაფართოება ითვალისწინებს. რა მოხდება თუ IBM ტერმინალსი პირობას არ შეასრულებს და საინვესტიციო პროექტს შუაგზაზე გააჩერებს. კონსორციუმის დირექტორის პასუხი არსებობს და ის ამბობს რომ არც არაფერი რადგან სახელმწიფოს ამ კონტრაქტში არაფრის უფლება არ აქვს და მოხდება მხოლოდ ერთი. ეს არის ანაკლის განხორციელებისთვის ხელის შეშლა და ის შეასრულებს ამ ფუნქციას და მიზანს. აი რაც შეეხება სამართლებრივ დავას რომელიც სწორედ კონსორციუმთან კონტრაქტის გაწყვეტას უკავშირდება და კონსორციუმსა და საქართველოს სახელმწიფოს შორის საარბიტრაჟო პრინციპით საქმის განხილვას გულისხმობს. სხვათა შორის ამ დავის დაწყების საშუალება კონსორციუმს 23 მარტიდან ჰქონდა. ამაზე ლევან ახვლედიანი ამბობს, რომ ჯერ პროცესი დაწყებული არ არის და მიზეზად ქვეყანაში შექმნილ კრიზისს ასახელებს. ჩვენ ვიყავით გარკვეულწილად იურიდიული დავის მზადების პროცესში. ჩვენ პრინციპში მზათა ვართ უკვე ყველა დოკუმენტი გვაქვს მომზადებული და ჩვენ ვაპირებდით დავის დაწყებას 23 მარტიდან, თუმცა გადავწყვიტეთ, რომ უშუალოდ ამ კრიზისის გამო, ქვეყანაში შექმნილ კრიზისის გამო, ცოტა ხანი გადავდოთ ჩვენი ეს დავის წამოწყების გეგმა და ვფიქრობთ, რომ ეხლა არ არის ამისი დრო და ქვეყანა სხვა ვთქვათ ეკონომიკური და COVID-19-ის კრიზისის ჟამს არის და ჩვენც უნდა ვთქვათ მოიცადოთ უფრო სხვა დროს, როცა უფრო უპრიანი დრო იქნება იმისათვის, რომ ესეთი დავა წამოვიწყოთ. ანაკლის კონსორციუმს დავის დასაწყებად დრო იურიდიულად 3 წლის განმავლობაში აქვს და პროცესზე უარის თქმას როგორც ჩანს არაპირებენ, თუმცა როდის შეიძლება საარბიტრაჟო დავას კომპანია მიმართოს, ამას ჯერ ვერ აზუსტებენ. ერთი ფაქტია, რომ კრიზისთან გამომდინარე თემა შედარებით ნაკლებად მოკითხვადია, თუმცა არც არავის უთქვამს, რომ რამე ეტაპზეა საინვესტიციო წინადადება, რომელსაც მთავრობა ამზადებს და რომლის დახმარებითაც ახალი ინვესტორი უნდა ვიპოვოთ. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო პროგნოზი. თემებისათვის, რაც მომავალს და უკეთესი ეკონომიკის მქონე ქვეყნების და ქვეყნის შექმნის შესაძლებლობას უკავშირდება, დრო საქმიან ეთერებში ყოველთვის არის, მათ შორის და მით უფრო კრიზისის დროს, თუნდაც ეს კრიზისი ამ დრომდე არ ნახული და დღესაც უჩინარი COVID-19 იყოს. საქმიანი ამბები კი არასდროს მოგაკლდებათ არც პარასკევის ანალიტიკას ეთერებში, რომელიც სულ რამდენიმე წუთში დაიწყება და ნელ-ნელა კვანტიურად
გოგა ჩვენი მაყურებლებისთვის კარგად ნაცნობ თანაწამყვანს უკვე რესპონდენტის რანგში წარმოგიდგენთ. გოგა მელიქიძე საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცრის სტატუსით გვერდება საქმიანი დილის ეთერში. გამოცადე ნარდი, დომინო, ბურა და სეკა აჭარაბეთზე. უფასო ტურნირები, ჯეკპოტები და სპინ ფორმატი. სრულყოფილი გარემო შენი გართობისთვის. ვითამაშოთ სახლიდან. ვეტერინარები ვეფხვისთვის წნევის გაზომვას ვცდილობთ. სიახლე, კიტკეტ სენსისის ოქროს სერია. გააქვს შესვენება, მიირთვი კიტკეტი. გლოვო აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგვსინდა? სუში? ან პიცა მოგვინდა? უკინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე შენი საყვარელი მაკდონალდსის მენიუ და დაზოგე სახლში. გლოვო, შენ უკვეთავ, ჩვენ მოგვაქვს. ნორმანდიული ბრიოში, რუსული ჭვავისპური, იტალიური ჩაბატა, ფრანგული კრუასანი, პროვანსული ბაგეტი, თონისპური. პურს უამრავი სახეობა აქვს. პრეზიდენტი კი ყველასთვის ერთია. კარაქი პრეზიდენტი. შეხედე ცხოვრებას მადიანად. კრისტალბეტმა ჯეტიქსის ჯეკპოტს 500,000 ლარი და Range Rover-ი დაამატა. იფრინე ჯეტიქსით მიიღე გაორმაგებული ჯეკპოტები და არ გაუშვა ხელიდან უახლესი Range Rover-ის მოგების შანსი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. NBG Beach Panorama. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინები ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო. საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach Panorama. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გამოცადე ნარდი, დომინო, ბურა და სეკა აჭარაბეთზე. უფასო ტურნირები, ჯეკპოტები და სპინ ფორმატი. სრულყოფილი გარემო შენი გართობისთვის. ვითამაშოთ სახლიდან. დედა ამბობდა, ერთხელ მაინც მინდა ისე როგორც ფილმებშიო. ჩვენ ყველას გვიყვარს ერთმანეთი. უბრალოდ ზოგჯერ გვავიწყდება გაზიარება. მაიონეზის სლობოდა, ცოცხალი საკვები მთელი ოჯახისთვის. იცოდით, რომ სუპერმარკეტი შეგიძლიათ უკვე სახლში გქონდეთ. ჰოუმარკეტი ეს ელექტრონული მაღაზიაა, რომლითაც სახლიდან გაუსწრელად შეგიძლიათ შეიძინოთ ყველაფერი: ხორცი, ხილბოსტანი, სასმელი, ბაკალეა, ქიმია, პროდუქტები დახურული მარკეტიდან მოგდით. მიწოდების დრო 1 საათი, მიწოდების პირობა უფასო. გაიარეთ რეგისტრაცია ვებგვერდზე home-market.g. შეიძინეთ ჰოუმარკეტი ან ისარგებლეთ უფასო სარგებლობის პირობით. ხშირად დაიბანეთ ხელების საბნით ან გამოიყენეთ ანტიბაქტერიული ხელის გელი ან სპრეი. მოერიდეთ ახლო კონტაქტს ყველასთან, ვისაც აღენიშნება გაციების დამახასიათებელი ნიშნები. ხელებით არ შეეხოთ თვალების, ცხვირის ან პირის ზონას. დაცემინების სასახველებისას პირი დაიფარეთ მოხრილი დაკვის შიდა მხრით ან ერთჯერადი ხელსახვეცით. ექიმის რეკომენდაციის გარეშე არ მიიღოთ ანტიბიოტიკები ან ვირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტები. ხშირად დაამუშავეთ ზედაპირები და ნივთები ანტიბაქტერიული ხსნარებით. გამოიყენეთ ნიღაბი, თუ გაქვთ გრიპის მსგავსი სიმპტომები ან ზრუნავთ ადამიანებზე, რომლებსაც აღენიშნებათ მსგავსი სიმპტომები. პროდუქტი, რომლის შეფუთვაზეც მითითებულია, რომ დამზადებულია ჩინეთში, არ წარმოადგენს საფრთხეს. თუ გაქვთ სიცხე, ხველა, გიწნევდებათ სუნთქვა, ბოლო 2 კვირის განმავლობაში იყავით მაღალი რისკის ადგილებში, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. My Beeline App. აღმოაჩინე Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. ჩარიცხე თანხა, ჩართე მომსახურებები და ტარიფები. აკონტროლე ბალანსი და შეამოწმე დეტალური ანგარიში 24/7-ზე. აპლიკაცია ხელმისაწვდომია Google და App Store-ებზე. გადმოწერე My Beeline App და გაიმარტივე ცხოვრება. Beeline ასწორებს. შეგაწუხათ შეფერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ევკარბონის აქტიური, ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით ჩვებას. ევკარბონი უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. მოვესწარით იმ დროს, როცა სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი ჰყავს. ამ თანამდებობაზე 2020 წლის 1 აპრილიდან საინვესტიციო ბანკ გალტენ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე დაინიშნა. დიახ, ის გოგა მელიქიძე, რომელსაც საქმიანი დილის ერთგული მაყურებელი აქტიურად უყურებდა ამ გადაცემის თანაწამყვანის რანგში. ამ ძალიან საპატიო სტატუსის გარდა სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ბიოგრაფიაში ვკითხულობთ, რომ გოგა მელიქიძეს ფინანსურ სექტორში მუშაობის 16 წლიანი გამოცდილება აქვს, ამასთან ხელმძღვანელ პოზიციაზე 10 წლიანი, ხოლო 9 წლიანი გამოცდილება აქტივების მართვის მიმართულებით. 2015 წლის ოქტომბრიდან გოგა მელიქიძე საინვესტიციო ბანკ გალტენ ტაგარტის საბროკერო დეპარტამენტს უძღვებოდა, მანამდე კი იკავებდა გენერალური დირექტორის თანამდებობას კომპანია Smartex-ში. 2020 წლის აპრილის მდგომარეობით საპენსიო ფონდის ზომა 670 მილიონ ლარს შეადგენს. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის მიხედვით მოქალაქეთა მიერ დაზოგილი აქტივების ინვესტირებაზე პასუხისმგებელი სწორედ მთავარი საინვესტიციო ოფიცერია. გოგა მელიქიძის დანიშვნის შესახებ გადაწყვეტილება სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭომ მიიღო, რომლის შემადგენლობაშიც ჯანდაცვის, ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრები შედიან. უნდა ვთქვათ, რომ ეს პროცესი დროში მნიშვნელოვნად გაიჭიმა დაგროვებითი საპენსიო რეფორმის ამოქმედების მიუხედავად. მთელი გასული წლის განმავლობაში სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცერი არ ყოლია. 2020 წლის თებერვალში კი სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭომ ამ თანამდებობაზე ერთი თვის ვადით დავით ციკლაური დაამტკიცა, რომელმაც საპენსიო სააგენტოს აქტივების ინვესტირების პროცესი დაიწყო. შედეგად 575 მილიონი ლარი ქართული კომერციული ბანკების სადეპოზიტო სერტიფიკატებში განთავსდა. ამ პროცესის შესახებ კიდევ დიდხანს ვერ გავიგებდით, რომ არა ჩვენი ანალიტიკოსი შოთა ტყეშელაშვილი, რომელმაც სრულიად შემთხვევით მიაგნო ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ფონდში თანხების გადაჯგუფება მოხდა და სეფში საპენსიო სააგენტოს მიერ განთავსებული თანხა ერთ დღეში 236 მილიონი ლარით შემცირდა. ჩვენს დაჟინებულ კითხვებს პროცესის განმარტებასთან დაკავშირებით ჯერ სააგენტოს მოკლე განცხადება, ხოლო შემდეგ ანალიტიკაში საპენსიო სააგენტოს მთავარი რისკის ოფიცრის ბაქარ მარუაშვილის სტუმრობა და განმარტებები მოჰყვა. ზანი ინვესტიციის განხორციელების იყო ორი. პირველი ეს არის ჩვენი მანდატი არის მონაწილეთა ინტერესების დაცვა და რეალური ამონაგების გაზრდა, რაც მოახერხეთ, იმიტომ რომ 9%-დან 14%-მდე გაიზარდა. ჩვენი მოლოდინები საშუალოვადიან საპროცენტო განაკვეთებზე არის რომ შემცირდება, შესაბამისად გვინდოდა რომ დროულად დაგვიფიქსირებია მაღალი საპროცენტო განაკვეთი შემდეგი 5 წლის განმავლობაში. ძირითადად საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტში, რომელიც გადაგზავნილია ეროვნულ ბანკში, ტრანზაქციების ზომიდან გამომდინარე იქნება განსხვავება როგორც ეგრეთ წოდებული წინასწარი დასტური გარკვეულ ტრანზაქციებზე, მაღალი რისკის შემცველ ტრანზაქციებზე, გაივლის რისკის გუნდს ჩვენ გავაკეთებთ ადეკვატურ შეფასებას, რის საფუძველზე შემდეგ საინვესტიციო საბჭო დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებას. გარკვეულ ლიმიტებთან მიმართებაში ექნება უკვე უფრო საინვესტიციო ოფიცერს დამოუკიდებელი მიღების გადაწყვეტილების საშუალება, თუმცა როგორც რისკის გუნდის მიერ, ასევე სპეციალიზირებული დეპოზიტარის მიერ მოხდება რისკების ადეკვატურობის შეფასება, ასევე კანონმდებლობასთან და სხვა საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტებთან შესაბამისობის შემოწმება. ამიტომ ამ მიმართულებით საზოგადოებას და თქვენს მინდა რომ დამარწმუნებელი ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ საერთაშორისო სტანდარტებზე, ბაზელის სტანდარტებზე მიხედვით ხდება მთლიანად რისკის გუნდის ფუნქციების აწყობა, უკვე შემუშავებულია რისკის მართვის და კონტროლის ჩარჩო სტრუქტურა, ასევე საინვესტიციო პოლიტიკის პარალელურად ჩვენ მუშაობთ ინვესტიციის რისკის მართვის პოლიტიკის დოკუმენტზე, სადაც გაიწერება თითეული მეთოდოლოგია, როგორ დაითვლება პორტფელის ლიმიტები. დღეს ბაქარ მარუაშვილი ისევ თავის თანამდებობაზე, თუმცა თანამდებობა დატოვა სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრმა დავით ციკლაურმა. ძალიან საინტერესო ჩანაწერი იყო სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში, რომ დავით ციკლაური სამომავლო ინტერესთა კონფლიქტის თავის არიდების მიზნით 2020 წლის 1 აპრილიდან ტოვებს საინვესტიციო საბჭოს წევრის პოზიციას და უბრუნდება კერძო სექტორს. ჩვენ პატივს ვცემთ მის გადაწყვეტილებას და ვეთანხმებით, რომ ეს ქმედება უზრუნველყოფს ინტერესთა შეუთავსებლობისგან პროცესის დაცვას, ვუსურვებთ ყოველივე საუკეთესოს, გამოთქვათ მადლიერებას და მიგვაჩნია, რომ ის იყო გუნდის ღირებული წევრი, ეს იყო ნათქვამი განცხადებაში. როგორც დავით ციკლაური თავად აღნიშნავს, მისი სამომავლო საქმიანობის შესახებ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. შეგახსენებთ აქვე იმასაც, რომ საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭო 5 წევრისგან შედგება. ამ დროისთვის საბჭოს ოლივიე რუსო უძღვება, მისი წევრები კი არიან ჟან ფრედერიკ პოლსენი, ტიმო ვიჰერკენტა და მაიკლ რიდლი. საინვესტიციო საბჭოს წევრები საკუთარი უფლება-მოვალეობების
ნომრების შესრულებას 2019 წლის ივნისში შეუდგნენ. აღსანიშნავია, რომ საბჭოს სრულყოფილი საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი ამ დრომდე არ შეუმუშავებია. გოგა მელიქიძე უპასუხებს საქმიანი დილის ანალიტიკას კითხვებს დღეს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო გოგა. მშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ალბათ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ამ გადაცემის ჩემზე უფრო სტაჟიან თანაწამყვანს ვესაუბრები. დღეს დილით გილოცავთ პირველ რიგში ახალ თანამდებობას და წარმატებებს გისურვებთ. 2020 წლის აპრილის მდგომარეობით საპენსიო ფონდის ზომა 670 მილიონ ლარს შეადგენს. ამ გადმოსახედიდან რამდენად კმაყოფილი ხართ იმით, რაც დაგხვდათ, ანუ ამ აკუმულირებული თანხის ოდენობით და მოქალაქეების ჩართულობით ამ ფონდში. 674 მილიონია, უფრო აი ბოლო ციფრი რო გითხრათ და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ განხორციელებული ინვესტიცია არის ძალიან კარგი, შესაბამისად საკმაოდ მაღალ საპროცენტო განაკვეთში და მოდი უფრო მეტად ციფრებს გეტყვით, 690 მილიონი დოლარი განთავსდა დეპოზიტებზე, ამ 690 მილიონ დოლარს უკვე დაერიცხა დაახლოებით 7 მილიონი ლარი სარგებელი, საპროცენტო სარგებელი, ეს არის განთავსებული 14.9%-ში, რა ძალიან კაი პროცენტია, 5 წლის მანძილზე რეალურად ახდენს ინვესტირებული თანხის გაორმაგებას და მიმდინარე ინფლაციაზე 2.3-ჯერ მეტია, ანუ ეს ძალიან კაი მაჩვენებლებია და ძალიან კაი ასე ვთქვათ, განთავსება მოხდა ამ თანხის. კი ბატონო, გოგა მესმის სრულიად, თუმცა შესავალშიც ვახსენე და ახლაც მინდა რომ თქვენც შეგახსენოთ, რომ ამ განთავსების შესახებ ჩვენ მხოლოდ მას შემდეგ გავიგეთ, რაც შემთხვევით შოთა ტყეშელაშვილმა მიაგნო ამ ინფორმაციას ვებგვერდზე. თქვენ რამდენად გამჭვირვალედ აპირებთ, რომ მართოთ პროცესები? კეთილი უცბად გაცემთ მოკლედ პასუხს აი ამ რამე თუ ესე მიგნება რატომ მოხდა ეს ინტერნეტის დონეზე რატო არ მოხდა ამის განცხადება, იმიტომ რომ როცა ვაკეთებთ ეს საინვესტიციო პროცესს და როცა განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც მონაწილე მხარე არის რამოდენიმე ბანკი, იქ გარკვეული კონფიდენციალობა უნდა დაეცვა, ვთქვათ, საპენსიო სააგენტოს და საინვესტიციო გუნდს, რატო? იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ასეთ მაღალ პროცენტს ვერ მივიღებ. გაიაკათ მოკლე მაგალითი რო გითხრათ, მე თუ ბანკი ვარ და ვიცი სხვა ბანკებს რა პროცენტზე ელაპარაკებიან და რა მოცულობები და ბუნებრივია ჩემ მოლაპარაკებაში ამას გამოვიყენებ და შესაბამისად იმას ვთქვათ საპენსიო სააგენტოს მხარეთ მოლაპარაკების ესე ვთქვათ ძალისხმევა იკარგება და აქედან გამომდინარე შეიძლება ისეთი კარგი საპროცედურო განაკვეთი ვეღარ მიგვიღო როგორც მივიღეთ ხო 14.9%. დღესაც რატო ვერ გეუბნებით კონკრეტულ ბანკებში რამდენი თანხებია განთავსებული, იმიტომ რომ ამ ბანკებთან გაფორმებული ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულებაში არის კონფიდენციალურობის მუხლი, რომელიც აუცილებლად უნდა დავიცვათ. რაც შეეხება სამომავლო თანამშრომლობას, ბუნებრივია, აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ კომუნიკაცია არის ძალიან კარგი, ძალიან სწორი და კომუნიკაციას მე შევეცდებით და ჩვენ შევეცდებით, რომ ეს იყოს ძალიან რეგულარული და უფრო აქტიური და რა ვიცი, საკმაოდ პროაქტიულ რეჟიმში გადავიდეთ კომუნიკაციის თვალსაზრისით და ყველა მიმართულებით მაქსიმალურად საქმის კურსში გამყოფა. კი, იმიტომ რომ ალბათ თქვენც დამეთანხმებით, რომ ამ რეფორმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ნდობა, რანდობა საზოგადოებას უნდა ჰქონდეს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მართავთ თქვენ ჩვენს ფულს. სწორედ აქ მინდა გკითხოთ, რომ დღეს რო შევხედოთ ჩვენ სტრუქტურას, ვინ არის ფონდში გაწევრიანებული და ვნახავთ იმას, რომ უდიდესი ესენი არიან ის ადამიანები, ვისაც ესე ვთქვათ, ისედაც უწევდათ ამ ფონდში გაწევრიანება. ხო, მათ არ ქონდათ არჩევანი, უარი ეთქვათ ამ ფონდში გაწევრიანებაზე. რა სტრატეგია გექნებათ იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს ეს არჩევანი, მაგრამ შეიძლება მაინც გაწევრიანდნენ და ენდონ ამ საპენსიო ფონდს? საპენსიო ფონდის საინვესტიციო პოლიტიკაზე ან ბარემ აქვე გეტყვით, რომ ამაზე როგორც ის დოკუმენტი დასრულებულია ეროვნულ ბანკში გაგზავნილი და იქ მისი განხილვა და მალე გახდება ეს დოკუმენტი ხელმისაწვდომი. მე ორი ციკლით მოგახსენებთ ცენტრალურ დეპოზიტარზეც. საპენსიო სააგენტოს ყავს ძალიან კვალიფიციური საინვესტიციო საბჭო, რომელიც აკომპლექტებულია 4 ძალიან კვალიფიციური ესე ვთქვათ ფინანსისტისგან და პროფესიონალისგან. ახლა ვქნით უკვე საინვესტიციო სამსახურს და ჩვენ უზრუნველყოფთ მას, რომ ეს საპენსიო სახსრები და საპენსიო აქტივები ძალიან სარფიანად და სწორი რისკების გათვალისწინებით და მომგებიანად კონკურენტულ ამონაგების საპროცედურო განაკვეთში განთავსდეს და მოხდეს მათი მართვა. ასე რომ პირიქით მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი სიკეთის მომტანი ეს რეფორმა მისი მონაწილეებისთვის და მიანაბრეებისთვის, რამ თუ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, მათ სახელზე მოხდება საკმაოდ კომპეტენტური ხალხის მიერ ამ ინვესტიციების მართვა და ალოკაცია და ესე ვთქვათ
საკმაოდ წარმატებულად და სარფინად დაბანდება. მესმის გოგა, რადგან ეს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი აქცენტად აქაც იგივე ტიპის გამოცდილება გვაქვს, ანუ ჩვენ არ გვინახავს არც ერთი დრაფტი ამ დოკუმენტის და შემდგომ უკვე ვნახეთ რაღაც ორგვერდიანი ინგლისურ ენაზე სხდომის ოქმებში ატვირთული დოკუმენტი, ისიც დანართად. თქვენ თუ იცნობთ ამ დოკუმენტს ეს ერთი, იმიტომ რომ თქვენამდეა ეს დოკუმენტი მომზადებული, გექნებათ თუ არა დრო, რომ თქვენი შენიშვნები ან რეკომენდაციები ემუშავოთ, ესე ვთქვათ, სებს, რომელმაც საბოლოოდ უნდა დაამტკიცოს ეს დოკუმენტი და ზოგადად ძირითადი მიმართულებები თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ დოკუმენტის. ძირითად მიმართულებებს კარგად განსაზღვრავს ასევე კანონიც. მე რომ მკითხოთ, კანონი საკმაოდ კარგად არის განსაზღვრული ძირითადი ლიმიტები, ალოკაციები, საინვესტიციო კლასები და საინვესტიციო ინსტრუმენტებიც. დოკუმენტი საკმაოდ დეტალურია, იგი ბევრ მიმართულებას მოიხილავს, მათ შორის საინვესტიციო რისკებს, იქ ვადიანობებს, გამოიყენებ ინგლისურ ტერმინს benchmark portfolios და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე კი მქონდა დრო რომ შემეხედა ამ დოკუმენტისთვის, ბუნებრივია ეს დოკუმენტი ეროვნულ ბანკში იმყოფება, მოვა ჩვენამდე ეროვნული ბანკის ესე ვთქვათ კომენტარები, ამ კომენტარებს შევხედავთ, მე გარკვეული ვთქვათ iterაციას გაივლის ეს დოკუმენტი ჩვენსა და ეროვნულ ბანკს შორის და მე მის საბოლოო სახე უკვე საკმაოდ მოკლევადიან პერიოდში გახდება ხელმისაწვდომი, რომელიც შეგვიძლია მე უკვე ესე ვთქვათ კიდევ ამ ფორმატში გავიაროთ და მის გარშემო ესე ვთქვათ მიმოვიხილოთ. მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს დოკუმენტი იქნება საკმაოდ კვალიფიციური. მესმის, რომ იმისის შემდეგ ხდება ამ დოკუმენტზე მუშაობა, იმას შემიძლია გითხრათ, რომ არ არის საკმაოდ ისე დიდი პერიოდი, იმიტომ რომ საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი არის საკმაოდ კრიტიკული დოკუმენტი და მას დრო ჭირდება, რომ ის კარგად შეიქმნას და ბევრი კუთხით მოხდეს მისი გაანალიზება, ასე რომ ახლა უკვე შემიძლია ცალსახად თქვა, რომ უმოკლეს პერიოდში, უახლოეს კვირეებში ეს დოკუმენტი გახდება ხელმისაწვდომი და დაიდება ვებსაიტზე. კი, აბსოლუტურად მესმის, უბრალოდ ამ დოკუმენტზე დაფუძნებითაც უნდა გაკეთებულიყო ის დაბანდებაც და მერე ესე ვთქვათ რაღაც სხვა ტიპის გზების ძიება მოგვიწია იმისთვის, რომ რეალურად დაბანდებულიყო ჩვენი ფული და ამიტომ არის ეს დოკუმენტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ დავსვი ეს კითხვა. თქვენ სტრატეგიულ ხედვაზე გკითხავთ, აი რა სტრატეგიული ხედვით მოდიხართ და რას გინდათ რომ მიაღწიოთ? ხო, სტრატეგიული ხედვა არის, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ სტაბილურ ვიტყოდი დაბლ რისკიან, ამ ეტაპზე დაბლ რისკიან საინვესტიციო აქტივებში და საინვესტიციო ინსტრუმენტებში განთავსდეს საპენსიო აქტივები. რატომ? იმიტომ რომ დღეს ვართ საკმაოდ ესეთ турბულენტურ გლობალურ ეკონომიკურ გარემოში, როგორც გლობალურად საქართველოში, რეგიონში, ასე რომ ამ ეტაპზე და უკვე მოკლევადიან პერსპექტივაში რისკიან ფასიან ხალხებს და რისკიან საინვესტიციო აქტივებს ბუნებრივი არ განვიხილავთ. საშუალოვადიან პერიოდში, გრძელვადიან პერიოდში, როცა ბევრი რამე შეიცვალა გლობალურად, შემდეგ კიდე ესე ვთქვათ, ზუსტად საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი გვაძლევს იმის სიუცეს და რომ განვიხილოთ სხვადასხვა აქტივები, თუმცა ამ ეტაპზე ცალსახად საუბარი არის, ესე ვთქვათ, კი ბატონო, და რისკის შეფასება როგორ მოხდება? ეს მოხდება ინვესტირების გადაწყვეტილებამდე თუ მას შემდეგ? ესეც ერთ-ერთი საკამათო თემა იყო ბოლო პერიოდში, ვერ გავიგეთ რისკის შეფასების კომპონენტი სად რჩებოდა დოკუმენტის მიხედვით. კი, ანუ ბაქარმაც კარგად გამართა თქვენ ეთერში. რისკის ბუნებრივი ანუ საინვესტიციო პროცესი ახლავს თავის ესე ვთქვათ მთელი რისკ პროცედურები და პროცესები და რა თქმა უნდა რისკის შეფასება ხდება მანამდე, სანამ ინვესტიციები განხორციელდება. იქ არის რისკის კომიტეტი, იქ არის გარკვეული ვთქვათ რისკის შეფასების დოკუმენტი, იქ არის კიდევ უფრო შორტ წავედი არის შიდა აუდიტი, იქ არის ეროვნული ბანკი, იქ არის ესე ვთქვათ მთელი რიგი ინსტანციები სხვადასხვა რისკის, რომელიც უყურებს რისკიანობას, როგორც საინვესტიციო რისკებს, ესე საინვესტიციო პროცესის რისკებს, ესე ვთქვათ ფასიანი ქაღალდის კონკრეტულ რისკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ კომპლექსური თემაა. კი ბატონო, და სულ ბოლოს და იმედი მაქვს რომ გვექნება უფრო დეტალურად ამ თემებზე საუბრის დროც და შესაძლებლობაც, მით უმეტეს რომ პირობა დადეთ ამ ეთერში რომ უფრო გამჭვირვალე იქნებით. სულ ბოლოს კითხავთ გალტენ-დაკარდის რეკომენდაციაზე. გალტენ-დაკარდის რეკომენდაცია იყო რომ დროებით უნდა შეჩერდეს საპენსიო შენატანები. ამ ახალი სტატუსით როგორ აფასებთ ამ რეკომენდაციას? ანუ ვერ ხედავ ამის ესე ვთქვათ ამის საჩქარო ამის საჭიროებას. გალტენ-დაკარდის რეპორტი საკმაოდ კაი რეპორტია და გუშინ მისი ვიდეო ვერსია დაიდო და ყველას უჩვენე რომ შეხედოს, მაგრამ აი ამ კონკრეტულ ნაწილში ვერ გავიზიარებ ამ შეხედულებას. რატო? იმიტომ რომ ეს არის ესე ვთქვათ ამ შეფასება საკმაოდ პატარა ეფექტი მოგვცეს კომპანიების დონეზე, თუმცა მეორე მხრივ ვაჩერებთ ესე ვთქვათ ლარი საინვესტიციო კაპიტალს, რომელიც ლიკვიდურობასათვის ეკონომიკას და გვაძლევს მის მოკლევადიან მინიმუმ მოკლევადიან მნიშვნელოვან მდგრადობას ეკონომიკაში, ასე რომ ამის გაჩერების საჭიროებას ნამდვილად ვხედავ
პარამეტრებზე. დიდი მადლობა გოგა, ეს იყო გოგა მელიქიძე, დღეს უკვე ახალი სტატუსით საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი. მადლობა მას, რომ დრო გამონახა და პრაქტიკულად გამჭვირვალობის პირობაც დადო საქმიანი დილის ანალიტიკას ეთერში. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს გულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეოჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. ჩემი აზრით, ჩვენი სამზარეულო საუკეთესოა. საბანკირო იაპონური ყველაზე დაბალანსებულია. ჩვენთვის ორივე გემრიელია. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გვჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. დამზადებულია გერმანიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგ. სამყარო რთული ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა. მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები. ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას გალფი ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით გალფ კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრი საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ გალფი ექიმებისთვის. გასტროტეკი, ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი, თბილისი, წერეთლის 66. ოტომოტორსი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება. თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. ფინური საერთაშორისო სკოლა, პირველი და ერთადერთი ავტორიზებული სკოლა ამიერკავკასიაში, სადაც სწავლება მსოფლიოში ნომერ პირველი სასწავლო მოდელის მიხედვით ხორციელდება. 2020-2021 სასწავლო წლისთვის რეგისტრაცია დაწყებულია. მოსწავლეთა მიღება მიმდინარეობს პირველ მეხუთე კლასებში. შეიძინეთ ჯაკ მოტორსის სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები. ჯაკ სანრაი ისე მოგემსახურებათ, როგორც უფრო ძვირიანი ბრენდები. გარანტია 4 წელი. ნუ გადაიხდით ზედმეტს. სენა ავტო 255 1050. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 24. ისაუბრე და იმესიჯე ულიმიტოდ მთელი თვე საქართველოში მაგთის ხარისხით. ჩაირთე მარტივი 24 კოდით 2442 და ოკეი. ან მობილური აპლიკაციით My Makti. ოლსტოუნი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. ოლსტოუნი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ეს საქმიანი დილის ანალიტიკა მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. COVID-19-თან ბრძოლისთვის ბიუჯეტიდან 351 მილიონი ლარი გამოიყოფა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. მისი თქმით ეს თანხა არის ცალკე გამოყოფილი და არ შედის იმ 2 მილიარდ ლარიან დაფინანსებაში, რომელიც უშუალოდ ეკონომიკის პირდაპირი დახმარებისთვის არის გამოყოფილი. ეს არის თანხა, რომელიც კრიზისულ ბიუჯეტში არის დღის მდგომარეობით რეზერვირებული, რათა ჩვენ ვიბრძოლოთ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობისთვის და ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ხელი შევუშალოთ ინფექციის როგორც მასშტაბის, ასევე გეოგრაფიული გავრცელების სწრაფ ზრდას. ეს თანხა უნდა იყოს გამოყენებული უაღრესად რაციონალურად, თქვა გიორგი გახარიამ. რაც შეეხება 2 მილიარდ ლარს, როგორც გიორგი გახარია ამბობს, ეს არის ის თანხა, რომელიც მიმართული იქნება როგორც სამუშაო ადგილების შესანარჩუნებლად, ასევე კომპანიების მიმდინარე წარმოების, მიმდინარე ბიზნესების შესანარჩუნებლად. ეს უკიდურესად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რამე თუ კრიზისის დაძლევის ფაზისთანავე ქართული ეკონომიკა იყოს მზად, სწრაფად განვითარდეს და აღადგინოს ის სასტარტო პოზიციები, რომელიც ჩვენს ეკონომიკას ჰქონდა წლის დასაწყისში. ამ მიმართულებით ჩვენი გადაწყვეტილებაა, რომ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ჯანმრთელობის დაცვასთან ერთად შევინარჩუნოთ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, ისევე როგორც მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი სისტემურ წარმოებებს, შევუწყოთ ხელი ეკონომიკის სისტემურ დარგებს. ამ მიმართულებით დღის მდგომარეობით მოვახდინეთ ბიუჯეტში 2 მილიარდი ლარის მობილიზება და ეს არის მხოლოდ პირველი ეტაპი. ჩვენ გვესმის, რომ გარკვეული დროის შემდეგ შეიძლება აღმოჩნდეთ ისეთ ეტაპზე, რომ ეს დახმარება იყოს კიდევ უფრო გასაზრდელი, ეს თქვა პრემიერ-მინისტრმა. კიდევ ერთი საინტერესო გზავნილი, რაც ამ კვირაში მოვისმინეთ, იყო ის, რომ მთავრობა იმ ადამიანების იდენტიფიცირებას მოახდენს, ვინც სამსახური დაკარგა და დაეხმარება. ეს პროგრამა უკვე კარგა ხანია დაანონსებულია, თუმცა მთავრობა ჯერ ვერ ჩამოყალიბდა რა კონკრეტულ ღონისძიებებს გაატარებს იმ პირებისთვის, რომლებმაც კორონავირუსის პანდემიისა და ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გამო სამსახური დაკარგეს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ მთავრობა მოქალაქეების რიგ კატეგორიას კომუნალურ გადასახადებს სამი თვე დაუფარავს. ეს არის თითოეულ მოქალაქეზე მიმართული დახმარება, რისი გადაწყვეტილებაც მთავრობის ფარგლებში მივიღეთ. რა თქმა უნდა, გვესმის, რომ ეს არ იქნება საკმარისი, გვესმის, რომ უნდა მოვახდინოთ თითოეული იმ მოქალაქის იდენტიფიცირება, რომელმაც დაკარგა სამსახური და მას შემდეგ, რაც მოვახდენთ მათ იდენტიფიცირებას, გვექნება სპეციალური ღონისძიებები მათი პირდაპირი დახმარებისთვის, თქვა გიორგი გახარიამ. ჩვენ დავიწყეთ ოპოზიციური პარტიებისგან მათი ანტიკრიზისული ხედვების, გეგმების და პროგრამების მოკითხვა. რომან გოცირიძესთან ინტერვიუ მანამდე ჩავწერეთ, სანამ პრემიერის მხრიდან ეს ნაბიჯები დაანონსდებოდა, თუმცა ინტერვიუს ძირითადი არსი ამ დაარიცულება, მთავარი, რასაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ დროისთვის ელოდება, რომ საკუთარი გეგმა დაასრულოს. ეს არის იმ დახმარებების ზუსტი რაოდენობა, რასაც მთავრობა სხვადასხვა პარტნიორებისგან და საფინანსო ინსტიტუტებისგან მოიზიდავს. ავერჯობა რომანდე, დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. პირველ რიგში ანტიკრიზისული გეგმა ჯერ არ გაქვთ ესე გაწერილი და ჩამოყალიბებული. რას ელოდებით ან ვის ელოდებით? ანტიკრიზისული გეგმის პირველი ნაწილი ჩვენ გვაქვს შემუშავებული და ჩვენ ეს გავაცანით ჩვენს მოქალაქეებს და ამავე დროს მოუწოდეთ მთავრობას, რომ იმოქმედოს სასწრაფოდ იმ აუცილებლობიდან გამომდინარე, რაც შეიქმნა დღეს ქვეყანაში. ხოლო რაც შეეხება უკვე შეკრულ პაკეტს ანტიკრიზისული გეგმისა, ეს მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი, რომ წარმოადგინოთ უკვე გვეცოდინება რა რაოდენობის დახმარება იქნება წელს გამოყოფილი საერთაშორისო საფინანსო და საკრედიტო ორგანიზაციების მხრიდან და ჩვენი მეგობარი სახელმწიფოებიდან. თორემ რომ თქვათ, რომ ახლა დააყალდა ჩვენს საგადამხდელო იმას აქვია ბალანს 2 მილიარდი, რაც 6 მილიარდი ლარია და შემდეგ ეს 6 მილიარდი ლარი გავანაწილოთ და ეს არ არის ამის განაწილება. ძნელი და აღმოჩნდეს, რომ სინამდვილეში ბიუჯეტური დახმარება იქნება თავშოთ 500 მილიონი, ამიტომ ეს ყველაფერი იქნება ჰაერში ჩამოკიდებული და რეალურ საფუძველს მოკლებული. ამიტომ ანტიკრიზისული ასე ვთქვათ გეგმის ნაწილი უნდა გაიყოს ორად. პირველი ის, რაც არის დღეს ხელმისაწვდომი ჩვენი ბიუჯეტისათვის და არის უამრავი რესურსი თავისუფალი, ვინაიდან აბსოლუტურად სხვა ბიუჯეტი უნდა შეიქმნას. მარტო 100 მილიონი ლარი არის უკვე თავისუფალი მივლინებისა და წარმოადგენლობითი ხარჯების. აგერ გაჩერდა ყველაფერი მეტრო, ავტობუსი და ასე შემდეგ, არ მოიხმარება ელექტროენერგია, არ ასხამენ საწვავს მანქანებში. დაიკეტა სახელმწიფო დაწესებულებები, ანუ საკანცელარიო მომსახურებაში უკი წყალი არაფერი არ იხარჯება და უკვე ბუნებრივად გაჩნდა იმდენი ეკონომია, რომ ამ ეკონომიის საფუძველზე და ბევრი უსარგებლო სახსრების ბიუჯეტიდან ამოყრის საფუძველზე უნდა იყოს პირველი გადარჩენის პროგრამა შემუშავებული. ანუ იმ ადამიანების ხარდაჭერა, რომელიც ერთიარო დარჩა უმუშევარი, მაგრამ მეორე უკვე ადმინისტრაციული და ბრძანებლური წესით ფაქტობრივად ჩაიკეტა სახლში და უჭერთ ჩვენ ხარს.
ამ ღონისძიებას, ასე ვთქვათ, როგორც ხორციელდება ხარვეზით თუ არა ხარვეზით, ეს სხვა საკითხია. და რატომ გაკეთდა ესე შეიძლება სხვა საუბრის თემა იყოს, როდესაც იგივე ჩვენი მოქალაქეების ერთ ჯგუფს ვერ მოერია მთავრობა. და ფაქტობრივად გამოვიდა, რომ საგანგებო მდგომარეობა იყო ადამიანთა ერთი კატეგორიისათვის და მე გაჩნდა ხელშეუხებლთა კატეგორია და ვნახოთ ახლა თუ როგორ გაართვებს ამას თავს მთავრობა, მაგრამ ფაქტია, რა თქმა უნდა ეკლესიას. დღეს 1000 სავალუტო ჯიხური დახურეს. რატომ? კი, მათ არ ექნებოდათ იმ რაოდენობის შემოსავალი, მაგრამ სავალუტო ჯიხურზე იზოლირებული რა იყოს ის ადამიანი სარკის მიღმა, შუშის მიღმა და ერთი ადამიანი დგას აქედან ღია სივრცეში ყველაზე დაცული ბიზნესი. და ეხლა ამ ხალხს, ვისაც ვალუტის კონვერტირება უნდა, ვერ ეკებით ბანკებში, დახურულ სივრცეში. და პლუს ბანკებში როგორი კურსია ვიცით ჩვენ და კონკურენციის არარსებობის პირობებში ფაქტობრივად აი ასეთი ცუდი გადასვლის კურსით უნდა მოემსახურონ ადამიანებს. რატომ? რის გამო? გარდა ამისა, ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით უკვე მოსახლეობის მასობრივ ხარდაჭერას ფულის დარიგების სახით. დაახლოებით 1000 ლარის ბარელებში. მე არ ვამბობ რომ დიდრებს დაურიგოთ. ეს სისტემა უნდა იყოს აწყობილი ისე, რომ მაქსიმალური ეკონომიის ფარგლებში სახელმწიფო მივიდეს ყველაზე გაჭირვებულ და ყველაზე, ასე ვთქვათ, დაზარალებულ ადამიანებთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც დარჩენ უმუშევრები და რომლებსაც სხვა საშუალება გარდა სახელმწიფო მხარდაჭერისა მათ არ გააჩნიათ. ეს პროგრამა არის შესადგენი. გადასახადებთან დაკავშირებით შემცირება გადასახადების თუ გადავადება გადასახადების? რაც შეეხება გადასახადებს, ჯერ კიდევ პირველი, ასე ვთქვათ, ტურისტული, ასე ვთქვათ, ინდუსტრიის გაჩერების დროს ჩვენ ავაკეთეთ შეთავაზებები, ოღონდ ის არ არის უკვე საკმარისი. მაშინ ჩვენ თქვით, რომ მიკრობიზნესი 500.000 ლარამდე ბრუნვა, ვისაც აქვს, უნდა ნულოვანი გადასახადი. არაფერს არ იხდის წელს. შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს, რომ რა არის 1% სხვა მიხდიდა და 0 რა არის, მაგრამ 500.000 ბრუნვისას 1% არის 5.000. მეორე, აი ამ მიკრობიზნესისათვის DGG-ს ქვედაზღვრის მაღლა აწევა. რაც შეეხება საშუალო ბიზნესს, საშუალო ბიზნესი უნდა განთავისუფლდეს წელს საშემოსავლო გადასახადისგან. ხოლო რაც შეეხება სხვილ ბიზნესს, მას საშემოსავლო გადასახადი უნდა გაუნახებდეს და 20%-ის ნაცვლად უნდა იყოს 10%. აი ეს არის ასე ვთქვათ საბაზო მხარდაჭერა. მხარდაჭერა ადამიანებს, მხარდაჭერა ბიზნესს. საპენსიო შენატანზე არ კეთდება თქვენ. საპენსიო შენატანზე ჩვენ არ ვაკეთებთ აქცენტს, იმიტომ რომ ეს უნდა გადაწყვეტოს მოქალაქე. როდესაც 1000 ლარი გაქვს ხელფასი და 20 ლარს შეგაქვს საპენსიო შენატანის სახით, 20 გემატებს ბიზნესი, 20 გემატებს მთავრობა. ამ შემთხვევაში თუ კი საპენსიო შენატანი დარიგდა, მაშინ 20 ლარი რჩება მოქალაქეს, ბიზნესი თავისას წაიღებს, ბიუჯეტში თავისი დარჩება. ფაქტობრივად 60 ლარიდან ის კარგავს 40 ლარს, რომელიც მომავლის 40 ლარია და თავად უნდა განსაზღვროს რისკები, მას ურჩევნია უკვე სამჯერ ნაკლები დღეს თუ ცოტა მეტი ხვალ. ამიტომ ჩვენ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ საფრთხილო თემა. მით უმეტეს საპენსიო ამ ფონდიდან ბევრი ადამიანი, ვისაც შეეძლო გამოსვლა, არ გამოვიდა, ამიტომ მათ არჩევანი გააკეთეს. ნომერ პირველი პრობლემა, ყველაფრის გადასაწყვეტად ეს არის სტაბილური ლარი. ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს უნდა გაეკეთებინა ინტერვენციები, ეს იყოს სწორი, უნდა გააგრძელოს ინტერვენციები და ეროვნულმა ბანკმა უნდა მოიზიდოს დამატებითი რესურსები და ალბათ ველოდებით ჩვენ 400-500 მილიონი დოლარის ფარგლებში 2 წლის განმავლობაში უნდან სავალუტო ფონდის პროგრამა მოქმედებს და ეს ძალიან კაია და ბედმა გაგვიყვება ამ პროგრამის ფარგლებში სწრაფად რესურსის მოზიდვა. ჩვენთვის უფრო ადვილია ვიდრე იმ ქვეყნებისათვის, სადაც სავალუტო ფონდის პროგრამა არ არის. ამიტომ ეროვნული ბანკის რეზერვები თუ შეივსო დაახლოებით 400 მილიონი დოლარით, ეს არის თითქმის 4 მილიარდი დოლარი. საკმარისია ეს რესურსი იმისათვის, რომ დაამშვიდოს ბაზარი, შეწყვიტოს პანიკა და რა თქმა უნდა, საჭიროების შემთხვევაში მოამარაგოს ასე ვთქვათ სისტემა. თქვენს ლოგიკას თუ წავყვები, რა გამოდის ისიც, რომ ნორმალურია, რომ ანტიკრიზისულ გეგმას ჯერ ვერ ვხედავთ მათ შორის მთავრობის მხრიდანაც, იმიტომ რომ მათაც არიციან ჯერ რა რესურსის მოზიდვა არის შესაძლებელი. არ არის, მთავრობა აგვიანებს ძალიან. ყველაზე სწრაფად იქნება ორი კატეგორიის დახმარება. ერთი, რომელიც პირდაპირ წავა სავალუტო ფონდიდან ეროვნულ ბანკში და რეზერვებს გააძლიერებს და ფეხზე დააყენებს ეროვნულ ბანკს. მეორე, ეხლავე ალბათ გვეტყვიან, რომ ჩვენ 2021 წელს ვალებს გადაგვივადებენ, ჩვენ ვალს ვერ გადავიხდით. პიკია. პარიზის კლუბში გადავადებული 90-იანი წლების ვალების გადახდის დრო მოდის 2021-ში და 500 მილიონი
დოლარი უნდა გადავიხადოთ ეგრეთ წოდებული ევროობლიგაციების სახით. ამას ქვეყანა ვერ გადაიხდის და ამის ან გადახდაში დაგვეხმარებიან, ან ობლიგაციების ხელახლა ასე ვთქვათ გამოშვებაში დაგვეხმარებიან და ეს უკვე მილიარდიანი პაკეტია. ფაქტობრივად ოღონდ არც ერთი ბიუჯეტში არ შედის. აი ბიუჯეტში შემავალი ფული, ეს არის სოფლიო ბანკის ფული, ევროპის რეკონსტრუქციის ბანკის ფული, ეს არის აზიის განვითარების ბანკის ფული და მცირეოდენი სახელმწიფო დახმარებები, რომლებსაც როგორც წესი არ ეწევიან და გვაითა შეიძლება დავუშვათ ამერიკის მთავრობა, მანაგად ევროკავშირი ამბობს, რომ რაღაც მილიარდიანი ფონდია გამოყოფილი 5 ქვეყნისთვის, მათ შორის უკრაინისთვის. 5-ზე რო გავყოთ 200 მილიონია, მაგრამ ნუ ამდენი არ გვერგება, უკრაინა დიდია და ბევრს წაიღებს, მაგრამ ამიტომ ეს ყველაფერი არის მომავლისათვის. ანუ ბიუჯეტში ეს აისახება ალბათ წლის მეორე ნახევარში ნაწილი და უმეტესობა ეს აისახება 2021 წელს. 2021 წლამდე ვერ დაელოდება მთავრობა, ასე ვთქვათ, თავისი გეგმის აგებას. ნუ გონია რომ ეხლა ეს დახმარება ერთბაშად შემოვა და მე ამას 2 მილიარდი ახლა შემოვა ბიუჯეტში, ეს იქნება 6 მილიარდი ლარი, მე 6 მილიარდი ლარს ავწერთ საში და ვერტმფრენებით გადმოვყრით მთელ საქართველოში. დღეს M2 ფულის მასა 25 წლის განმავლობაში დაწყებული ლარის შემოღებიდან დღეს არის 11 მილიარდი ლარი. 6 მილიარდი ლარი რომ ერთბაშად მიაყარო, რა ექნება ლარს და რა ინფლაციას ხვდებით. ამიტომ ყველაფერი გასაწერია დროში. ისე რომ მან არ იმოქმედოს ლარის კურსზე და ფასებზე და ისე რომ მან მაქსიმალურად დაიცვას მშიერი და უმუშევრად დარჩენილი ადამიანები და რა თქმა უნდა არ ჩამოიშალოს ბიზნესი. ანუ თქვენი სტრატეგია რეალურად არის შეფასება მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის და არა დაუშვათ რეკომენდაციების მომზადება მთავრობისთვის ან მთავრობისთვის ალტერნატიული გეგმის შეთავაზება. დიახ, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ აი კარგი არის რომ მოვიზიდოთ სწორედ 2 მილიარდი. მთავრობას ჩვენ თავაზობთ ჩვენს გეგმას. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად. ამ ბიუჯეტში რა რესურსების გამოთავისუფლება შეიძლება რა მიმართულებით. ანუ იმ ჩარჩოზე ამბობთ, რა ჩარჩოზეც საუბრობთ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ბიუჯეტში რაღაც შემოსავლების ნაწილი დააკლდება, ვინაიდან არ არის ის ბრუნვა, ხო გაჩერდა, ეგ არ შემოვა, არ შემოვა დაუშვათ რაღაც გადასახადების ნაწილი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრი რამე გამოთავისუფლდება, ისევე როგორც თუნდაც იგივე სავაჭრო ბალანსში ჩვენ ექსპორტის შეგმცირდება, მაგრამ ამავე დროს გაჩერდა მთელი იმპორტი, გაჩერდა მაღაზიები დაკეტილი, არავინ არ ყიდულობს ტელეფონებს, ინტერნეტს, ტელევიზორს, ქარხნები გაჩერებულია, ნედლეული არ შემოაქვთ. ანუ ეს ყველაფერი ქმნის ახალ რეალობას და ჩვენ ვიცით ეს რეალობა ძალიან კარგად და სად არსებობს რესურსები. ამ გადმოსახედიდან როდის შეგვიძლია ვნახოთ თქვენი გეგმა და რეალურად ეს ანტიკრიზისული გეგმა იქნება უკვე თუ პოსტ? ჩვენ ახლა რასაც ვამბობთ, ეს არის რეალურად ანტიკრიზისული გეგმა და ჩვენ 90%-იანი სიზუსტით შეგვიძლია ვთქვათ რა იქნება უცხოური დახმარება და აქედან უცხოური დახმარება რომელი აი ეს იქნება ზომიერი. დახმარება იქნება 2 წლიანი, 3 წლიანი იქნება დახმარება ზოგადად პაკეტი დიდი, მაგრამ ხელშესახები დასახარჯი ფული ბიუჯეტისათვის იქნება ზომიერი რაოდენობით და ამ ზომიერ პაკეტში ჩვენ ვქნით როგორც ეკონომიკური სტიმულირების ნაწილს, ასევე მხარდაჭერის ნაწილს, მაგრამ ამ მხარდაჭერის ნაწილში ბევრი უსარგებლო ხარჯის ამოგდებით ჩვენ ასევე დარწმუნებული ვართ, რომ მიზნობრივი საოჯახო დახმარება დაბალშემოსავლიანი არამდიდარი ნაწილებისათვის ფულადი დახმარება თუნდაც იგივე 1000 ლარის ერთჯერადი გაცემა იქნება შესაძლებელი. შეიძლება ამ ბიუჯეტის მოდიფიკაციით. ამ ბიუჯეტის მოდიფიკაციის შემთხვევაში. კი ბატონო, დიდი მადლობა და მაინც როდისკენ ხედავთ თქვენს გეგმას უკვე გაწერილ სფურცელზე, ისე როგორც ეს დაუშვათ სხვა პარტიებს უკვე აქვთ გაკეთებული. ალბათ ეს იქნება სადღაც მაქსიმუმ 1-2 კვირაში. ძალიან დიდი მადლობა. თავისი უშუალო მეზობლებისგან განსხვავებით დანია, ფინეთი და ნორვეგია შვედეთმა არ დაკეტა სკოლები, ყველა ტიპის ბიზნესი და არ აკრძალა 2 ადამიანზე მეტი შეკრება, როგორც ეს თქვათ, გაერთიანებულ სამეფოსა და გერმანიაში ხდება. თუმცა მეორე მხრივ შვედეთს სულ ბოლომდე უარიც არ უთქვამს იმ პრაქტიკების ნაწილზე, რასაც დანარჩენი ევროპა იყენებს. მაგალითად, 50-ზე მეტი ადამიანის შეკრება აკრძალულია შვედეთის მთავრობაც შინ დარჩენაზე და სახლიდან მუშაობაზე აკეთებს აქცენტს, ხოლო ასაკში შესულ მოსახლეობას ურჩევს სოციალური კონტაქტი თავიდან აირიდოს.
გაუქმოს და რა თქმა უნდა ხელების ხშირად და კარგად დაბანა ესეც ის მთავარი რეკომენდაციაა, რომელიც შვედეთშიც ყველაზე ხშირად ისმის. როგორ ართმევს თავს გლობალურ პანდემიას შვედეთი და რამდენად აქვს ამ არ ჩაკეტვის პოლიტიკას მხარდაჭერა ქვეყნის შიგნით, როგორ აისახება COVID-19-ის დღის წესრიგი ჩვენს მოქალაქეებზე, რომლებიც დღეს შვედეთში ცხოვრობენ და მუშაობენ. სოფო ტაბადაძე, დანსკე ბანკის თანამშრომელი, სტოკჰოლმიდან გამოვიდა ჩვენთან ხაზზე. მე გიტოვებთ ამ სიუჟეტს, მოგიწოდებთ რომ დარჩეთ სახლში, ხშირად დაიბანოთ ხელები და გვიყუროთ. ჩვენ ერთმანეთს უკვე ანალიტიკაში შევხვდებით დროებდე, მანამდე სოფო ტაბადაძე და სტოკჰოლმი. ხიდი The Orson Bridge ერთ-ერთი ტექნოლოგიური სასწაულია, რომელიც შვედურ ქალაქ მალმოს აკავშირებს კოპენჰაგენთან. ამ ხიდის გამტარ უნარიანობა დღეში 70,000 საჭარბებს. დღეს აქ ასეთი ვითარებაა. ხიდის ერთ მხარეს დანია კორონავირუსის პანდემიას მკაცრი საგანგებო მდგომარეობით ებრძვის, ამიტომ ხიდის ეს მხარე ჩაკეტილია. ხიდის მეორე მხარეს შვედეთში მსგავსი შეზღუდვა არ შეხებია. ამ მხარეს ცხოვრობს და მუშაობს სოფო ტაბატაძეც, რომელიც დღეს ჩვენ დაგვეხმარება ვიგრძნოთ, როგორია შვედეთი ყოველდღიურობა. ცხოვრება ჩვეულებრივად გრძელდება, უბრალოდ ვისაც შესაძლებლობა აქვს სახლიდან მუშაობს, მე მათ შორის აკრძალულია უბრალოდ თავშეყრის ადგილებში ბევრი ხალხის ყოფნა, თორემ ჩვენ ჩვეულებრივად საჯარო ტრანსპორტი ჩვეულებრივად მუშაობს, სკოლები ღია, მხოლოდ მე-12 კლასის აი ეს გიმნაზიის სკოლებია დისტანციურ სწავლებაზე გადასული და უნივერსიტეტები. დანარჩენი სკოლები, ბაღები ჩვეულებრივად გახსნილია. და ძალიან ბევრი ადამიანის ჩემს გარშემო, ვინც სამსახურში დადის, იმიტომ რომ არ აქვს შესაძლებლობა იმისი, რომ სახლიდან იმუშაოს. როგორც გარედან ჩანს, შვედეთის მიდგომა მთლიანად ეფუძნება სამოქალაქო თვითშეგნებასა და პასუხისმგებლობას, რომელიც ამ ქვეყანაში სანიმუშოდ მაღალია. ამას გვიდასტურებს სოფო ტაბატაძეც. მთავრობა გასცემს რაღაც რეკომენდაციას, ეს საკმარისია ხალხისთვის, რომ თავი შეიზღუდოს და მიყვეს ამ რეკომენდაციას და არ არის საჭირო დამატებითი აღსრულებითი ღონისძიებების გატარება და ამის იმედზეა ძირითადად შვედეთი და ამიტომაც არ არის რაღაც განსაკუთრებული ზომები მიღებული. ისე რასაკვირველია, შემცირებულია ხალხი თუ ძალიან არ ჭირდებათ, არ გადიან გარეთ და ცდილობენ რომ შეიზღუდონ ეს საკუთარი რაღაცა გარეთ და საჯარო ადგილებში ყოფნის უფლება. ანდერს სტენელი შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგია. სწორედ ის არის დღეს წამყვანი ადამიანი, რომელიც მთავრობასთან ერთად კრიზისს მართავს. მიუხედავად იმისა, რომ შვედეთში ფრაზა ჯოგური იმუნიტეტი არსად ისმის, შემთხვევების მართვის სტრატეგია მსგავსია. ვირუსი გავრცელდეს რაც შეიძლება ნელა იმისთვის, რომ ერთი მხრივ მძიმე ტვირთად არ დააწვეს ჯანდაცვის სისტემას და მეორე მხრივ არ მოითხოვოს დრაკონული შეზღუდვების შემოღების აუცილებლობა. ვიცი უკვე ჩემს გარშემო მეგობრებს აქვთ უკვე ეს ვირუსი და საკმაოდ გავრცელებულია, მაგრამ იოლ ფორმებში აქვთ ჩვეულებრივი გრიპივით, ასე რომ თუ თქვათ ძალიანაც არ ვერიტები, ანუ საჯარო თავშეყრის ადგილებში არ მივდივარ, მაგრამ თუ დამჭირდა მაღაზიაში გავდივარ, სასეირნოდ გავდივარ, სარბენად გავდივარ, თუ დამჭირდა რაიმე სყიდვა, ასევე მაღაზიაში გავდივარ, ანუ არ ვიზღუდავ ძალიან თავს შეძლების დაგვარად. როგორც ჩანს, ექიმების დიდი ნაწილი მაინც უფრო მკაცრ ხელს ითხოვს. გასულ კვირას 2000-ზე მეტმა ექიმმა, მეცნიერმა და პროფესორმა, რომელთა შორისაც ნობელის ფონდის ხელმძღვანელიც იყო, მთავრობას პეტიციით მიმართეს და უფრო მკაცრი ზომების გატარება მოითხოვეს. მათი შეფასებით, შვედეთში საკმარისი რაოდენობით არ ტარდება ტესტირება, სათანადოდ არ ხდება შემთხვევების იდენტიფიცირება და შემდეგ მათი იზოლირება, რამაც შესაძლოა ვირუსის კატასტროფული აფეთქება გამოიწვიოს. სოფო ტაბატაძე შეშფოთების ამ ხარისხს არ იზიარებს. ძირითადად დებატი იმის გარშემოა, რომ ან ტესტების რაოდენობა გაზარდეს ამჟამად, მაგრამ აი მე ვინც ვიცი, ჩემს გარშემო მაგალითად ვირტუალურად ხვდებიან ექიმს და ექიმი ეს რაღაცას ეუბნება, რომ თუ სიმპტომები არ გაგირთულდა, არ არის აუცილებელი ტესტირება. თუ სიმპტომები გაგირთულდა, მაშინ გამოუწადეთ სასწრაფოს და გაიკეთებენ ტესტს. ანუ ეს არის და რაც მიმაჩნია ძალიან მიზანშეწონილად. სვედბანკის პროგნოზით 2020 წელს შვედეთის ეკონომიკა 4%-ით შემცირდება. უმუშევრობა ზაფხულისთვის 10%-ს მიაღწევს და ეს მიუხედავად იმისა, რომ ფისკალური სტიმული, რომელსაც მთავრობა გეგმავს, პრაქტიკულად უპრეცედენტოა. ელოდებიან დაახლოებით 9 მილიონი ადამიანის უმუშევრობა. უკვე აქ პროფკავშირებმა გამოაცხადეს ხალხის შემცირებები, ასე რომ ეს უკვე დაიწყო და ალბათ გავუარესდება. თვითონ თავდაპირველად რაღაც ისეთ სექტორებში ეხება, რომლებიც
საცალო ვაჭრობა, ტურიზმი და ასე ტრანსპორტი. ცით დაუშვათ მთავრობა რას აპირებს, საით მიდის და ასე შემდეგ. მოლოდინია რომ მუშაობაზე უფრო მეტი ადამიანი შეიტანს განაცხადს და მომზადებულები არიან ამისთვის და ასევე გამოყოფილია ძალიან დიდი თანხა ეკონომიკური სტიმულისთვის. და ეს ყოველდღიურად იცვლება იმის მიხედვით თუ როგორ ვითარდება მოვლენები. გასულ კვირას შვედეთის მთავრობამ მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის დახმარების პაკეტი გამოაცხადა, რომლის მიხედვითაც მთავრობა გასცემს 70%-იან გარანტიებს იმ კომპანიებისთვის, რომელთაც კრიზისის შედეგებთან საბრძოლველად შეიძლება ახალი სესხები დასჭირდეთ. დროებით შეჩერებულია სოციალური გადასახადის შენატანები და ასევე გამოყოფილია სუბსიდიები კომპანიებისთვის ქირის გადასახადის ტვირთის შესამსუბუქებლად. განუწყვეტლივ ისმის ის რეკომენდაციებიც, რომლებიც მოქალაქეებმა უნდა დაიცვან. სოციალური დისტანცია, რომ ფიზიკურად დისტანცია უნდა დაიცვა, არ უნდა იყოს საჯარო ადგილებში და მინიმუმ 1-2 მეტრი უნდა იყოს, რომც გარე სივრცეში და პარკში შეხვდა ვიღაცას, ასე რომ ეს არის პირველი და ხელების დაბანა. რაც ალბათ მე მგონი გაყვება, ზოგი ჭირი მარგებელია, ალბათ ხელების ჰიგიენას ვისწავლით მაგას. შვედეთსაც აქვს ეს პრობლემა? ყოველ შემთხვევაში ასეთი სიხშირით მე მგონი არავინ არ განდახელებს როგორც ახლა უბრალოდ არ გკამჭდარი. კორონავირუსის პირველი შემთხვევა შვედეთში 4 თებერვალს დადასტურდა. მარტის დასაწყისში ქვეყანაში ვირუსს უკვე რამდენიმე ასეული ადამიანი ებრძოდა. დღეს ამ ქვეყნის სტატისტიკა ასეთია: 4900-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევა, 200-ზე მეტი გარდაცვლილი და 10-ზე მეტი გამოჯანმრთელებული. The woman visited Wuhan and experienced symptoms after her return to Sweden.